მშვიდობისა 12 ივნისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ პირველზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. შიდა ტურიზმის გახსნის თარიღი არ გადაიხედება და უცვლელად ის 15 ივნისი რჩება. პრემიერის თქმით ეს არის სწორი გადაწყვეტილება, რაც მოქალაქეებს ქვეყნის შიგნით მეტი მოგზაურობის საშუალებას აძლევს. თუმცა ამ დრომდე ბუნდოვანება და გაურკვევლობა რჩება საერთაშორისო ტურისტების მიღებასთან დაკავშირებით. მართალია თარიღი აქაც უცვლელია 1 ივნისი, მაგრამ კონკრეტული ქვეყანა საიდან შეძლებდა საქართველოში სტუმრების შემოსვლას, ეს ჯერ არ ვიცით. ფინანსთა სამინისტრო იაპონიასთან ორმაგი დაბეგვრის თავიდან აცილების შეთანხმების განახლებაზე იწყებს მოლაპარაკებას. ამ შეთანხმების პროექტის მიზანია დასაბეგრი ბაზრის შემცირების და მოგების გადატანის პროექტის საფუძველზე ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის 2017 წლის მოდელით შეთავაზებული სიახლეების გათვალისწინება და დანერგვა. დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს ინფორმაციით 11 ივნისის მდგომარეობით ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე სარეგისტრაციო პორტალის მეშვეობით სულ კომპენსაციის მიღები 132,000 თვით დასაქმებული პირი დარეგისტრირდა. მათგან 66,660 პირმა 300 ლარიანი კომპენსაცია მიიღო. სულ გადარიცხულია 19,998,000 ლარი. აი რაც შეეხება დასაქმებულებს, რომლებიც პანდემიის გამო დაზარალდნენ, 200 ლარის ოდენობით კომპენსაცია ჩაერიცხა 90,802 პირს. გადარიცხული თანხა კი შეადგენს 18,160,400 ლარს. თანხები ეტაპობრივად ირიცხება, განმარტავს ფინანსთა სამინისტრო. 2015-2019 წლის პერიოდში ავტოდაზღვევის ბაზრის მოცულობა მნიშვნელოვნად 46,600,000 ლარიდან 96,800,000 ლარამდე 108%-ით გაიზარდა. მათ შორის გასულ წელს საცალო ბაზრის სეგმენტმა ზრდა 130%-იანი აჩვენა, ხოლო კორპორაციული ბაზრის სეგმენტის ზრდა 83%-იანი იყო. ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო ამბობს, რომ სპეციალისტების ჯგუფი ტყიბულში მომხდარ ინციდენტს ადგილზე შეისწავლის და შესაბამისი რეკომენდაციებიც გაცემული იქნება. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით გეგუთის სატრანსპორტო კვანძიდან ბაშის სატრანსპორტო კვანძამდე მოძრაობა 20 ივნისის ჩათვლით აკრძალული იქნება. და ასევე ძალიან საინტერესო თემები ჩვენ სტუმრებთან ერთად საქმიანი დილას ეთერში. მერი ჩაჩანიძე, TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი შემოგვიერთდება დღეს. ველოდებით თორნიკე ზირაქიშვილს, სააგენტო აწარმოებს საქართველოში დირექტორის მოადგილეს. ინილ ონგურაშვილი უმასპინძლებს დავით ვაშაძეს, ეროვნული კინოცენტრის საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელს და ელენე კვანჭილაშვილის საქმიანი დილის ანალიტიკას სტუმრები იქნებიან ლევან ახვლედიანი, ანაკლის განვითარების კონსორციუმის აღმასრულებელი დირექტორი და ირაკლი ერაძე, ფინანსისტი. მშვიდობისა საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. დღეს 12 ივნისია, პარასკევი. ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად გვიგმოთ ძალიან ბევრი ამბის გაშლას და რა თქმა უნდა ანალიტიკას დღეა დღეს და 10 საათიდან უკვე ელენე კვანჭილაშვილის და საქმიანი დილის ანალიტიკას დრო დადგება. საქმიანი დილას ანალიტიკა ელენეს ავტორობით. ყველას მოგესალმებით. დილა მშვიდობისა, მე გიორგი საკაძე ვარ. ანა ლაპიაშვილთან ერთად ტრადიციულად წარმოგიდგენთ პარასკევის საქმიან დილას. ვიწყებთ ამბებით ტრადიციულად სხვადასხვა მიმოხილვებით, რომელსაც თვლით, რომ პირველი პროლოგისთვის ვიდრე საბოლოოდ გამოიღვიძებს ჩვენი საქმიანი საზოგადოება არის საინტერესო თქვენთვის და ალბათ ბოლო პერიოდში ერთ-ერთ ყველაზე სწორ დეფინირებას მივაგენით და მოვიპოვეთ ერთგვარად ეკონომიკის მდგომარეობის მსოფლიოში და ამ დეფინირების ავტორი OECD-ა. გლობალური ეკონომიკა საუკუნის ყველაზე მძიმე რეცესიაში ეშვება, რაც კი ოდესმე მშვიდობიან პერიოდში ყოფილა. დიახ, ეს დეფინირება სწორედ ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის
OECD-ის გზავნილია მთავარი და როგორც ორგანიზაცია მოელის გლობალური ეკონომიკა წელს 6%-ით მცირდება და 2021 წლიდან იწყებს აღდგენას. ამასთან OECD-ში აცხადებენ, რომ კორონავირუსის ინფექციის მეორე ტალღამ შესაძლოა ეკონომიკა კიდევ უფრო ცუდ მდგომარეობაში ჩააგდოს. ჯერ ხომ ამ კორონავირუსზე გვანერგულებს, ეხლა მე ვატყობ, რომ შემდეგი კვირიდან ყველაფერს ტალღებზე ავაწყობ. მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე ტალღებზე, არა და პრობლემა თავიდან ბოლომდე არის და ვიცით როგორიც არის. მოკლედ 2021 წლისთვის OECD-ში აცხადებენ, რომ ზარალი გადააჭარბებს ყველა წინა რეცესიის მაჩვენებელს, რაც კი ბოლო 100 წლის განმავლობაში ყოფილა არასაომარ პერიოდში. და ეს ხანგრძლივ გავლენას იქონიებს ადამიანებზე, კომპანიებზე და მთავრობაზე. ეს თირამ დაწერა როულენს ბუნმა, იგი OECD-ის მთავარი ეკონომისტი გახლავთ. სხვათა სოფლიო ბანკმა კვირის დასაწყისში ჯერ კიდე განაცხადა, რომ გლობალური წარმოება 5.2%-ით მცირდება წელს 2020 წელს და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებით კი აპრილში ეს მაჩვენებელი 3% შეადგინდა. OECD კი, რომელიც მსოფლიოს უმსხვილეს ეკონომიკებს წარმოადგენს, ამბობს, რომ კორონავირუსის მომდევნო ტალღა გლობალური მთლიანი შიდა პროდუქტის 7.6%-იან შემცირებას გამოიწვევს მხოლოდ მიმდინარე წელს. ამასობაში ენერგეტიკის საერთაშორისო სააგენტო მას ასევე ენერგიის საერთაშორისო სააგენტოთაც მოიაზრებენ 2020 წელს გაზის ბაზრის ყველაზე მასშტაბურ შემცირებას პროგნოზირებს. სააგენტოს ცნობით წელს მსოფლიოში ბუნებრივი აირის მოხმარება რეკორდულად დაიკლებს და როგორც ექსპერტები აღნიშნავენ, კორონავირუსის პანდემიამ თბილი ზამთრის გამო ისედაც შემცირებულ მოხმარებაზე კიდევ უფრო დიდი გავლენა იქონია, რის გამოც გაზის ბაზარი საგრძნობლად შემცირდა. მოვისმინოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომენტარი აქ. მოსალოდნელია, რომ გაზის მოხმარება დაეცემა 4%-ით 2020 წელს და ამის მიზეზი გათბობაზე ნაკლები მოთხოვნაა თბილი ზამთრის გამო. ასევე მიზეზი გახდა თითქმის ყველა ქვეყანაში შემზღუდველი ზომების დაწესება, რათა კორონავირუსის გავრცელება შეენელებინათ და შემცირებული ეკონომიკური აქტივობა, რაც მაკროეკონომიკურმა კრიზისმა გამოიწვია და რაც თავის მხრივ პანდემიის შედეგია. დოკუმენტში ასევე აღნიშნულია, რომ მოცულობით წელს გაზის მოხმარება დაახლოებით 150 მილიარდი კუბური მეტრით შემცირდება. ექსპერტები ელიან, რომ გაზის მოხმარებაზე მოთხოვნა ეტაპობრივად 2021 წლიდან დაიწყება, ანუ ზრდა, თუმცა კრიზისი, რომელიც კორონავირუსის გამო დაიწყო, გრძელვადიანი გავლენა ექნება ბუნებრივი გაზის, ანუ ბუნებრივი აირის მსოფლიო ბაზარზე და ის ძალიან ბევრ დეტალს შეცვლის, რასაც ველით და ჩვენ შესაბამისად მოგაწვით ინფორმაციას. ამის გამოძახილი ნამდვილად არ არის, თუმცა სრული სიმართლეა, რომ ზარას მფლობელი კომპანია Inditex-ი მსოფლიოს მასშტაბით აპირებს 1200-მდე მაღაზიის დახურვას. ანსაცმლის ცნობილი რიტეილერი ცდილობს ონლაინ გაყიდვების გაზრდას იმ ქაოსის გამო, რაც კორონავირუსის პანდემიამ გამოიწვია. საერთო ჯამში Inditex-ი 7412 მაღაზიას ფლობს. ეს რიცხვი შეიძლება დაახლოებით 6900-მდე, 6700-მდე შემცირდეს, სწორედ აი ამ რეორგანიზაციის შემდეგ, რომელიც დაგეგმილი არის. მაღაზიების დახურვა ძირითადად აზიისა და ევროპის რეგიონში იგეგმება. დიდ ბრიტანეთს, სადაც Inditex-ის 107 მაღაზიაა, სავარაუდოდ დიდი ცვლილებები ამ მხრივ არ ელოდებაო. ნახოთ, აღსანიშნავია, რომ ტანსაცმლის წარმოებელმა ბრენდმა დიდი ზარალი განიცადა პანდემიის გამო და მისი გაყიდვები შემცირდა 44%-ით და 1 თებერვლიდან 30 აპრილამდე პერიოდში გაყიდვები 3 მილიარდ 300 მილიონი ევროთი არის დაცემული. და კომპანიის ინფორმაციით პირველ კვარტალში წმინდა ზარალმა 409 მილიონი ევრო შეადგინა. სამაგიეროდ იზრდება ონლაინ გაყიდვები, პირველ კვარტალში ონლაინ გაყიდვება 50%-იანის დააჩვენა. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი ზრდა 95%-იანია. Inditex-ის ახალი გეგმის მიხედვით ონლაინ გაყიდვებმა 2022 წლისთვის მთლიანი გაყიდვების 25% უნდა შეადგინოს, რაც 2019 წელს 14% იყო. Inditex-ის მფლობელია ესპანელი მილიარდერი ამანსიო ორტეგა. აღნიშნული ბრენდი აერთიანებს Zara-ს, Pull&Bear's, Massimo Dutti's, Bershka-ს, უამრავს ძალიან ბევრს და 8 ივნისის მონაცემებით კომპანიების მაღაზიების მეოთხედი ჯერ კიდევ დაკეტილია მსოფლიოს მასშტაბით.
აი, რაც შეეხება საქართველოში ამ ბრენდების ნაწილის ბრენდების ვითარებას და მოქმედებას, ისინი საიმედო ხელში არიან და ამ ბრენდების მმართველი კომპანია Retail Group Georgia-ში შემავალი მაღაზიის გაყიდვები 1 ივნისის პერიოდში შარშანდელ ანალოგიურ პერიოდთან 10 დღე რო დავადაროთ, იყო 16%-ით მეტი, მე მომპატიეთ, ესეთი კომენტარი გააკეთა BMG-სთან რევაზ მაღალაშვილმა, Retail Group-ის ხელმძღვანელმა, Zara-ს, Massimo Dutti's, Bershka-ს და სხვა ბრენდების მაღაზიებში სხვა შორის განსაკუთრებულის და სწორედ 1 ივნისის პერიოდში მაღაზიების გახსნიდან 1 დღეში დაფიქსირდა, ხოლო 5-დან 10 ივნისს შედარებით კლება იყო. პრობლემას ერთგვარად ქმნიდა გასახდელების სისტემის გამომართავობა, რომელიც ბატონი მაღალაშვილის თქმით 10 ივნისიდან ყველა მაღაზიაში ისევ გაიხსნა გასახდელები და იქ ყოველ საათში ერთხელ შესაბამისი სადენზიფექციო სამუშაოები ტარდება, ასე რომ სრულად ძველებური კომფორტი არის მოწყობილი, რომელიც არანაირ სულებას არ ქმნის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ბრენდები საქართველოში წარმატებით გააგრძელებენ ფუნქციონირებას. ჩაცმა დახურვა არ მოგაკლოთ ღმერთმა, რაც ამ თუ წელიწადშიც სხვათა შორის, თუმცა არის ისეთი ამბებიც, რომელიც ნამდვილად მე პირადად ვერ წარმომედგინა. თუმცა ეხლა ნამდვილად ვაჭარბებ, ისეთები ტრიალებს სოფლიოში დიდი ამბავი ეხლა ჰოლანდიაში, ნიდერლანდების დედაქალაქში, უფრო სწორად, თუ დაიწყეს ამსტერდამის ცენტრის სრულ შეცვლაზე ფიქრი და ამბავი არის შემდეგი, რომელზეც Bloomberg-ი გვიყვება, რომ მოკლედ ვინც არის გეტყვით, რომ მარტო ამსტერდამი ყოველწლიურად 19 მილიონ სტუმარს მასპინძლობს. რაც ძალიან უხეში დათვლებით ქალაქის და შესაბამისად ქვეყნის შემოსავლებს 6 მილიარდზე მეტი ევრო მოაქვს. ანუ 6 მილიარდი ევრო არის მინიმუმი, რასაც მარტო ამსტერდამის გენერირებს. თუმცა პანდემიამ ეს ქალაქი, რომელსაც ფაქტიურად არასდროს ეძინა, მოჩვენება ქალაქად გადააქცია, ნახევარ მსოფლიოსთან თუ მეტთან არა და სრულად დააცარიელა, ეს იქნება წითელი სანათების ქუჩა, ასევე კოფიშოპები, რასაც ჩაყავდა რეალურად ამდენი მილიონი ტურისტი ამსტერდამში და ქალაქის ხელმძღვანელობამ უფრო აქტიურად დაიწყო ამის შემხედვარე და ეტყობა პერსპექტივებისაც უკვე ხმამაღალი ფიქრი, რომ ფართების უდიდესი ნაწილი თუ უმრავლესობა არა, ბიზნეს დანიშნულებისთვის არის განკუთვნილიო და ადგილობრივებმა ფაქტიურად ქალაქის ცენტრში, ასე ვთქვათ, არც ცხოვრობენო, ესეთ რამეს წერს Bloomberg-ი ადგილობრივ მმართველებზე, ამსტერდამის მმართველებზე დაღმობით და Bloomberg-ი ადასტურებს, რომ ადგილობრივები იწყებენ ამსტერდამის ცენტრის დასაბრუნებლად ბრძოლას და ამსტერდამის მერმა ფემკე ჰელსემმა გეგმაც კი წარადგინა, თუ როგორ შეიძლება იყოს მიღწეული ბალანსი სტუმრებს, ტურისტებს და ადგილობრივ მაცხოვრებლებს შორის. აი, რა გითხრათ ახლა, ძალიან საკმაოდ ამბიციური და მძიმე ამოცანა ჩანს, რთულად გადასაწყვეტი. ნახოთ, აგერ ვართ ჩვენ. თუ რაიმე გადაწყვეტილება იქნა მიღებული, პირობას გაძლევ, არ გამოგრჩებათ ამბები თქვენთვის მოსაყოლი, მანამდე კი სიუჟეტიც მიუძღვენით ამ ამბავს ამსტერდამთან დაკავშირებით. არ ვკითხულობ რა წერია, ასე ვთქვათ, ეხლა ჩემ წინ როგორ დაასათაურეს BMG-ის თანამშრომლებმა აღნიშნული სიუჟეტი. უბრალოდ ნახოთ სიუჟეტი ამსტერდამში მოსალოდნელ ცვლილებებზე. ამსტერდამში ადგილობრივ ხელისუფლებას კორონავირუსულმა პანდემიამ ცვლილებებისკენ უბიზგადა დააფიქრა იმ ფაქტზე, რომ ქალაქი მეტად უნდა იყოს მორგებული მოქალაქეებზე და არა ტურისტებზე, როგორც ეს დღეს არის. ამიტომაც მიუხედავად იმ ფაქტისა, რომ ბორდელებსა და ქოფიშოპებს ქვეყნის ეკონომიკის მნიშვნელოვანი წილი უჭირავს, ისინი ცენტრიდან მოშორებით გადაინაცვლებენ. ეს პრობლემა ამსტერდამში ყოველთვის დღის წესრიგში იყო, თუმცა რადგან მუდმივად სავსე იყო ქალაქი ტურისტებით, მოგვარება დროში იწერებოდა. ამასობაში კი ქალაქს ადგილობრივები ტოვებდნენ. ყოველწლიურად ამსტერდამში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 6 მილიარდ ევროს საჭარბებს, ხოლო პანდემიის დროს იმდენად დაცლილი იყო ადამიანებისგან, რომ მოჩვენებათა ქალაქად გადაიქცა. ჩაბნელ და წითელი ფარნების მოედანი, ხოლო ქოფიშოპები ათასობით მომხმარებლის გარეშე დარჩნენ. შედეგად გამოიკვეთა, რომ ქალაქის ცენტრში ადამიანები ფაქტობრივად აღარ ცხოვრობენ. ამიერიდან კი ეს მდგომარეობა რადიკალურად შეიცვლება და ახლა, როდესაც საკარანტინო ზომები მსუბუქდება, ამსტერდამი ახალ ბრძოლაში ერთვება. გეგმის თანახმად ცენტრში სუვენირების მაღაზიების, ბორდელებისა და ქოფიშოპების მაგივრად კომპანიის ოფისები, სახლები და ის დაწესებულებები განთავსდება, რომლებიც მოქალაქეების საჭიროებებზე იქნება მორგებული. მათ შორის გაიხსნება ბარები და რესტორნები. თუმცა წითელი ფარნების ქუჩაზე განთავსებული ბორდელების მფლობელებს კვარტალის დატოვება არ უნდათ და ამბობენ, რომ ეს ადგილი მათთვის უსაფრთხოა, ხოლო პანდემიის შედეგად მიღებული ზარალი ფიქრობენ, რომ ტერიტორიის
ცვლილების შემდეგ კიდევ უფრო გაიზრდება. ანალოგიურია მდგომარეობა ქოფიშოპების მფლობელების შემთხვევაშიც. შეგახსენებთ, რომ ნიდერლანდების მთავრობა ახალი კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების შემსუბუქების შემდეგ ეტაპზე გადადის. ქვეყანაში სკოლები, კაფეები და მუზეუმები ნელ-ნელა იხსნება და სავალდებულოა 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა. როგორც ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრი განმარტავს, შეზღუდვების შემსუბუქება 2 ფაქტორმა განაპირობა: ინფიცირებულთა რაოდენობის სტაბილურად კლებამ და საავადმყოფოში დაავადებულთა ნაკადის შემცირებამ. ვისაც გახსოვთ თავის დროზე საუკუნის მკვლელობადაც მონათლეს ეს ამბავი შვედეთის და მსოფლიო მედიამაც, ხო და 34 წლის თავზე შვედეთის პროკურატურამ დახურა შვედეთის პრემიერ-მინისტრის ულოფ პალმეს მკვლელობის საქმე და პროკურორმა მის მკვლელად დაასახელა გრაფიკული დიზაინერი სტიგ ენგსტრემი. სხვა გრაფიკულ დიზაინერებს, ვისაც ვიცნობ, საქართველოში არ ვასახელებ, მოკლედ, რომელიც თავადაც 20 წლის წინ გარდაიცვალა. ანუ გარდაცვლილია ულოფ პალმეს სავარაუდო მკვლელი და იდენტიფიცირებული როგორც მკვლელი შვედეთის პროკურატურის მიერ. ცნობილი შვედი პოლიტიკოსი და ქვეყნის ორგზის პრემიერ-მინისტრი სტოკჰოლმის ცენტრში 1986 წელს მოკლეს, როცა ის კინოთეატრიდან ბრუნდებოდა მეუღლესთან და ვაჟთან ერთად, სხვათა შორის აწ უკვე გარდაცვლილი და მკვლელობაში დადანაშაულებული ენგსტრემი იმყოფებოდა მკვლელობის ადგილზე. ეს დადასტურებულია და მეტიც არაერთხელ იყო დაკითხული და საკმაოდ ხმაურიანადაც შვედეთის სამართალდამცავების მიერ მისი სახელი როგორც ეჭვმიტანილისა პალმეს მკვლელობაში საკმაოდ იყო ცნობილი იმ დონეზე, რომ როცა 2000 წელს გრაფიკული დიზაინერი დაიღუპა, შვედური მედია წერდა მასეთ, როგორც მათ შორის თვითმკვლელობის ვერსიაზე. მოკლედ ასია, პროკურატურამ დააყოლა, რომ შვედეთის პროკურატურამ, რომ მას შემდეგ რაც ადამიანი არის გარდაცვლილი, რომელიც მიგვაჩნია, რომ იყო პრემიერ-მინისტრის მკვლელიო და რომელსაც სიცოცხლეში ვერ დაუმტკიცეთ მისი მიმართება დანაშაულისადმი და ვერც ბრალი წაუყენეთ, მიუხედავად არაერთგზის დაკითხვისა, შვედეთის პროკურატურა ესეთ რამეს აცხადებს. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს საქმეც არის სრულად დახურული და პროკურორი აცხადებს, რომ დაკავებისთვის საკმარისი მტკიცებულები მათ ჰქონდათ, მაგრამ აი განაჩენის გამოტანაზე ეპარებოდათ ეჭვი ამ თავისი მტკიცებულებების ხარისხიდან გამომდინარე და ამიტომაც ვერ და არ დააპატრიმრეს ენგსტრემი, სხვა შორის სავარაუდო მკვლელის კი არა და მკვლელის შვედეთის პროკურატურის მიერ ოჯახი კატეგორიულად უარყოფს გარდაცვლილის მიმართებას მკვლელობისადმი, თუმცა დაღუპული პრემიერ-მინისტრის შვილს ეს ერთ-ერთი გამორჩეული ევროპელი პოლიტიკოსი იყო ულოფ პალმე და უმცროს პალმეს ჯერა რომ სწორედ ენგსტრემი გახდათ მამამისის მკვლელი. რა არ იწერებოდა ამ მკვლელობაზე, ვის არ მოიაზრებდნენ ულოფ პალმეს დამკვეთად და სიცოცხლის ხელმყოფად, ხან ამერიკის დაზვერვა, ხან ქურდისტანიო, ხან თლად სამხრეთ აფრიკასაც გადასვდნენ და მის სპეცსამსახურებსაც ფაქტია, რომ დღეს ეს თემა ამ ფორმით შვედეთმა 34 წლის თავზე დახურა. ოკეი, კიდევ რამდენიმე სიახლე მაქვს თქვენთვის. მსოფლიოს წამყვანი კომპანიებისგან ილონ მასკის ტესლა მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული ავტომწარმოებელი გახდა. მოსალოდნელი ამბავი იყო, კომპანიის აქციების ღირებულებამ ნასდაკზე პირველად $1000 გადააჭარბა, შედეგად მისმა საბაზრო ღირებულებამ 190 მილიარდ დოლარს მიაღწია, ჩვენ ხართ ჩემი ბატონი. ეს ნიშნავს, რომ ილონ მასკის ქონება 42 მილიარდ 900 მილიონი დოლარი გახდა, კი ბატონო, და ტესლას შემდეგ ყველაზე ძვირადღირებული ავტომწარმოებელი ბოლო მონაცემებით იაპონური ტოიოტა, რომელმაც ჩამოიჩოჩა მეორე ადგილზე და ის 182 მილიარდი დოლარის კაპიტალიზაციით ღირს. ტოიოტასთან ახლოს ვერავინ ვერ მიდიოდა და ერთადერთი მისი რეალური მოწინააღმდეგე მხოლოდ ტესლა იყო და როგორც როიტერსი წერს, ტესლას აქციების ფასმა მას შემდეგ მოიმატა, არ გეგონოთ, რომ ეს ფალკონის გაშვებას უკავშირდება. მოიმატა მას შემდეგ, რაც ილონ მასკმა თავის თანამშრომლებს შეატყობინა, რომ დრო არის დავიწყოთ კომპანიის ბრენდული სატვირთოს წარმოებაო, რომელსაც თუ არ ვცდები სემი ჰქვია. კი, აი ეს არის ავტოსამგზავრო უფრო როგორ გითხრათ, ეს არის გადამზიდავი, რომელიც მთლიანად ცხადია არის ელექტრონული
და მასკს არ დაუსახელებია ხა კონკრეტული თარიღი, მაგრამ ამის გარდა ინვესტორები კიდევ მოელიან მასკისგან, რომ ის ახალ ტექნოლოგიას წარადგენს ტესლას ელემენტებისთვის, რაც ელექტრომობილს უფრო დიდხანს მუშაობის შესაძლებლობას მისცემს და ცხადია უფრო ბიუჯეტურიც იქნება. მოკლედ მასკმა თავის გაგზავნილ წერილში ჩემო ბატონო აღნიშნა, რომ ელემენტების წარმოება გაგრძელდება კვლავ და მოხდება ნევადას ქარხანაში. 10 ივნისი კიდევ ერთხელ იქნება მონიშნული სხვათა შორის სხვა მიზეზით სოფლიო ბიზნესის კალენდარში, რადგან სწორედ ამ დღეს ორმა პლანეტარული მნიშვნელობის კომპანიამ, Apple-მა და Microsoft-მა გადალახეს კაპიტალიზაციის ახალი ზღვარი და მათი ღირებულება გასცდა $1.5 ტრილიონს. Apple-ის აქციების ფასი 352-მდე გაიზარდა, ხოლო Microsoft-ის აქციები $196-მდე, რაც შეეხება კიდევ სხვა ორ ტექნოლოგიურ გიგანტებს, Amazon-ზე და Alphabet-ის აქციებზეა საუბარი, ისიც გაიზარდა და შესაბამისად ტრილიონი და ერთ-ერთი $1.3 არის. ტრილიონი არის Alphabet-ი თუ არ ვშტები და $1.3 Amazon-ი. მოკლედ დღეს დედამიწაზე არის 4 კომპანია, ანუ Apple, Amazon, Microsoft და Google-ის პატრონი, დედა, მამა და რა ვიცი, მამი და მშობელი კომპანია Alphabet-ი, რომელიც $1 ტრილიონზე მეტი ღირს. ხვავი და ბარაკა საქართველოს მეტი ესეთი კომპანია, თუნდაც ერთი პატარა ჭანჭიკის აიმეს წარმოება აქვს სადმე, რა ვიცი, თუ გინდათ დაკარანტინებულ ღვანკითში იყოს ეს ამბავი, არაჩვეულებრივ ალაგში, რომელსაც ასევე მოკითხვას უთვლი, აღარ არის кайხანი არაფერი დაკარანტინებული საქართველოში და ყველა ჯანმრთელობას გისურვებთ. მეორე და მესამე ტალღა არ ვიცი, მაგრამ პირველი ტალღა იყო თუ ცუნამი იყო, ეხლაც და მერეს უნდა ვიყოთ განსაკუთრებულად ფრთხილად, ამას ყოველდილით გეუბნებით ზეზეურად, ჰიგიენა და პირბადეები. ამაზე უკეთესი ვირუსის წინააღმდეგ ჯერ არ გამოუგონიათ და ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ეს ამბავი ამ ზაფხულს არ მოხდება. მით უმეტეს ზაფხულმა დაადასტურა, რომ ის არ ამცირებს კორონავირუსის გავრცელებას. ასე რომ ვიყოთ ფრთხილად და ვიყოთ ჯანმრთელად. მერე უკვე ბარაკა იქნება. TV პირველზე ბარაკის დროა, რეკლამა TV პირველზე და მალე დაგიბრუნდებით. აზიის განვითარების ბანკმა საქართველოს მთავრობის კომპლექსური ანტიკრიზისული გეგმის დასაფინანსებლად $100 მილიონი სისხლი დაამტკიცა. ეს თანხა კი ქვეყანას COVID-19-ით გამოწვეული კრიზისის დაძლევაში დაეხმარება, წერს ADB ვებგვერდზე, რომელიც სათაურით როგორ ეხმარება აზიის განვითარების ბანკი საქართველოს COVID-19-ით გამოწვეული კრიზისის დაძლევაში გამოქვეყნდა. საქართველოში წარმოებული ერთჯერადი პირბადების ექსპორტთან დაკავშირებით კომპანია მედიფარის გაყიდვების მენეჯერის ინფორმაციით მოლაპარაკებები იტალიასთან, შეერთებულ შტატებთან, რუსეთთან, ავსტრიასა და ისრაელთან მიმდინარეობს. პრემიერ-მინისტრის განცხადების თანახმად საქართველოს სომხეთ სამედიცინო პერსონალით დაეხმარება. ეკონომიკის მინისტრი ამტკიცებს, რომ მიუხედავად პრობლემებისა, მთავრობა მაქსიმალურად ეხმარება გიდებს პროფესიული ასოციაციების მეშვეობით, რომ ისინი დახმარების პროგრამის ბენეფიციარები გახდნენ და
და გიდები მაქსიმალურად ექცევიან თვით დასაქმებულთა 300 ლარიანი დახმარების კატეგორიაში. გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი ამბობს, რომ მარტში, აპრილსა და მაისში დედაქალაქში ჰაერის ხარისხი გაუმჯობესდა და როგორც ის აღნიშნავს, პანდემიასთან დაკავშირებული შეზღუდვების შედეგად გარემოზე ნეგატიური ზეწოლა მნიშვნელოვნად იყო შემცირებული. ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში ტობა-ვარჩხელის ტბამდე მისასვლელად საავტომობილო გზა მოეწყობა სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით წინადადებების მიღება 7 ივნისს დაიწყო და 12 ივნისს დასრულდება. შეზღუდვის სავარაუდო ღირებულება 11,928,092 ლარია. რიტეილ ჯგუფ ჯორჯიაში გასახდელები დაბრუნდა. კომპანიის დირექტორის რეზო მაღალაშვილის განცხადებით, გაყიდვები 16%-ით არის გაზრდილი და მისივე ინფორმაციით გაყიდვების განსაკუთრებული ზრდა პირველი 5 ივნისის პერიოდში მაღაზიების გახსნიდან პირველ 5 დღეში დაფიქსირდა, 5-10 ივნისის პერიოდი კი კლებას მიუთითებს. ამავე დროს ესპანური კომპანია Inditex-ი, რომელიც ფლობს ისეთ ბრენდებს, როგორიც არის Zara, Bershka, Massimo Dutti, Pull&Bear მსოფლიოს მასშტაბით 1000-დან 1200-მდე მაღაზიის დახურვას აანონსებს. გერმანია კი ევროკავშირის არაწევრი 160 ქვეყნისათვის მიმოსვლასთან დაკავშირებულ შეზღუდვებს ძალაში 31 აგვისტომდე ტოვებს. გერმანიის მთავრობამ გადაწყვეტილება მიიღო, რომ მოქალაქეებისათვის გამოცემული გაფრთხილება, რომ არააუცილებელი ტურისტული მიზნით მოგზაურობისაგან კორონავირუსის საფრთხის გამო თავი შეიკავონ, აგვისტოს ბოლომდე გახანგრძლივდება. Tesla-ს აქციების ფასი $1000-იან ზღვარს ასწდა. ავტომობილების ამერიკელი მწარმოებლის აქციების ფასი წლის დასაწყისიდან 140%-ით არის გაზრდილი, რის საფუძველზეც საბაზრო კაპიტალიზაციის მაჩვენებლით Tesla მსოფლიოში მეორე ყველაზე ფასეული კომპანია გახდა Toyota შემდეგ. რამდენიმე დღეს წინ გიორგი მეზობელი და ოკუპანტი ქვეყნის მეზობელი და ოკუპანტი პრეზიდენტის გახმოვანება რომ საკუთარ თავზე აიღო იმების გასაზიარებლად, რაც ეკონომიკური კატასტროფის და ეკოლოგიური კატასტროფის მიჯნაზე ყოფ რუსეთს ელოდა, მაგების განახლებას ვეგმო პირდაპირ ეთერში ახლა ოღონდ ყოველგვარი გახმოვანებების გარეშე ციმბირის ელექტროსადგურის რეზერვუარის ჩამონგრევის შედეგად დაღურულმა დიზელმა იმ ტბის მტკნარ წყლებამდე მიაღწია, რომელსაც გასავალი ჩრდილოეთის ყინულოვან ოკეანეში აქვს. ამას ეკოლოგიური კატასტროფის გამოწვევა შეუძლია. კრასნოიარსკის მხარის გუბერნატორმა ალექსანდრე უსმა რეპორტიორებს უთხრა, რომ ჩაღრული საწვავი მყინვარული წარმოშობის ტბა პიასიონომდე მივიდა. ეს ულამაზესი ტბა, სადღაც 70 კილომეტრის სიგრძის ამბობს უსმა. ბუნებრივია, რომ მასში თევზებიც არიან და ბიოსფეროც მრავალფეროვანია, მაგრამ ამ ეტაპზე შეუძლებელია ამ მძიმე კრიზისის შედეგების პროგნოზირება, აღნიშნავს ის და მისივე განმარტებით, ახლა მნიშვნელოვანი ის არის, რომ საწვავმა პიასინას დინარემდე არ მიაღწიოს, რადგან ის კარის ზღვაში ჩაედინება, რომელიც თავის მხრივ ოკეანეს უერთდება. ინციდენტი ციმბირის ქალაქ ნორილსკთან არსებულ სადგურზე 29 მაისს მოხდა. იქ დიზელმა მაშინ გაჟონა, როცა საწვავის რეზერვუარის საყრდენი ბოძებით ჩამოინგრა, რაც სავარაუდოდ რეკორდულად მაღალი ტემპერატურის პირობებში მრავალწლოვანი მზარლობის ღობამ გამოიწვია. შედეგად ამბარნაიას მდინარეში, რომელიც პიასინოს ტბაში ჩაედინება, დაახლოებით 20,000 ტონა წითლად შეღებილი დიზელი ჩაიღვარა. ინციდენტმა პუტინი აიძულა, რომ რეგიონში საგანგებო მდგომარეობაც გამოეცხადებინა. ასობით მუშა დაბინძურების შესაკავებლად გააგზავნეს. ამ ინციდენტზე პასუხისმგებელი კომპანია კრასნოიარსკის მხარის ოფიციალურ პირთა განცხადებებს უარყოფს და გასულ კვირას მისმა წარმომადგენელმა თქვა, რომ დაბინძურების პროცესი შეკავებულია, რომ ტბიდან აღებული სინჯები დაბინძურების 0.01%-ს ანახებს. ამ მტკიცების საპირისპიროდ კი კრასნოიარსკის ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ მაღალ დაბინძურებული წყლის უბეები დაბინძურებული ტერიტორიის გამომყოფი ტივტივების მიღმაც არსებობს. გარემოს დაცვითი ორგანიზაციის Greenpeace-ის რუსული დანაყოფი ინციდენტზე პასუხისმგებლობის თავიდან აცილების მცდელობაში ადანაშაულებს კომპანიას და ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ კომპანია ინციდენტის მიზეზად გლობალურ დათბობას თავის გასამართლებლად იყენებს და ურთავს, რომ შეუძლებელია კომპანიას არ სცოდნონ და არსებული რისკების შესახებ, რა თქმა უნდა, იგულისხმება ზარალის მზარდლობის ნდობა. ამიტომ ის ვალდებული იყო, რომ ეტარებინა ნიადაგის ზედმიწევნითი მონიტორინგი და ამ მიზნით აეცილებინა თავიდან საშიში ინფრასტრუქტურის ნგრევა. მდინარის გასაწმენდად ჩაღრულ დიზელს სპეციალურ აუზში ასხამენ, დროულად რომ შეგეცვალათ საწვავის აუზები, არც გარემოს მიადგებოდა ზარალი და არც ამხელა ფინანსების დახარჯვა გახდებოდა საჭირო. ეს იყო პუტინის მიმართვა თავად ამ კომპანიის
პრეზიდენტის მისამართით, რომელზეც გაჩვენეთ კიდეც ვიდეო ვერსია, როგორ ხდებოდა ეს დიალოგი და ამ კომპანიის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ დაბინძურების გაწმენდას მილიარდობით რუბლი დასჭირდება. 1 მილიარდი რუსული რუბლი ამჟამინდელი კურსით დაახლოებით არის 14,5 მილიონი დოლარი. Deutsche Welle-ს ცნობილმა რუსმა გამომძიებელმა ნორილსკის ელექტროსადგურის დირექტორს ვიაჩესლავ სტაროსინს გარემოს დასაცავად შემუშავებული წესების უგულებელყოფაშიც დასდო ბრალი. ბრალეულობის დამტკიცების შემთხვევაში სტაროსინს 5 წლამდე პატიმრობა შეიძლება დაემუქროს. მოკლედ, ნავთობი დაიღვარა, ფასის და ძგულს ვერ უხარებდათ რუსეთში, ახლა უკვე გაზის ფასის ვარდნაც ამ რიგებში ეწერება. მალე და აქაც როგორც ჩანს პრობლემები უნდა გამოჩნდეს. 2020 წლის განმავლობაში ბუნებრივი აირის ბაზრების მოთხოვნის მიმართ უმძირესი შოკებია მოსალოდნელი. ეს დაწერა საერთაშორისო ენერგეტიკულმა სააგენტომ იმ დასკვნაში, რომელიც ბოლოს მოამზადეს. ბუნებრივ აირზე ისედაც შემცირებულ მოთხოვნას COVID-19 პანდემიამ დამატებითი დარტყმა მიაყენა, ნათქვამია სააგენტოს მიერ მომზადებულ დასკვნაში და ორგანიზაცია ვარაუდობს, რომ წელს მსოფლიო გაზის მოხმარება 4%-ით შემცირდება, რაც ბაზრის ისტორიაში ყველაზე დიდი კლება იქნება. სააგენტოს ინფორმაციით, მსგავსი ვარდნა რამდენიმე ფაქტორით არის განპირობებული, მათ შორის შედარებით თბილი ზამთრით და ასევე პანდემიის ფონზე მთელ მსოფლიოში შემცირებული ეკონომიკური აქტივობებით. განახლებული პროგნოზით 2020 წელს ბუნებრივი აირის მოხმარება ჯამურად 150 მილიარდი კუბური მეტრით შემცირდება. შოკის პირობებში ბუნებრივი აირის ბაზრებზე მნიშვნელოვანი კორექტირები მიმდინარეობს, რაც უპრეცედენტოდ დაბალ ფასსა და მაღალ მერყეობას განაპირობებს, ნათქვამი არის ორგანიზაციის დასკვნაში. მათივე პროგნოზით ამ პროცესის შედეგად ყველაზე მეტად ევროპის ბაზარი დაზარალდება. ჯერ კიდევ მაისის ბოლო კვირაში რამდენიმე ანალიტიკური ორგანიზაცია საუბრობდა, რომ გაზის ბაზარზე შესაძლოა ნავთობის ბაზარზე განვითარებული სცენარი განმეორდეს. ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ უახლოეს პერიოდში შეიძლება ბუნებრივ აირზე უარყოფითი ფასებიც კი დაფიქსირდეს, როგორც მაგალითად ამერიკული წარმოების WTI-ის მარკის ნავთობის შემთხვევაში იყო. ბუნებრივ აირზე შესაძლოა, რომ გამყიდველებს მოუწიოთ გარკვეული დამატებითი თანხის გადახდა მყიდველებისათვის, რომლებიც პროდუქციის შენახვას უკვე საკუთარ თავზე აიღებენ. ინფორმაცია განსაკუთრებით საყურადღებოა რუსეთისათვის, რადგან გაზპრომის საექსპორტო პორტფელს 47% სწორედ ევროპაზე გაცემული გაზი იკავებს. 23 აპრილს ევროპული გაზის ჰაბებზე გამართული ვაჭრობის შედეგად გაზპრომისათვის რუსეთის ბუნებრივი აირის შიდა ბაზარზე გაყიდვა უფრო მომგებიანი გახდა ვიდრე ექსპორტი. გაზპრომის წლიურ ბიუჯეტში 1000 კუბური მეტრი გაზის ფასი წლის განმავლობაში საშუალოდ $200 იყო გათვლილი, თუმცა მოგვიანებით ეს დოკუმენტი დაკორექტირდა მთელი $25 და $175-მდე დაეცა. მიუხედავად ამისა, ბაზრის ანალიტიკოსები რუსულ გაზზე ფასის შემდგომ კლებას კიდევ პროგნოზირებენ და ფიქრობენ, რომ წლის განმავლობაში რუსული გაზის საშუალო ფასი შეიძლება $130-იც იყოს. ამ ამბების მიხედვას სჭირდება ადეკვატურობა. ერთ რამეში მაინც გამოიყენებენ მეზობლები ამას, მაგრამ იქამდე დილის ამბებისათვის ბევრად უკეთესი სიახლეებიც მაქვს მომზადებული თან გასაზიარებლად. არც მეტი, არც ნაკლები სიტყვა შქმერული აღმოჩნდა, რომ იაპონური Yahoo-ს ყველაზე ძიებადი სიტყვების 4-ეულშია. იაპონიაში საქართველოს საელჩო Facebook-ზე წერს, რომ სწორედ შქმერულს ეძებდნენ იაპონურად ყველაზე ხშირად Yahoo-ს საძიებო სისტემაში. საელჩოს ინფორმაციით 10 ივნის იაპონურმა წამყვანმა გაზეთმა Nikkei 2020 წლის პირველი ნახევრის პოპულარული პროდუქტების რეიტინგი გამოაქვეყნა და სწორედ იქ მოხვდა შქმერული. რეიტინგში შედგენილი არის სუმოს მოჭიდავეთა ეგრეთ წოდებული ბანძუკეს მსგავსად და ყოველ წელს დიდი პოპულარობით სარგებლობს იაპონელთა შორის. წელს ამ რეიტინგში აღმოსავლეთ მაეგაშირას მეორე ნომრის ადგილი ქართულმა კერძმა შქმერულმა დაიკავა და სიტყვა შქმერული იაპონური Yahoo-ს ყველაზე ძიებად სიტყვათა 4-ეულშია, ეს დაწერა საელჩოს წარმომადგენლებმა. მათივე ინფორმაციით, ერთ-ერთი კომპანია 30 ივლისიდან იაპონიის მასშტაბით შქმერულის სწრაფად მომზადების პაკეტების გაყიდვასაც უკვე დაიწყებს. კომპანია Matsubara Foods-მა განაცხადა, რომ 30 ივლისიდან გაყიდვაში შქმერულის სწრაფად მოსამზადებელ პაკეტებს გამოუშვებს, რომლებიც მთელი ქვეყნის მაღაზიებისთვის იქნება ხელმისაწვდომი. ამ პაკეტების შეფუთვაზე კი საქართველოს დროშა და თბილისის ხედია დატანილი. წარწერაში, რა თქმა უნდა,
ხაზგასმული არის, რომ საქართველოს ღვინის სამშობლოა და ქართველი ხალხი დღეგრძელობით არის ცნობილი. ესეც საელჩოს მხრიდან გამოგზავნილი ინფორმაცია, რომელიც Facebook-ზე გაუზიარეს მათ ქართულ მკითხველებს და რა თქმა უნდა იაპონურ ენაზეც ადგილობრივებს. ვიდრე ტურიზმი აღდგება ჩვენს ძიუდოისტებთან ერთად საქართველოს ამბობს, როგორც ირკვევა შქვერული ყვება. ჩვენ კი ბიზნეს სიახლეები გვაქვს მოსაყოლი და მოდით კოლაჟის პირველ ნაწილს გადავხედოთ. საქართველოს კონკურენციის სააგენტოს მიერ ავტოდაზღვევის ბაზრის მონიტორინგის დასრულებული ანგარიშის მიხედვით, რომელიც 2015-2019 წლების პერიოდს მოიცავს, რეგისტრირებული ავტომობილების მხოლოდ 10.4%-ია დაზღვეული. ფინანსთა სამინისტრო იაპონიასთან შემოსავლებზე ორმაგი დაბეგვრის თავიდან აცილების შესახებ შეთანხმების განახლებაზე მოლაპარაკებებს იწყებს. გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბეჭდვრების მონიტორინგის დეპარტამენტის ინფორმაციით მარტში, აპრილსა და მაისში დედაქალაქში ჰაერის ხარისხი გაუმჯობესებულია. უნივერსალური სამედიცინო ცენტრის იგივე ყოფილი ონკოლოგიური კლინიკის თანამშრომლები რამდენიმე თვიანი სახელმწიფო დავალიანების ანაზღაურების მიღებას ითხოვენ. მედიკოსების და თანამშრომლების ნაწილმა გამართა გუშინ აქცია, სადაც ითქვა, რომ 6 თვის ანაზღაურება არ აქვთ მათ მიღებული. ისინი საავადმყოფოს დირექტორის გადადგომას ითხოვენ. ჩვენი კლინიკის დირექტორს ვთავაზობთ, გადადგეს გვაქვს რამდენიმე კითხვა, რომელთაც მას მივმართეთ, ვინ არის კლინიკის ინვესტორი, ან რა მოელის აქ არსებულ რადიოაქტიურ მასალებს. ის ყველაფერზე გვცემს პასუხს, რომ არ იცის. ეს ნიშნავს, რომ ვერ აკმაყოფილებს მოთხოვნებს, ამიტომ უნდა დატოვოს თანამდებობა წერია განცხადებაში, რომელიც მედიკოსებმა აქციაზე წაიკითხეს. ჯანდაცვის მინისტრმა 25 მაისს გააკეთა განცხადება ამავე დროს და თქვა, რომ უნივერსალური სამედიცინო ცენტრის თანამშრომლების სახელმწიფო დავალიანება მიმდინარე 2 თვის განმავლობაში ანაზღაურდება. პირველი ივლისიდან 70 წელს გადაცირებულ პირთა პენსია 30 ლარით გაიზრდება და 250 ლარს მიაღწევს მაღალმთიან სოფლებში კი 300 ლარი იქნება. ეს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ მთავრობის გუშინდელ სხდომაზე კიდევ ერთხელ თქვა და აღნიშნა, რომ პენსიის ზრდა დაკავშირებული იქნება როგორც ინფლაციასთან, ასევე 70 წელს ზემოთ პენსიონერებისათვის ეკონომიკური ზრდის 80%-იან მაჩვენებელთან. შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივით პარლამენტში მთავრობა უკვე წარდგენილია და მასთან დაკავშირებით განხილვებიც დაწყებულია. ჩვენ ამ ბიუჯეტის პარამეტრებით შევინარჩუნეთ პენსიების ზრდის ის გეგმა, რომელიც ჰქონდა გამოცხადებული წლის დასაწყისიდან, რა თქმა უნდა, წლის დასაწყისში ქვეყნის ეკონომიკური პარამეტრები იყო აბსოლუტურად სხვა. ამ შენარჩუნებული მექანიზმებით ჩვენს პენსიონერებს 70 წელს ზემოთ 1 ივლისიდან დამატებით გაეზრდებათ პენსია 30 ლარით, მათი პენსია მიაღწევს 250 ლარს. გარდა ამისა, სოფლად, მაღალმთიან სოფლად მცხოვრები ჩვენი პენსიონერები კიდევ უფრო მეტ პენსიას მიიღებენ და მათი საპენსიო სარგებელი იქნება 300 ლარი. გარდა ამისა, რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია, ჩვენ წელს მოვახერხეთ და ჩავდეთ ის დაზღვევის მექანიზმები, რომლებიც გარანტირებულად ყოველწლიურად ჩვენს პენსიონერებს აძლევს შესაძლებლობას, რომ პენსია გაიზარდოს. ეს ზრდა იქნება დაკავშირებული როგორც ინფლაციასთან, ასევე 70 წელს ზემოთ პენსიონერებისათვის ეკონომიკური ზრდის 80%-ის მაჩვენებელთან. 11 ივნისიდან შიდა ტურიზმი იხსნება და როგორც გიორგი გახარია ამბობს, ეს საქართველოში მყოფ მოქალაქეებს ქვეყნის შიგნით მოგზაურობის და დასვენების შესაძლებლობას მისცემს. მისივე თქმით, ეს იქნება შესაძლებლობა ტურისტული ბიზნესების სწრაფად აღდგეს. პრემიერ-მინისტრის თქმით, საქართველო ელოდება ევროკავშირის გადაწყვეტილებას, როგორი იქნება მათი მიდგომა ტურისტული ნაკადების მართვის თვალსაზრისით. ეს მდგომარეობით ევროკავშირშიც არ არის საბოლოოდ მიღებული გადაწყვეტილება, როგორ მოხდება შიდა გადაადგილება, ან როგორი იქნება მესამე ქვეყნებთან ტურისტული ნაკადების მართვის თვალსაზრისით ევროკავშირის მიდგომა. ჩვენ ამ გადაწყვეტილებებს ველოდებით და ამის შემდგომ ჩვენ გადავწყვეტ უკვე იმ ორმხრივი შეთანხმებების, რომელზეც აქტიურად მუშაობს როგორც საგარეო საქმეთა სამინისტრო, ასევე ჯანდაცვის სამინისტრო, ამ ორმხრივი შეთანხმების მწვანე ზონების თაობაზე, ამ შეთანხმების ამოქმედების ასე ვთქვათ, ეტაპობრიობას. ეხლა ველოდებით რამოდენიმე რამეს. ერთი და მთავარი არის, რომ თვითონ ევროპული ქვეყნები ერთმანეთთან გადიან კონსულტაციებს ამ დღეებში, იცით, რომ ვრცელდება სხვადასხვა ინფორმაცია, ზოგი წინასწარი, ზოგი გადამოწმებული, ზოგი ჯერ კიდევ დაზუსტებას საჭიროებს თუ რა გადაწყვეტილებებს იღებენ ევროპული ქვეყნები ზოგადად, ევროკავშირის დონეზე თუ კონკრეტული ცალკეული ევროპული ქვეყანა თუ ერთმანეთთან როგორ რეჟიმში იქნებიან. კი ზოგადად ნათქვამია, რომ ესე იგი ევროპის შიგნით ევროკავშირის
კავშირის შიგნით საზღვრები იხსნება, თუმცა აქაც ხედავთ ჩვენ, რომ გარკვეული ნიუანსები არსებობს პროცედურებთან დაკავშირებით. ასევე კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რასაც ველოდებით, რომ ევროპული ქვეყნები შეიმუშავებენ ერთიან მიდგომას, ერთიან პრინციპებს არაევროპული სახელმწიფოების მიმართ, ვისთანაც პირველ რიგში ხსნიან საზღვრებს და რა პროცედურებით მოხდება ეს და როდიდან მოხდება ეს. მოლოდიში, რომ ევროკავშირის ქვეყნებისგან კონკრეტული დღე და რიცხვი უახლოეს პერიოდში დასახელდება, მთავრობაში ამბობენ, რომ სასტუმროები გახსნის უფლების მისაღებად მწვანე შუქს უნდა დაელოდონ. სასტუმროები, რომლებსაც აქვთ პრეტენზია, რომ უმასპინძლო ნათობით დასობით ადამიანს უნდა იყვნენ მოწოდების სიმაღლეზე, ამბობს ეკონომიკის მინისტრი და მისივე თქმით, კონკრეტული სასტუმროები მხოლოდ შემოწმების შემდეგ შეძლებენ, რომ უმასპინძლონ სტუმრებს. სასტუმროებთან დაკავშირებით კრიტერიუმები საკმაოდ მკაფიოა. გაწერილია სასტუმროებთან ერთად, ყველა ნიუანსი მათთან ერთად იყო გავლილი და სასტუმროები იყვნენ მუდმივი ჩვენი პარტნიორები ამ პროტოკოლების შემუშავებაში. ჯანდაცვის სამინისტრომ ძალიან დიდად გაითვალისწინა დიდწილად მათი შენიშვნები. შეიძლება რაღაცა ნიუანსები თვითონ წარმოიქმნას პროცესში, იმიტომ რომ არასოდეს ქონია საქმე ჩვენ პანდემიასთან, COVID-19-თან, არ ჩვენ არც კაცობრიობას მთლიანობაში. აქედან გამომდინარე, შეიძლება რაღაცა ნიუანსები იყოს, რომელიც ძალიან, ასე ვთქვათ, ოპერატიულად წყდება და ვითვალისწინებს და ავსახავს, მაგრამ მიდგომა ახლა ამ შემთხვევაში იქნება საკმაოდ კაცრი. საკმაოდ კაცრი. თქვენ ხედავთ, რომ ესე იგი COVID ინფიცირების შემთხვევები გრძელდება, აგერ გვაქვს ისეთ შემთხვევები, სადაც ჩვენ ვერ ვიკვლევთ, საიდან არის ეს წამოსული, ეს არის მართლაც ძალიან ისეთი საგანგაშო ნიშანი ჩვენთვის. აქედან გამომდინარე, სასტუმროები, ვისაც აქვს პრეტენზია, რომ უმასპინძლონ 10 და 100 ადამიანს, უნდა იყვნენ მოწოდების სიმაღლეზე. ამას იმაზე დიდი დრო დასჭირდება, ვიდრე ჩვენ ველოდით, ამბობს ისრაელის ელჩი რან გიდორი BMG-სთან ინტერვიუში საქართველოსა და ისრაელს შორის ტურისტული მიმოსვლის აღდგენის საკითხზე საუბრისას. მისივე თქმით, მოლაპარაკებები გრძელდება და მცირე ხნით გადაიდება ორმხრივი ტურისტული მიმოსვლა ორ ქვეყანას შორის. რან გიდორმა BMG-სთან ინტერვიუში ასევე აღნიშნა, რომ საზღვრების გახსნა დიდი ხნით არ გადაიწევს. ჩვენ ხანდახან გვაქვს ვიდეო კონფერენციები საჯარო მოხელეებთან და წამყვან პროფესიონალებთან საგარეო საქმეთა სამინისტროებიდან, ჯანდაცვის სამინისტროებიდან, სამოქალაქო ავიაციიდან, აეროპორტების ხელმძღვანელობიდან. ასე რომ 20-25 ადამიანი მუშაობს ორივე დედაქალაქში და განიხილავს ძალიან ზუსტ რეგულაციებს. სწორედ ამიტომაც გრძელდება ეს პროცესი უფრო დიდხანს, ვიდრე მოსალოდნელი იყო. ამას გარდა საიდუმლო არ არის, რომ ბოლო 10 დღეში ისრაელში ინფიცირების შემთხვევების უეცარი ზრდა დაფიქსირდა, რის გამოც პირდაპირ ფრენების განახლება და ტურისტული კავშირების აღდგენა გადაიწევს ალბათ 2-3 კვირით. ვიმედოვნებ, რომ მეტით არა ეს დამოკიდებულია ადგილზე არსებულ ვითარებაზე, თუმცა დაინფიცირებულთა რიცხვის უეცარი ზრდა არის არა იმიტომ, რომ ჩვენ პანდემიის ახალი ტალღა გვაქვს ისრაელში. გეგმა იყო, რომ 1 ივლისიდან გახსნილიყო საზღვრები კომერციული ფრენებისთვის, თუმცა მანამდე გვინდოდა რამდენიმე საპილოტე ტესტი ჩაგვეტარებინა. ჩამოგვაყვანა რამდენიმე ჯგუფი და გვენახა თუ როგორ მუშაობს ეს ყველაფერი აეროპორტში, სასტუმროებში. ჩვენ ამას ივნისის შუა რიცხვებში ვგეგმავდით, თუმცა ისრაელში ბოლოს განვითარებული მოვლენების გამო ჩვენ ამ საპილოტე ტესტს 2 კვირით გადავდებთ, თუმცა ჯერ კიდევ ვიმედოვნებთ, რომ გავხსნით საზღვრებს ივლისის 1 რიცხვებში. სააგენტოს დირექტორის ლევან კარანაძის ინფორმაციით, ავიაციო სააგენტოზე არის საუბარი, მუშავდება კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც მოხდება უსაფრთხო ქვეყნების შერჩევა. ის ამბობს, რომ მთავარი ამოსავალი წერტილია, რომ ფრენების განხორციელება უსაფრთხოდ მოხდეს მგზავრებისა და ავიაკომპანიების პერსონალისათვის. აქედან გამომდინარე, მიდის მუშაობა ინტენსიურ რეჟიმში და უახლოეს დღეებში კონკრეტული კრიტერიუმები გამოქვეყნდება, რომლის თანახმადაც შერჩეული იქნება ესა თუ ის ქვეყანა და მიმართულება, სადაც ფრენის აღდგენა დასაშვები გახდება. როგორც ლევან კარანაძე ამბობს, ფრენების აღდგენისათვის აუცილებელი იქნება ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული რეკომენდაციების დაცვა. თურქულმა ავიაკომპანია Turkish Airlines-მა საერთაშორისო რეგულარული ფრენების აღდგენა ისევ გადაავადა. Reuters-ი წერს, რომ ავიაკომპანია ორთვიანი იძულებითი გაჩერების შემდეგ საავიაციო ხელისუფლებისგან შესაბამის ნებართვებს ელოდება. Turkish Airlines-ი COVID-19 პანდემიის ფონზე როგორც ჩიდა, ასევე საერთაშორისო რეგულარული ფრენების შეჩერების მოთხოვნის წინაშე დადგა, თუმცა შიდა ფრენების აღდგენა მათ 3 ივნისიდან შეძლეს. ქვეყნის ტრანსპორტის მინისტრმა გასულ კვირას თქვა, რომ იგეგმებოდა ფრენების
აღდგენა 40 ქვეყნის მიმართულებით და ამ დროისათვის ფრენების გახსნაზე შეთანხმება მიღწეული იყო 15 ქვეყანასთან, მათ შორის ჩრდილოეთ კვიპროსის, საბერძნეთის, ბაჰრეინის, ბულგარეთის და კატარის მიმართულებით. Turkish Airlines-ში განმარტავენ, რომ მათ საერთაშორისო რეგულარული ფრენების განსახორციელებლად შესაბამისი ნებართვები ჯერჯერობით არ მიუღიათ. ევროკომისია ევროკავშირის წევრ ქვეყნებს მოუწოდებს შიდა საზღვრები 15 ივნისიდან გახსნას. ეს ევროკომისიის განცხადება შენათქვამით და გარდა ამისა უწყება რეკომენდაციით გამოდის გარე საზღვრები 1 ივნისიდან გაიხსნას იმ სახელმწიფოთა სია შეიქმნას, რომელთა მოქალაქეებიც ევროკავშირის ტერიტორიაზე შესვლა შეძლებენ. ევროკავშირის ზოგიერთმა წევრმა უკვე მოხსნა შიდა გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვები და დანარჩენები ამის გაკეთებას 15 ივნისიდან გეგმავენ. ევროკომისია დაჟინებით მოუწოდებს დანარჩენ წევრ ქვეყნებს, რომ დაასრულონ თავისუფალ გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვების მოხსნის პროცესი 15 ივნისისათვის. ამ განცხადებების პარალელურად ევროკავშირის კიდევ ერთი წევრი გერმანია არაწევრ 160 ქვეყნისათვის მიმოსვლასთან დაკავშირებულ შეზღუდვებს ძალაში 31 აგვისტომდე ტოვებს. მათ შორის იგულისხმება საქართველოს. Deutsche Welle-ის ინფორმაციით გერმანიის მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მოქალაქეებისათვის გამოცემული გაფრთხილება არააუცილებელი ტურისტული მიზნით მოგზაურობისაგან კორონავირუსის საფრთხის გამო თავი შეიკავონ აგვისტოს ბოლომდე იქნება ძალაში. ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით შესაძლებელია გამონაკლისების დაშვებას ცალკეული ქვეყნებისათვის ამ ქვეყანაში არსებული ეპიდემიის სიტუაციის და ჯანდაცვის სისტემის მდგომარეობის გათვალისწინებით. ბულგარეთში საგანგებო მდგომარეობა ივნისის ბოლომდე გახანგრძლივდა. როიტერი წერს, რომ ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ბოიკო ბორისოვის განცხადებით გადაწყვეტილება COVID-19-ის ხელახლა გავრცელების შეკავებას ისახავს მიზნად. მარტის შუა რიცხვებიდან ქვეყანაში შეზღუდვების შემსუბუქების შემდეგ ახალი შემთხვევების რაოდენობამ იმატა. ბულგარეთში მარტში რესტორნები და სავაჭრო ცენტრები გაიხსნა. ბოიკოს თქმით, დამატებითი შეზღუდვების შემოღება არ იგეგმება, თუმცა მოსახლეობას არსებული სოციალური დისტანცირების წესების დაცვა გარდაულად მოუწევს. ლოს-ანჯელესის ოლქის ხელისუფლებამ კი ჰოლივუდის კინოსტუდიებს გადაღებების დაწყების უფლება მისცა. გამოცემა The Hollywood Reporter იტყობინება ამასთან დაკავშირებით და წერენ, რომ კორონავირუსის პანდემიის გამო შეწყვეტილი გადაღებები დღეიდან უნდა განახლდეს. ოლქის ჯანდაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელის თქმით, გაიხსნება ზოოპარკებიც, აკვარიუმებიც და კემპინგებიც. Amazon-მა მათ მიერ შექმნილი სახესამოსნობი ტექნოლოგიის გამოყენება შტატების პოლიციას 1 წლით აუკრძალა. გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც უფლებადამცველები ალაპარაკდნენ შესაძლო რასობრივ დისკრიმინაციაზე პოლიციის მხრიდან სათვალთვალო ტექნოლოგიის გამოყენებისას. Amazon-ის განცხადებაში ნათქვამია, რომ 1 წლით სამართალდამცველებისათვის ტექნოლოგიის გამოყენების აკრძალვა ამერიკელ კანონმდებლებს მისცემს საშუალებას მიიღონ რეგულაციები, რომლებიც ტექნოლოგიის გამოყენების წესებს განსაზღვრავს. აკრძალვა არ შეეხება იმ ინსტიტუტებს, რომლებიც ტრაფიკინგის წინააღმდეგ მუშაობენ. Apple-ისა და Microsoft-ის კაპიტალიზაცია $1.5 ტრილიონ გადააჭარბა. Apple Insider-ის ინფორმაციით 10 ივნისს ვაჭრობის დასრულებამდე კომპანიის კაპიტალიზაცია იყო $1.53 მილიარდი. დღის განმავლობაში კომპანიის აქციების ფასი 2%-ით გაიზარდა და $342 გადააჭარბა. 2018 წლის აგვისტოში Apple გახდა პირველი კომპანია, რომლის კაპიტალიზაციაც $1 ტრილიონ აჭარბებდა. ამერიკული გამოცემა Barron's-ის ინფორმაციით კი $1.5 ტრილიონ ასევე უკვე აჭარბებს Microsoft-ის კაპიტალიზაციაც. გარდა ამისა, რეკორდულად $1.3 მილიარდამდე გაიზარდა Amazon-ის ღირებულება, Google-ი კი პირველად გადალახა ტრილიონიანი ზღვარი. ხალხის აქტივობა და მნიშვნელობა ყველგან ძალიან ხაზგასასმელია, მათ შორის იმ კომპანიებში, რომლებიც რეკორდებს ხსნიან. მსოფლიო მასშტაბით კი ქალთა გაძლიერების პრინციპებს 3000-ზე მეტი ხელმომწერი ყავს, რომელსაც საქართველოში 70-მდე კომპანია შეუერთდა. რიცხვი დღითიდღე მზარდია. გაეროს ქალთა ორგანიზაცია ნორვეგიის მთავრობის მხარდაჭერით საქართველოში კომპანიებს გენდერული პერსპექტივით მათი საქმიანობის გაანალიზებაში, სამოქმედო გეგმების და თანმიმდევრული ქმედებების შემუშავებაში ეხმარება. ეს იმისთვის, რომ ქალთა გაძლიერების პრინციპები რეალობად იქცეს.
ეს მარიამია, რომელიც ჩვენს კომპანიაში მუშაობს. მარიამი თავის საქმის პროფესიონალია. კარგი განათლება აქვს, თუმცა შენ მას მმართველ პოზიციაზე არ აწინაურებ. ახლა კი წარმოიდგინე შენი კონკურენტი კომპანია, რომელსაც მეტი ქალი ჰყავს დასაქმებული და მათ ხელმძღვანელ თანამდებობებზეც ნიშნავს. ის აცნობიერებს, რომ გენდერული თანასწორობის პრინციპების დანერგვა თანამშრომელთა мотивაციას ზრდის. ამიტომ მისი მოგებაცა და დასაქმებულთა კმაყოფილების ხარისხიც გაცილებით მეტია. შენი კონკურენტი ითვალისწინებს საერთაშორისო კვლევების შედეგებს, რომლებიც ადასტურებს, რომ გენდერულად მრავალფეროვან კომპანიებს 27%-ით მაღალი მოგება, 22%-ით მეტი პროდუქტიულობა და 39%-ით გაზრდილი სამომხმარებლო კმაყოფილება აქვთ. შენი კონკურენტი ასევე ხვდება, რომ ქალების დაწინაურების შედეგად ოჯახებისა და ქვეყნის ეკონომიკური კეთილდღეობაც უმჯობესდება. შენ შეგიძლია ხელი შეუწყო ქალების კარიერულ განვითარებას, გასცე თანაბარი ანაზღაურება ერთსა და იმავე ღირებულების სამუშაოზე დასაქმებული ქალებისა და კაცებისთვის, გაზარდო მოგება და შენი ბიზნესის წარმატება. გაიგე მეტი გაეროს ქალთა გაძლიერების პრინციპებზე, შეუერთდი ვებს და გააძლიერე შენი კომპანია ქალთა გაძლიერებით. დღეს კიდევ უფრო მეტი კომპანია ფიქრობს, რომ დროა საკუთარი საქმიანობა მრავალფეროვნების, თანასწორობის და ჩართულობის ჭრილში განიხილოს, რათა მაქსიმალური შესაძლებლობები განურჩევლად ყველას შეუქმნას. ეს კომპანიები აცნობიერებენ, რომ თანასწორობის დამკვიდრება თავისთავად სამართლიანია და ის ბიზნესისთვისაც სასარგებლოა. სწორედ ამ იდეის უფრო მასშტაბურად გავრცელებისათვის 2010 წელს გაეროს ქალთა ორგანიზაცია და გაეროს გლობალური შეთანხმება გაერთიანდა და შეიქმნა ქალთა გაძლიერების პრინციპები. როგორ ეხმარებიან ქალბატონებს განვითარებაში, ფინანსური დამოუკიდებლობის მოპოვებასა და რეალიზაციაში და რომელი კომპანიები ჩაერთვნენ ამ პროცესში. ამაზე მარიამ ადამიანმა მოგვიყვება სიუჟეტი და მოდით ერთად ნახოთ. ქალთა გასაძლიერებლად ყველა კომპანია საკუთარ გზას ირჩევს. ეს უწყვეტი პროცესია და ჯერ კიდევ დიდი გზაა გასავლელი იმ წერტილიდან, სადაც დღეს ვართ, იმ წერტილამდე, სადაც უნდა ვიყოთ. და ამ მანძილის დაფარვის ერთადერთი გზა ერთმანეთის დახმარება და გაძლიერებაა. სწორედ ამ მიზნით 2010 წელს გაეროს ქალთა ორგანიზაციამ და გაეროს გლობალურმა შეთანხმებამ თავიანთი ძალები გააერთიანეს სამუშაო ადგილებსა და საზოგადოებაში გენდერული თანასწორობის ხელშეწყობის საქმეში კომპანიების დასახმარებლად და შედეგად შეიქმნა ქალთა გაძლიერების პრინციპები. ქალთა გაძლიერების პრინციპები საქართველოში არსებულ კომპანიებს გენდერული ანალიზის ინსტრუმენტით ეხმარება მათი საქმიანობის განხილვაში და სამოქმედო გეგმებისა და თანმიმდევრული ქმედებების შემუშავებაში, იმისთვის, რომ ქალთა გაძლიერების პრინციპები რეალობად იქცეს. ამისთვის ჩვენ შემუშავებული გვაქვს 7 პრინციპი და მუშაობთ კერძო სექტორთან ერთად მათ დანერგვა შემუშავებაზე, იმისთვის, რომ ყველა დასაქმებულს მიუხედავად სქესისა ჰქონდეს თანაბარი განვითარების შესაძლებლობები, არა მხოლოდ ქვეყნის ეკონომიკური კეთილდღეობისთვის, არამედ ჯანსაღი სამუშაო გარემოს შესაქმნელად. რეალურად საქართველოში ამ დრომდე არ იყო ქალთა გაძლიერებისა და ხელშეწყობის კუთხით დანერგილი კულტურა, თუმცა ნელ-ნელა ინერგება და ბოლო 2 წლის განმავლობაში პოზიტიური ტენდენცია შეინიშნება, რადგან კერძო კომპანიების ინიციატივით და მხარდაჭერით უფრო მეტი ქალი დასაქმდა, გადამზადდა და შეძლო საკუთარი თავის რეალიზაცია ქვეყანაში. პანდემიამ ძალიან ბევრი საინტერესო მაგალითი გვაჩვენა კრიტიკული პერიოდის განმავლობაში, როგორც შეუძლია კომპანიებმა გააგრძელონ ქალთა გაძლიერების მიმართულებით მუშაობა. ამიტომ გაეროს ქალთა ორგანიზაციამ გადაწყვიტა კომპანიებისთვის გაეგზავნა ერთგვარი გზამკვლევი წერილის სახით, თუ რა შეიძლებოდა კერძო სექტორს, რა ღონისძიებების გატარება შეეძლო კერძო სექტორს იმისთვის, რომ გაეგრძელებინათ ქალთა გაძლიერებაზე მუშაობა პანდემიის პირობებშიც კი. ძირითადად სამიმართულებად გაიყო ეს რეკომენდაციები. პირველი იყო რა შეიძლება შიგნით გაგეკეთებინა საკუთარი თანამშრომლებისთვის. კომპანიებს გაეგზავნათ რეკომენდაციები თუ რა შეიძლება გააკეთოთ მან თემისთვის, ანუ იმ ქალებისთვის, რომლებიც მათთან არ მუშაობენ, თუმცა იყენებენ მათ შეთავაზებულ სერვისებს, მაგალითად არაერთი ტრეინინგი ჩატარდა, დისტანციური სწავლების პროგრამების შეთავაზება მოხდა, ვებინარები ჩატარდა და მესამე მიმართულება იყო რა შეიძლება კომპანიებს გაეკეთებინათ უკვე იმ ქალებისთვის, რომლებიც არიან მცირე მეწარმეები, მაგალითად რომელიც ან რა მარკეტინგული აქტივობები შეიძლება გაეკეთებინათ, რომ ისევ გაეძლიერებინათ ქალთა როლი. იმ დროს, როდესაც მსოფლიო ახალი გამოწვევის წინაშე დადგა კორონავირუსის პანდემიასთან ბრძოლაში, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა ქალთა მხარდაჭერა და გაძლიერება. სწორედ ამ პრინციპებზე და სტრატეგიაზე დაყრდნობით შეიმუშავა ანტიკრიზისული გეგმა მიკრობიზნეს კაპიტალმა, რომელიც ქალთა გაძლიერების პრინციპებს 2018 წელს შემოუერთდა და ღრმად სწამს, რომ ადამიანის პოტენციალის განვითარება და ბიზნესის წარმატება სწრაფი რეაგირების უნარის მქონე და მდგრადი ბიზნეს ქცევით მიიღწევა. ხოლო მთავარ პრიორიტეტად პოტენციალის გამოვლენა და გადამზადებითა და განათლებით მისი უზრუნველყოფა აქვს
დასახული იმისათვის, რომ ქალები ეკონომიკურად მეტად აქტიურები გახდნენ, განსაკუთრებით პანდემიის პირობებში. დაახლოებით ამ პერიოდიდან დაიწყეთ აქტიური თანამშრომლობა გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან. მათი კონსულტაციებისა და რეკომენდაციების საფუძველზე გარკვეული ცვლილებების ინტეგრაცია მოხდა, რა თქმა უნდა, ჩვენს კომპანიაშიც. MBC-ში დასაქმებული არის 200-მდე თანამშრომელი. აქედან 55% არის ქალი, ხოლო 45% კაცი. თითქმის იგივე თანაფარდობა არის მენეჯერულ პოზიციებზე დასაქმებულ თანამშრომლებს შორის. რაც შეეხება მმართველ რგოლს, 5 დირექტორიდან 3 დირექტორი გახლავთ ქალი და 2 კაცი. პანდემიის პირობებში გაჩნდა იდეა და დაიწყო პირბადეების წარმოება ერთ-ერთმა სამკერვალომ, რომელსაც გაეროს ქალთა ორგანიზაცია დაეხმარა საკუთარი იდეის ბიზნესად გადაქცევაში, ფინანსური განათლების ამაღლებასა და ასევე კრიზისულ მდგომარეობაში, სწორ მართვაში, რაც დღეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რადგან კვლევა გვიჩვენებს, რომ ქალების მმართველობის ქვეშ მყოფი მცირე და საშუალო ზომის საწარმოები უკეთ ახერხებენ მოგების რეინვესტირებას საქმიანობაში. ონლაინ რეჟიმებში ჩართვებით გვქონდა ყველანაირი ინფორმაციის გაცნობა, რაც კი მთავრობის მიერ იყო დაგეგმილი და არა მარტო. ამასთან ძალიან მეხმარებოდნენ გაყიდვებში. მე სამკერვალო მაქვს და ამ კორონავირუსის პერიოდში, პანდემიის დროს, სხვა არანაირი საშუალება აღარ მქონდა. პანდემიას სწრაფი დროული და ეფექტიანი სტრატეგიით შეხვდა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი, რომელიც ერთ-ერთი პირველი სასწავლო დაწესებულება იყო, რომელიც ონლაინ სწავლებაზე გადავიდა და პარალელურად უზრუნველყოფს პროფესიული განათლების 6-თვიან კურსს, კოდირების სკოლა ქალებისათვის, რომლის მიზანია ქალების როლისა და მათი რაოდენობის გაზრდა ტექნოლოგიების სფეროში, ყურადღების გამახვილებით იმ ქალებზე, რომლებსაც საინფორმაციო საკომუნიკაციო ტექნოლოგიების შესწავლა სურთ. ისწავლება საქართველოში ახალი პროცესი არის, იმიტომ რომ არც ერთ უნივერსიტეტს არ ქონდა შეიძლება ცალკეული კურსების კონტექსტში კი, მაგრამ სრულად ასე ადაპტირებული არ იყო. ამიტომ რა თქმა უნდა დიდი იყო გამოწვევა, მაგრამ ვიტყოდი რომ ის ორგანიზაციები, ვინც წინასწარ მოემზადა ამისთვის და არ დაელოდა რაღაც კონკრეტულ მითითებებს და უკვე მზად ქონდა ინფრასტრუქტურა, ადამიანური რესურსი აი ამ პროცესისთვის, მათთვის ადაპტაცია არ იყო რთული. ჩვენ ერთ-ერთი პირველი ვიყავით ამ პროცესში, შესაბამისად, კი ცხადია ჩვენი დღის წესრიგით შეიცვალა და ამას მოყვა მთელი რიგი ცვლილებები საქმის შესრულებაში სხვადასხვა თანამშრომლების, მაგრამ საბოლოო ჯამში მიღწეული შედეგებით გვაყოფილია. მოხდა ისეთი შესაძლებლობა, რომ დასაქმებულიყავით უკვე სხვადასხვა კომპანიებში front-end development-ის მიმართულებით და მოხდა საბაზისო ცოდნაზე უფრო მეტი ცოდნა და აი ზუსტად იმ დონეზე ვიყავით, რომ უკვე train-ით უნდა მიგვეხადა ჩვენი თავისთვის და უკვე train თვითგანვითარებაზე უნდა გვესრულა და საკმაოდ საფუძვლიანი ცოდნა იყო, პრაქტიკულ მეცადინეობებზე იყო დაყრდნობილი და არ მოიცავდა მხოლოდ თეორიულ ცოდნას. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ორგანიზაციების, რომლებიც პროგრამაში არიან ჩართულები. ხოლო მათი გაერთიანების მთავარი მიზანია წარმოჩენილი წარმატებული პრაქტიკა შთაგონების წყაროდ აქციონს სხვა კომპანიებისათვის, როგორც საქართველოში, ისე ნებისმიერ სხვა ადგილას და ქალთა გაძლიერების პრინციპებისაკენ უბიძგონ მათ, რათა 2020 წლიდან დაიწყოს გენდერული თანასწორობის დამყარებისაკენ მიმართული ღონისძიებების განხორციელება.
აქ და ახლა ბიზნესისთვის მერი ჩაჩანიძეა TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი და ყოველკვირეული მიმოხილვა გვაქვს იმ მონაცემებისა, რომელსაც TBC კაპიტალი ამუშავებს და რა თქმა უნდა საქმიანი დილას ეთერით ვაცნობთ საქმიან მაყურებლებს. მე მოგესალმებით, მადლობა. დილა მშვიდობისა. მიხარია რომ უკვე ტრადიციაში შედის ეს მიმოხილვები. ვცდილობთ რომ რაღაცა უპოვოთ ფორმა, გავაგრძელებ ანას ნათქვამს. ყოველკვირეულად ნახავთ ამ მიმოხილვას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ ხდება და TBC კაპიტალი არის ჩვენთვის ერთ-ერთი ინდიკატორი, რომელიც ბაზრების სხვადასხვა სეგმენტების მიმოხილვისას გააკეთებს ინდიკაციას და გზავნილებს ყოველდილით პარასკევობით, სავარაუდოდ TBC კაპიტალის გუნდი, ამას უკვე მერისთან ერთად განსაზღვრავთ რა და როგორ იქნება, იმ თემატიკიდან გამომდინარე, რომელსაც ცხადია შემდგომ უკვე გეგზავნებათ როგორც TBC კაპიტალის ხელმომწერებს, BMG-ს მკითხველებს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ საინტერესო ამბები გვექნება თან იმის ყოლობაზე, რომ წინა პარასკევს ინტერესი იყო დიდი, იყო ნამდვილად. კიდევ ერთხელ, აბა ამ კვირაში რა მოვზომეთ და რა არის მნიშვნელოვანი, რაც გაძლევთ ასე ვთქვათ, ინდიკაციას აიმისოთ, რომ აღნიშნვის ღირსია. გიორგი ანა, მადლობა წარდგენისთვის. მოკლედ ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო რუბრიკა გვექნება აქ და ახლა ბიზნესისთვის, რათა საინტერესო ინფორმაცია და განახლებები მივაწოდოთ ჩვენს მკითხველებს და პარტნიორებს. რაც შეეხება ამ კვირის სიახლეებს, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური არის ტურიზმი და ტურიზმის მონაცემები, თუმცა ამ მიმართულებით ესე რომ ვთქვათ, აქტიურად პოზიტიური ამბებით არ ვარ მოსული. იმიტომ რომ რასაც ვუყურებთ და გამოკითხვით რასაც ვხედავთ, გახსნის მიუხედავად არც ქართველი და არც უცხოელი ტურისტები არ ჩქარობენ რომ გადაწყვეტილება დასვენებაზე და მოგზაურობაზე მიიღონ. დატვირთულობა თბილისსა და რეგიონებში ჯერ ისევ 10%-ზე ნაკლებია როგორც ივნისში, ასევე ივლისში და ეს ყველაფერი იმის და მიუხედავად რომ სასტუმროებმა საკმაოდ დიდი ფასდაკლებები გამოაცხადეს. ანუ რიგ შემთხვევებში 40%-იან ფასდაკლებაზე ვსაუბრობთ ფასებზე თუ შევადარებთ შარშანდელ მონაცემებს. თუმცა ამის მიუხედავად დატვირთულობა არის საკმაოდ დაბალი. და იმედი ვიქონიათ რომ 1 ივლისიდან, როდესაც მოვახერხებთ და შევძლებთ რომ საზღვრები გავხსნათ და ასევე ალბათ ტურისტები და მოგზაურები ელოდებიან ვინ გაჭრის ასე ვთქვათ ხას ლენტს და ვინ წავა პირველად. რომ ნახონ რომ ნამდვილად უსაფრთხოების ზომები დაცულია და საქართველოში მოგზაურობა და დასვენება შესაძლებელია. ანალოგიურად ისევ ტურიზმის სექტორი რო გავაგრძელოთ, რეგიონების მიხედვითაც არ არის სხვაობა იმ 10%-იან თქვა დატვირთულობაში, რაც გვაქვს, ანუ შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ ან საზღვაო მიმართულება, ან კახეთის რეგიონი, რომელიც შედარებით მწვანე ზონად ითვლებოდა, ესეც არ აძლევს ამ შემთხვევაში არჩევნის გაკეთებისას არაფერი ინდიკაციას? ჯერჯერობით, ანუ რიგ შემთხვევაში 3-დან 10%-მდე დატვირთულობაზე ვსაუბრობთ რეგიონების მიხედვით. შესაბამისად, ეს იმდენად დაბალი რიცხვია, რომ ვერცეთ, ანუ 3 იქნება თუ 10 იქნება, რეალურად დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ეს დატვირთულობის ისეთი ზღვარია, როდესაც მომგებიანი არ არის სასტუმროებისთვის ოპერირება. ტურიზმის მეორე ნაწილზე აპირებდა ტურიზმის მეორე ნაწილს რაც შეეხება, ანუ აქაც ალბათ დაკავშირებული რაც არის ტურისტთან არის ერთ-ერთი გართობის ინდუსტრია, სადაც ასევე ჯერჯერობით აღდგენა არ შეინიშნება, რაც მცირე აღდგენაზე ვსაუბრობთ, თუ დაუშვათ 2 კვირის წინ იყო -90% წლის იგივე მონაცემთან შედარებით, ეხლა -80%-ზე ვსაუბრობთ. ანუ ამ მიმართულებითაც, ანუ ერთის მხრივ ეს ახსნადია იმით, რომ დახურულ სივრცეებში მაინც ხალხი ერიდება, რიგი შეზღუდვები ისევ არსებობს და ამიტომ ჯერჯერობით არ არის აქტიურობა. ალბათ ყველაზე ესეთი პირველი მერცხალი აღდგენის და ყველაზე კარგი შედეგი სადაც გვაქვს ეს არის რესტორნები, რომლებიც 2 კვირის წინ -70% იყო და ეხლა უკვე -50%-ზე ვსაუბრობთ, რაც ანუ ტრენდის კუთხით თუ შევხედავთ, საკმაოდ კარგი ზრდის მაჩვენებელია და მომავალში იმედი გვაქვს რომ არათუ კლება შემცირდება, არამედ შეიძლება რაღაცა პოზიტიურ ტრენდებზეც ვისაუბროთ მომავალ პერიოდში. თქვენს ანგარიში გაქვთ ასევე შედარებული
რეზიდენტების ხარჯვის ნაწილი. აქ თუ შეგვიძლიათ რომ გამოვყოთ რა მიმართულებით არის ეს ხარჯვითი მიმართულება გააქტიურებული თუ არის გააქტიურებული ცხადია და რას შეიძლება უკავშირდებოდეს. რეზიდენტების ხარჯვას რაც შეეხება დაახლოებით 37%-იანი ზრდა არის უნაღდო ანგარიშწორებაში. აქ ხაზი მინდა გაუშვა, რომ ეს არის TBC-ის არხებით უნაღდო ანგარიშწორებიდან მიღებული ინფორმაცია. 37%-იანი ზრდა წინა წელთან შედარებით მნიშვნელოვანი ზრდაა, თუმცა აქ აუცილებლად ისე უნდა ვისაუბროთ გადავადებულ მოთხოვნაზე, იმიტომ რომ შევხედოთ გადახდების კუთხით ლიდერი იყო ტანსაცმელზე დანახარჯები, რომელიც გაორმაგებული, არათუ შემცირებული, გაორმაგებულია შარშანდელ იგივე პერიოდთან შედარებით. ასევე რომ შევხედოთ სამშენებლო მასალებს და დამატებით ავეჯს, ანუ აქაც დაახლოებით 50-დან 70%-იან ზრდაზე ვსაუბრობთ წინა წელთან შედარებით. თუმცა ძალიან საინტერესო იყო ანალიზი, როდესაც გავაკეთეთ, ანუ ის ინდუსტრიები, სადაც ელექტრონული კომერციის წილი იყო დაბალი, ისინი განსაკუთრებით გაიზარდნენ გახსნის შემდგომ. რაც იმას გულისხმობს, რომ ეს ნამდვილად არის გადავადებული მოთხოვნა, ანუ ის, რასაც ინტერნეტით ვერ ყიდულობდნენ, ახლა როდესაც მაღაზია გაიხსნა, წავიდნენ და მაღაზიაში შეიძინეს, იმიტომ რომ იმ ინდუსტრიებში, სადაც ელექტრონული კომერცია იყო, შედარებით უფრო მცირე ზრდებია, მაგალითად ელექტროტექნიკაზე. აქაც ზრდა შეინიშნება 35%-იანი ანალოგიურ წინა წელთან შედარებით, თუმცა აქ ელექტრონული კომერციის წილი თუნდაც ლოკდაუნის პერიოდში დაახლოებით 25% იყო და გაყიდვების შენარჩუნება ამ კომპანიებმა შეძლეს და მომხმარებლებმა მოთხოვნის დაკმაყოფილება შეძლეს. აქ ერთ-ერთი საინტერესო ასევე სამომხმარებლო დანახარჯებში რაც არის, ეს არის უშუალოდ განაცხადები დაკრედიტებაზე. როგორც იცით, TBC-ის არც კარანტინის დროს შეუჩერებია თავისი მომხმარებლების დაფინანსება და დაკრედიტება და რამოდენიმე ათეულობით და ასეულობით მილიონით დაკრედიტება მოხდა ჩვენი მომხმარებლების. თუმცა აქაც პოზიტიური ტრენდი შეინიშნება. თუ ჩვენ ვსაუბრობდით დაახლოებით 40%-იან შემცირებაზე განაცხადების რაოდენობაში ერთი თვის წინ, განაცხადების რაოდენობაში კლება არის მხოლოდ 19%. ანუ აქაც ვხედავთ, რომ რო შევაჯამოთ ჯამურად, მომხმარებლები გამოდიან, თანხას ხარჯავენ და ასევე აპეტიტი იმაზე, რომ თავიანთი პირადი მოთხოვნილებები დაიკმაყოფილონ და ეს დააფინანსონ ნაწილობრივ სასხებით, ამაზე ინტერესი და მოთხოვნა არსებობს. მე მახსოვს 400 მილიონზე მეტი იყო გაცემული მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის TBC-ის მხრიდან ამ საკარანტინო პერიოდში და ეს ნიშნავს, რომ იგივე ტემპი შეიძლება გაგრძელდეს მოთხოვნიდან გამომდინარე. ეს პირიქით ეს ნიშნავს, რომ ტემპი კიდევ უფრო გაიზრდება, იმიტომ რომ ეს 400 მილიონი გულისხმობდა დაახლოებით 40%-იან კლებას და ეხლა მხოლოდ 19%-იან კლებაზე ვსაუბრობთ ბოლო 2 კვირის განმავლობაში. რაც რა თქმა უნდა დადებითი ტენდენცია. ფულადი გზავნილები კიდევ ერთი სტატისტიკა, რომელიც ჩვენ საერთო ეკონომიკურ მდგომარეობაზე ძალიან მნიშვნელოვან ასახავს პოვებს და მოლოდინი იმის, რომ შეიძლება და სწრაფად შეცვლილიყო ვითარება, ალბათ ამ პანდემიის შემდეგ, მაშინ როცა მთელი მსოფლიო შედარებით უკეთეს სიტუაციად გვაჩვენებს, მაგრამ მაინც არ არის ყველაფერი გამოსწორებული, რას დაახლოებით ქვეყნების მიხედვით და დაახლოებით საერთო ჯამურად თუ შეგვიძლია ვთქვათ, რა სურათს გვაძლევს დღეს. რაც შეეხება ფულად გზავნილებს, ასევე როგორც ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყაროა უცხოური ვალუტის საქართველოში შემოდინებებზე და პირდაპირ პროპორციულად აისახება დოლარი ლარის და ევრო ლარის გაცვლით კურსზე. აქაც TBC-ის არხებით ფულადი გზავნილებში ძალიან პოზიტიური ტენდენცია შეინიშნება. აპრილში, როდესაც საუბრობდით დაახლოებით 39%-იან შემცირებაზე, რომელიც შემდგომ შემცირდა -20%-მდე წლიდან წლამდე. ივნისში ძალიან პოზიტიური შედეგები გვაქვს და პრაქტიკულად შემცირება განულდა. ანუ მაისის ბოლო 2 კვირის მონაცემებით ფულადი გზავნილები დაუბრუნდა იმ ნიშნულს, რომელიც ანალოგიურ პერიოდში შარშან იყო. რაც რა თქმა უნდა ძალიან პოზიტიურია და ეს პირდაპირ აისახება იმაზე, რომ ის ქვეყნები, საიდანაც გადმორიცხვები ხდება, გახსნა ხდება, შემოსავლის გენერირებას აკეთებენ და შესაძლებლობა აქვთ, რომ თანხები გადმორიცხვენ. ჩვენს გადმორიცხვებში ყველაზე დიდი წილი უკავია ევროკავშირს და დიდ ბრიტანეთს, ანუ
ჯამურად და აქ ძალიან ისეთი პოზიტიური 17%-იანი ზრდა გვაქვს წლის შარშანდელ წელთან შედარებით და ჯერჯერობით კლება ისევ ნეგატიურ ტერიტორიაზეა რუსეთიდან გადმორიცხვები, სადაც დაახლოებით 50%-იანი კლება იყო მაისში, წლიდან წლამდე მაჩვენებელში და ეს კლება შემცირებულია 32%-მდე ამ თვეში, თუმცა აქაც იმედი ვიქონიათ, რომ როდესაც ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა შედარებით დასტაბილურდება, იქედანაც შეძლებენ გადმორიცხვების განხორციელებას უფრო აქტიურად. რეალურად რუსეთმა ამ კვირის დასაწყისში გახსნა ეკონომიკა, მოსკოვში ყოველ შემთხვევაში ასეთი ტენდენცია იყო და ვნახოთ ეს რას მოგცემს რამდენიმე დღის შემდეგ. ხომ არ იყო რამე ისეთი გამოკითხვებისას მე ანუ აი ყველაზე მეტად არ ის რაც არის ბოლო პერიოდში კაპიტალის კვლევებიდან ჩანს სხვათა შორის ჩვენი მაყურებლებისთვის დაიწყო თუ არა თბის კაპიტალის რუბრიკა ანუ მე იწყებს თუ არა ლაპარაკს გამომწერებს მოგდით უკვე კვლევა ანუ პარალელურ რეჟიმში ასე რომ შეგიძლიათ გარდა იმისა რომ ციფრული ვერსიითაც დატკბეთ ასევე ვიდეო ვერსიითაც და ლაივით მართველი დირექტორის თბის კაპიტალის რომელიც ჩვენთან ერთად არის წარმოდგენილი ამ გამოკითხვებისას თავარი იგივე სასტუმროების გამოკითხვა იყო თქვენგან იდენტიფიცირებული რა იგზნობა ანუ რამდენად ზომიერია ის ოპტიმიზმი რაც მომდინარეობს მათგან რომელიც შეიძლება მეტნაკლებად რაღაცა მიმართებაში აისახოს მე ახლა ამ შემთხვევაში სასტუმროებით ჯერჯერობით მაინც მგონია რომ ყველაზე რთული არის რომ რაღაცა გადავცეთ რაიმე ტიპის ემოცია იმიტომ რომ ბევრი რამ გაურკვეველია მაგრამ ის რაც მოხდა რიტეილში და როგორც აისახა მე მგონი მათ მოლოდინებსაც გადააჭარბა ხო ანუ რა თქმა უნდა ანუ გამოკითხვების შედეგად რასაც ვუყურებთ ხა რიტეილის ნაწილი ნამდვილად გვაძლევს ოპტიმიზმის საშუალებას თვითონ სასტუმროებს რაც შეეხება ანუ საკმაოდ მობილიზებული არიან და ემზადებიან ანუ დატვირთულობის და მოლოდინების მიუხედავად აქტიურად ემზადებიან სეზონისთვის ანუ აკეთებენ როგორც გადაიარაღებას და რეგულაციებთან შესაბამისობაში სასტუმროების მოყვანას ასევე თანამშრომელების ტრენინგს თუმცა ის სასტუმროები რომელთანაც ურთიერთობა გვაქვს და ჩვენ დაახლოებით 20 სხვადასხვა ზომის და სხვადასხვა რანჟირების სასტუმროების გამოკითხვას ვაკეთებთ რა თქმა უნდა რაღაცა მომენტში ან ყველას მოლოდინი ქონდა რომ ტურიზმის სექტორი ყველაზე დიდ დარტყმას მიიღებდა და ეს ჩვენი ტიბის კაპიტალის რეპორტში ჩანს სადაც ვამბობდით რომ შემოსავალში 85%-იანი შემცირება იქნებოდა შემდგომ რაღაცა ეტაპზე თუნდაც 2 კვირის წინ როდესაც დაანონსდა რომ 1 კვირით უფრო ადრე გადმოვწიეთ და 2 და 3 კვირით უფრო ადრე გადმოვწიეთ გახსნა სასტუმროების ოპტიმიზმი შეიქმნა რა თუმცა რეალობის შეგრძნება არავის არ დაუკარგავს ყველას ესმის რომ მომხმარებელი ძალიან ფრთხილობს იმისთვის რომ გარეთ გავიდეს და ძალიან დიდწილად ვარ დამოკიდებული ზოგადად პანდემიურ მდგომარეობაზე რომელიც იქნება არა მარტო რეგიონში არამედ მსოფლიო მასშტაბით რომ ხალხმა მიიღოს გადაწყვეტილება რომ მოგზაურობა დაიწყოს და დასვენება დაიწყოს მადლობა დიდი ამ პარასკევი დღისთვისაც მე ჩაჩაინძე თბის კაპიტალის მმართველი დირექტორი კიდევ ერთხელ შევახსენებ ყველას რომ შეამოწმეთ გამომწერებმა თბის კაპიტალის თქვენი ელექტრონული პოსტა იქ უკვე სრულად არის დეტალური ჩამონათვალი ამ კვირის კვლევისა მიმდინარე ამბებზე Თარგმნამ და ბიზნესმა მსხვილი ინვესტორები ერთად უნდა შემოვიყვანოთ, მე უფრო მეტად ჩავრთავდი ამ პროცესში კერძო სექტორს. ასე ფიქრობს BAG-ის პრეზიდენტი სოზო ფხაკაძე და სწორედ ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტია დღეს BMG Drive-ის რუბრიკის სტუმარი, რომელსაც Volvo X90-ით მიაკითხა, რა თქმა უნდა, ბექაბაციკაძე. ახალი შესაძლებლობები ვისელ ჯგუფმა გეგმები ბიზნესის საზოგადოების და სახელმწიფოს როლი ქვეყნის განვითარების გზაზე იყო. სასაუბრო თემები, რა თქმა უნდა, თბილისის გზებზე Volvo-ით და მოდით ნახოთ BMG Drive-ის მორიგი ვერსია. BMG Drive-ის რუბრიკა გრძელდება. ჩვენი მეგობარი და პარტნიორი ტრადიციულად არის Volvo. აი ამ მშვენიერი crossover-ით X90-ით მივაკითხავ დღეს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტ სოზო ფხაკაძეს, რომელიც უკვე გველოდება და დროა დავიძრათ მისკენ.
ხას გაუმარჯოს. გამარჯობა. როგორ ხარ? როგორ ხარ? კარგად. ხელის ჩამორთმევის. კარგია. როდის დაგვიბრუნდება არ ვიცი. მომწონს. ყველაფერი ცუდი მაგაში არ არის. კარგი პრაქტიკა. უფრო ვაჟკაცურად ვესახებ. კი. ერთმანეთს. როგორ ხარ? რამიშ დილა. თუმცა რაღაცებში და ეს ცოტა აქტიობა რო წამოვიდა, კარგია ეს. მე არ გავჩერებულ ვარ სიმართლე გითხრა, შეიძლება შორიდან აკვირდებოდი. პანდემიის დროს სუგარეთ მიწევდა ყოფნა. სხვადასხვა საკითხებზე ჩვენი ასოციაცია მაგალითად კარები არ დაგვიხურია ერთი დღე და ერთი საათი. ძალიან ბევრი ისეთი საკითხი იყო, რომ ხარ შეიძლება მაშინ. ეხა უფრო ბევრი სამუშაოს ეპოქაც მოდის მე. კი. ბოლო ორთოს სიმართლე გითხრა, იმდენი ვიმუშავე. თულად გავიხსენებ პერიოდს, როცა ამდენი მუშაობა მიწევდა მიუხედავად იმისა, რომ 17 წლის მერე სულ რაღაცეებში ვარ ჩართული და ეპიდემიოლოგიური სიტუაციაა. მიყვარს ეს სიტყვა. კი. შედარებით გადავიარეთ, ხო, უფრო ისეთი რთული არ არის, როგორც დასაწყისში იყო და როგორც თქვა, მაშინ ჭირდებოდა ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი. ეხლა უფრო რთული პერიოდი მოდის ეკონომიკისთვის, ბიზნესებისთვის. მოთხოვნის შოკი გვაქვს რეალურად. ძალიან რთული პერიოდი. აი ამ პერიოდში რა არის თავარი გამოწვევა თქვენი შეფასებით? კერძო სექტორის მხრიდან. კერძო სექტორისთვის. დღემდე როგორც ეს პროცესი იყო ნამართი საქართველოში, ეს არის მართლა ერთ-ერთი გამორჩეული პრეცედენტული შემთხვევა და ამისათვის ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ პროცესში იყო ჩართული, ყველა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო და ბიზნესიც მეტნაკლებად ვიყავით ამ პროცესში, ბუნებრივია ჩართული და გვინდოდა რომ პირველ რიგში ეს ამოცანები ყოფილიყო გადაწყვეტილი და ხელისუფლებას მართლა მადლობელი ვარ და მადლობა უნდა უთხრათ. ხა რატო არის მნიშვნელოვანი? პირველი რომ როდესაც ტურიზმზე ასაუბარი და ტურიზმის წილი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში ძალიან დიდი და ის ძალიან გეომეტრიული პროგრესიით გაიზარდა ბოლო წლებში და ამიტომ ის ქვეყნები, რომლებიც შეძლეს რომ ეს ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ესე ეფექტურად ემართათ, მე ვფიქრობ იქნებიან უფრო მეტი წარმატების ბენეფიციარი, უფრო მეტი ტურისტების ბენეფიციარი, ვიდრე ის ქვეყნები, სადაც ფსიქოლოგიურად, ასაკის კონკურენტული უპირატესობა, ბიზნესი ხო კონკურენტული უპირატესობა, ამ შემთხვევაში საუბრობთ ქვეყნის კონკურენტულ უპირატესობას და როგორც ნებისმიერი კონკრეტული კომპანიის კონკურენტული უპირატესობა, ის რაღაც ელემენტებისგან შედგება და ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ფსიქოლოგიაში დაილექება ძალიან ბევრი ადამიანის ტვინში და მეხსიერებაში ჩარჩება ის რაც ხდებოდა. ახლა მე არ მინდა კონკრეტული ქვეყნები დავასახელო, მაგრამ ძალიან ბევრ ქვეყანაში, რომლებიც ძალიან რთულ ვითარებაში. ჩვენ ხო რაღაც რთულ ვითარებაში პრობლემები როცა გვაქვს ზოგადად ერთს შეგვიძლია რომ უფრო მეტად ვიყოთ კონცენტრირებული, რაღაცა ერთიანობა კონსოლიდირებულები ვართ უფრო. საზოგადოების როლიც ამ პროცესში უკეთ გამოჩნდა, რომ ქართულ საზოგადოებას შეუძლია რომ რაღაც ერთ პრობლემას კონკრეტულს ებრძოლოს ერთად. ერთი ნაწილი ეგეთ ისე ძალიან მეწყინა სხვათა შორის ერთ-ერთმა ბრიტანულმა გამოცემამ გამოაქვეყნა ახლა ყველაზე უსაფრთხო ქვეყნების ჩამონათვალი 39 პოზიციაზე ვიყავით. ხო, მეც გამეკვირდა სიმართლე გითხრათ ახლა. ახლა ეს მეორე ფაქტორი ეს მინდოდა მეთქვა და ძალიან კარგად ჩამოვაყალიბე, ბუნებრივია აღარ შეგაწყვეტინე. ერის კონსოლიდაცია იყო ჩვენთვის ასევე ძალიან ღირებული და დასაბასებელი. ყოველგვარი უტრირების გარეშე. ახლა ეს არის სიმართლე. მეორე რაც როგორ პირდაპირ გეტყვი რომ არ მოხდარიყო ბევრჯერჯობდა, თუნდაც იმიტომ რომ თუნდაც ერთი ადამიანის სიცოცხლე არ ღირს არაფრად, ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. მაგრამ ეხა მესმის რომ ყველა რთულ პერიოდში რაღაცა ახალი შესაძლებლობები ჩდება. და მე ძალიან მარტივად რო გითხრათ, ორი რაღაცას ვიტყოდი რომ პირველი ესე იგი სულ ყოველთვის ვიყავით ინოვაციური ჯგუფში და სულ ჩემ თანამშრომლებს ვეუბნები რომ ინოვაციური დავიყო და განსაკუთრებით ამაზე ჩავფიქრდით ჩვენ ამ ბოლო პერიოდში და ეხლა გვინდა რომ ყველაფერი ტექნოლოგიებზე ავაწყოთ. და ესეთი ბიზნესები, სადაც ტექნოლოგიების დანერგვა ვერ მოხერხდება, ჩათვალოთ ჩვენთვის შეიძლება ნაკლებად საინტერესო გახდეს. ბიზნესის მთავარი ამოცანა არის მაქსიმიზაცია შემოსავლების და ეკონომიკური მოგების და ეს ამაზე ჩვენ ღიად უნდა ვისაუბროთ. ზოგჯერ ერიდება თქმა თქმა იმის რომ მოგების მაქსიმიზაცია მთავარი ამოცანა ბიზნესის და ეხლა მე ძალიან ბიზნეს ასოციაციის გამო ძალიან ბევრ კომპანიასთან მაქვს საუბარი და ჩვენ ამაზე ღიად საუბრობთ ხოლმე რომ ყველაფერს თავისი სიტყვა უნდა სწორად დაერქვას და ზოგჯერ ახლა ზოგიერთი სექტორი თქო რაღაცა სითხოს წმინდა მერკანტილისტური ინტერესებიდან გამომდინარე და ამას ხსნის რომ ეს რამდენად კარგ ასახვას პოვეს მომხმარებელს და საზოგადოებაზე. ამიტომ
ძალიან ალტრუისტი ბიზნესმენები. ბიზნესი არის რა, ბიზნესში მაქსიმუმ და შეეცადო ნაკლები ხარჯები და მაქსიმალური მოგება ნახო და ამის მიღმა ქველმოქმედების კეთება უკვე პიროვნებებზე არის დამოკიდებული და კომპანიის კორპორაციულ კულტურაზე და ეს უნდა გააკეთო რასაკვირველია. მე ყოველდღიურად ან ვენდის ან დანკინის ყავას ვსვამ. ხო და ეხლა ვენდისის მე ოფისში მივედი, ხო. ყავა შევკეთავ. მე ამერიკანავს ეგ ყოველდღე ვარ თავლი ეგეთი. მეორე რამე მაქვს რასაც ვერასოდეს ვიძახავ ეს ვარჯიში და ყავა ყოველდღეს. ვარჯიშის მერე და ეს ვერ მოვახერხებია და აი განსაზღვრია და ხაჯერში შევუკეთე. გამარჯობა. ამერიკანო მე ამერიკანო მე და ცხელი. ორი ამერიკანო ცხელი. კი ბატონო, ორი ცხელი ამერიკანო და გელდები პიროფაგა. მადლობა. მადლობა. ჩვენ ახლა ისეთი მოდელი ვიპოვეთ მაგალითად ხო დანკენის შემთხვევაში რომ დარწმუნებული ვარ ბევრიც რო გავაკეთოთ ყველა კარგად იმუშავებს. ეს არის პატარა ინვესტიციები, პატარა ფორმატი, რომელიც უკვე პრაქტიკაში სამი გვაქვს. ხავის დაახლოებით 20 კვადრატული იქნება. ხავის ყველა პროდუქტია, როგორც ასევე ცხელი ხავების, ყველა ასორტიმენტი, მთელი სპექტრი. ეგ შესაძლებელი იდეაში მთავრობისგან თუ თქვენ შევათანხმდეთ უკვე პანდემიის დროს იმდენ რო ქონდა რომ ჩვენ მენეჯმენტს ახლა მეც მეტაკლებად ვიყავი ამაში ჩართული, მაგრამ მადლობა. ერთ-ერთი კარგი რაც გავაკეთეთ. მე შაქრის გარეშე ვსვამ ყოველთვის. ეხლა ჩვენ გვაქვს ორი სახის კოვიდი გვაქვს. ერთი კოვიდი 19, ну რაც არის ყველა მიწის და მეორე კოვიდი იყო ნავთობის დაბალი ფასი და ჩვენთვის ნავთობის მე ძალიან მაწყობს ნავთობის დაბალი ფასი უფრო მეტი რეალიზაცია გვაქვს ადგილებზე. ხო, ჩვენ სახრო წარმოებელი არ ვართ არც გადამამუშავებელი და იდეაში გვაწყობს, მაგრამ მეორე მხარეს ძალიან არაწყობს ამ ქვეყანას და ვინმესთვის გაურკვეველი რო არ იყოს ის ქვეყნები საიდანაც ჩვენ ინვესტიციებს სავაჭრო პარტნიორები ტურისტები შემოდის, ჩვენი თანამემამულეები ცხოვრობენ და ისინი ტრანსფერების სახით ფულებს აგზავნიან ყოველთვის თავის ოჯახებში, ხო? ეს ყველაფერი კრებულობს. ეკონომიკა ძალიან დიდ არტყმას იღებს, როცა ნავთობზე არის დაბალი ფასი. ნუ სამწუხაროდ ეს არის ასევე ობიექტური რეალობა, რომელსაც ჩვენ გეოგრაფიას ქვეყნისას ვერ შევცვლით. ჩვენ შეიძლება ქვეყანა გადავაწყო, დივერსიფიცირება კიდევ ეკონომიკის გეოგრაფია. აი, მაგია. ამ ნაწილში რომ ჩვენ რთულ რეგიონში ვცხოვრობთ, ამას ვერ შევცვლით, მაგრამ მეორეს რომ როგორც ახლა ახსენებ ხა ეს ყველაფერი პირიქით ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ჩვენ საერთოდ ინვესტიციები იყო 2019-ში კი ქონდა ზრდა, ну 0.2 იყო, მაგრამ იდეაში კლება არ იყო. ეხლა პირველი კვარტალი გუშინ გამოქვეყნდა, ნახავდით ალბათ და ну მოსალოდნელიც იყო, რომ დრამატული შემცირება იქნებოდა. პროგნოზი არის, რომ წლის ბოლომდე კიდევ უფრო შემცირდება, ანუ შარშანდელმა ჩვენს ვერანაირად ვერ მივახცევთ. დღევანდელი საინვესტიციო გარემოდან გამომდინარე, რა ტიპის ინვესტორების შემოყვანა შეგვიძლია? პასუხისმგებლო უნდა იყოს ნებისმიერი ეკონომისტი, თუ ის ეკონომიკურ თეორიას და ეკონომიკურ პოლიტიკაზე საუბრობს და არ ახსენებს პანდემიას და ეს არ არის კავშირში პანდემიასთან პირიქით. ეს ორი ცნება ერთმანეთთან ურთიერთ გადახლართულია და ღმერთთან უქნას რომ ამ ხრივ რაღაც მეორე ტალღა და ასე შემდეგ კიდე განმეორდეს, თორე ჩვენ ქვეყანა მდიდარი არ არის და ძალიან გაუჭირდება უკვე მეორე ტალღას წმინდა ეკონომიკურ პრიზმიდან ვამბობ, ეკონომიკური პრიზმიდან ამას მოერიოს. ეხლა რაც შეეხება ვინ უნდა მოიზიდოს ინვესტიციები, ინვესტიციები უნდა მოიზიდოს და ამაში ინტეგრირებული უნდა იყოს კიდევ უფრო მეტად სახელმწიფოს და ბიზნესიც. მე ვფიქრობ ერთად. ჩვენ გვინდა დიდი ბრენდები საქართველოში. ძალიან დიდი კომპანიები. ეს არ არის მარტო ფინანსური რესურსი მერწმუნეთ რა. ეს არის პირველი know-how გამოცდილება. ეს არის გასაღების ფაზრები, ასაკულელი განათლება, ძალიან დიდი მნიშვნელობა გაისაკრა სწორედ know-how. მეორე არის მათ უკვე აწყობელი გასაღების ბაზრები და მეორე თევზის ქცევას ეძახიან ქართულად შეიძლება ესე ითარგმნოს, როდესაც ორი დიდი ბრენდი, სამი დიდი ბრენდი ოპერირებს ქვეყანაში, სხვა დიდი ბრენდებიც იქ მოდიან და საშუალო ზომის ბრენდები. მოვიდა სამწუხაროდ. ეხლა ჩვენ ვერ გავექცევით იმ რეალობას, რომ საქართველოში ძალიან მსხვილი ბრენდი 2-3 წელიწადში ვერ შეიქმნება. ვერ გავექცევით იმ რეალობას, რომ ჩვენ გლობალიზაციის ეპოქაში ვცხოვრობთ, ვერ გავექცევით. ვერ გავექცევით იმ გარემოებას, რომ სწორედ გლობალიზაციის ეპოქა განაპირობებს იმას, რომ დიდი ბრენდები უფრო მისაღები უნდა იყოს ქვეყნისთვის და პირიქით ქვეყანა უნდა ცდილობდეს, რომ ძალიან მსხვილი ინსტიტუტები და ბრენდები როგორ მოვიყვანოს ბატონოს, როგორ შემოგვიყვანოს. მე ვფიქრობ ბიზნესი და ხელისუფლება ერთად უნდა დადგეს, უნდა
შეირჩეს და მე ვფიქრობ ეს გააკეთა კიდევაც ეკონომიკის სამინისტრომ ამ ბოლო პერიოდში რამოდენიმე კომპანია შერჩეული და ხელისუფლება საუბრობს ამ კომპანიებთან ჩემს ხოთ არსებული ინფორმაციით და მე ბიზნეს უფრო მეტად ჩავთავდი კიდე ამ პროცესში და ჩვენ ვფიქრობთ რომ ეცი რა არის ყოველთვის კომერციული ტიპის ორგანიზაციებს და ხა მე ბიზნესებს საუბრობ ხო და ბიზნეს ორგანიზაციებზე როცა ბრენდებზე გვაქვს საუბარი მათ რასაკურველია აინტერესებს სახელმწიფო პოლიტიკა რა ხდება ამ ნაწილში გადასახადების კუთხით და ასე შემდეგ რომ გავშალოთ მთელი სპექტრი მაგრამ მათ ასევე აინტერესებს პრაგმატული გამოცდილება და ამ პრაგმატულ გამოცდილებას უკვე იღებენ ისინი ბიზნესისგან არის თუ არა რეგულაციები რომლის ასე ვთქვათ გაუქმება შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი სხვადასხვა საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ რაც დავაყენეთ პრემიერთან შეხვედრაზე იყო ესეც რომ ხვალ გადავხედოთ ზოგადად რეგულაციებს მე არ მithქვი იმ შემთხვევაში რომელიმე კონკრეტული რეგულაცია ცოტა ობიექტურად რო გითხრათ მაგრამ მე ვფიქრობ უნდა მოხდეს ინვენტარიზაცია რეგულაციების და თუ გადავხედავთ და შევარბილებთ ეს კარგი იქნება და როცა ხელისუფალი როცა კანონმდებლობის რაღაც ახალი რეგულაცია შემოაქვს უნდა აუცილებლად კარგად იყოს ეს თემა გავლილი ბიზნესთან რამე თუ ჩვენ ხო ბენეფიციარები ვართ ამ რეგულაციის ხო ამიტომ ჩვენ უნდა კარგად ჩამოვუყალიბოთ ხელისუფლებას ჩვენი აზრი რა შეიძლება გამოიწვიოს ამ თემის რეგულაცია ეს უფრო მეტად ხელშეუწყობს ეკონომიკის განვითარებას თუ პირიქით და ჩვენ გვაქვს იმის ობიექტური ამბიცია რომ და ამის ზაობას ვხედავთ რომ როგორც საკანონმდებლო ხელისუფლებასთან ასევე მთავრობასთან აი ამ თემებზე ძალიან ღიად საუბრობდება ხელისუფლება. მოკლედ ველოდებით თქვენგან მათ შორის რეგულაციების ნაწილში რა ვიცი იმ პოზიციას რომელსაც ჩამოვაყალიბებთ შეგნით საინტერესო იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მათ შორის თავრობისთვის იმიტომ რომ როგორც თქვენ ახსენეთ ბევრი კომპანიაა კომიტეტების ასე ვთქვათ რაოდენობას და იქ ადამიანების პროფესიონალიზმს ხადია ბიზნეს ასოციაცია არ უჩივის და ამიტომ ძალიან საინტერესო ინიციატივა იქნება რომელი რეგულაციები შეუძლია მთავრობას რომ იმუშაოს რომ დროებით მაინც ან რაღაც ტიპის გადახედვა მოხდეს. მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის PMG Drive-ის რუბრიკაში. Volvo-ზე არ მეკითხოთ და Volvo-ზე უნდა კითხოთ ეს ბრენდი თქვენ შემთხვევაში რასთან ასოცირდება. ჩვენ ოჯახში არის ერთ-ერთი ესეთი მანქანა და რახან არის ესე მოგწონს და პატივს წერთ ხო მე სანამ წავალ აუცილებლად ორი სიტყვით რაღაც მინდა გითხრა ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემას და მე ბევრჯერ გამოსულა კიდევასთან მეთქვია რომ რაც უფრო მეტი კარგის და სწორი ორიენტაციის კონტ ბიზნეს გადაცემები იქნება ქვეყანაში იმით უფრო მეტად განვითარდება ბიზნესი და ქვეყნის ეკონომიკა თქვენ ასევე საშუალება მიეცით ბოლო პერიოდში ძალიან ბევრ პატარა და მცირე ბიზნესმენს მოსწონებიათ და გაეშუქებინათ საკუთარი კომპანია რეკლამა გაეკეთებიათ საკუთარი კომპანიის საკუთარი პროდუქტების სერვისების და ზოგადად წარადგინათ საზოგადოებისთვის და ყოველგვარი რაღაც პათეტიზმის გარეშე ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და მე ვფიქრობ ძალიან სწორად და ობიექტურად აკეთებთ ყოველთვის განცხადებას და აშუქებთ ამათ რომ მოვლენას ახლა გესმით რაღაც ვაბობ და ძალიან ღირებული და ძალიან მნიშვნელოვანი. მიღებულია. ამისთვის ძალიან დიდი მადლობას გიხდით და ეს მარტო მე არა ვარ ვიცოდეთ და ამაზე ჩვენ მადლობა. Forbes-ს გადმოგცემთ Banker-ის ახალი ნომერი გვაქვს ივნისის და Forbes-ის მაისის. ძალიან დიდი მადლობა. ზოგიერთი ჩემი მეგობარი აქ უმეტესობა უბრალოდ და წარმატებები და ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის. დროებით, წარმატებები. ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციამ OECD-მ გლობალური ეკონომიკური ზრდის შესახებ განახლებული პროგნოზი გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც გლობალური ეკონომიკური პროგნოზები გაურკვეველია. სოციალურად დაუცველ პირებს პირბადეებით მთავრობა დაეხმარება. საპარლამენტო სესიაზე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებები გუშინ განიხილეს, რომლის თანახმადაც დახურულ საჯარო სივრცეში პირბადის ტარება იქნება სავალდებულო, წინააღმდეგ შემთხვევაში მოქალაქე 20 ლარი დაჯარიმდება, იურიდიული პირის ჯარიმა 500 ლარით იქნება განსაზღვრული. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი სამირან გამყველიძის განცხადებით კონდიცირება ვენტილაციასთან დაკავშირებით, ისე როგორც პირბადეებთან დაკავშირებით რეკომენდაციები კვლავ ძალაში რჩება მათ შორის ეროვნულ გამოცდებზე. საკპატენტის ინფორმაციით რაჭული ლორის და ბურჯაანის ატმის სპეციფიკების პირველადი სამუშაო ვერსია მზად არის და მალე სახელმწიფო რეესტრს ორი ახალი გეოგრაფიული აღნიშვნა დაემატება.
თხევადი გაზის იმპორტიორთა და საავტომობილო თხევადი გასამართი სადგურების მფლობელთა ასოციაციის განცხადებით აქციზის 450 ლარამდე გაზრდა, მათთვის დამღუპელი იქნება ეკოლოგიურად სუფთა საწვავის დარგის გასავითარებლად და გამოიწვევს სოციალური ფონის კიდევ უფრო დამძიმებას. სამედიცინო სფეროს მარეგულირებელ კანონმდებლობაში დაგეგმილ ცვლილებებს ბიზნეს ასოციაციაში ნეგატიური შეფასება მოჰყვა. BHG-ში მიაჩნიათ, რომ სამედიცინო ფარმაცევტული სფეროს წარმომადგენელ კომპანიებთან დაუყოვნებლივ არის საჭირო კონსულტაციების დაწყება, რათა თავიდან იყოს არიდებული ისედაც კრიზისულ ვითარებაში მყოფი კომპანიებისათვის სრულიად დაუსაბუთებელი მარეგულირებელი წნეხის შექმნა. ასოციაციამ სპეციალური განცხადებაც გაავრცელა, რომელშიც ნათქვამია, რომ ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონში წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები, მიუხედავად იმისა, რომ დეკლარირებულად გამიზნული არის ადმინისტრირების გამარტივებისა და ხარვეზის აღმოფხვრისაგან, პრაქტიკაში არაერთ პრობლემას წარმოშობს და ჯანდაცვის სექტორი მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება, რადგან შეუსაბამოდ იზრდება მაკონტროლებელი ორგანოს უფლებამოსილებები, რთულდება ფარმაცევტული პროდუქტის ბაზარზე დაშვების პირობები, სუსტდება სამედიცინო საქმიანობის კონტროლის განხორციელებისა სასამართლოს როლი და მკვეთრად იზრდება გარკვეულ დარღვევებზე ჯარიმების ოდენობა. ეს პრობლემები არის, რომელიც არის აუცილებლად გასავლელი და ჩამოსაყალიბებელი იმისთვის, რომ კარგად გავერკვიოთ რა უნდათ საერთოდ. ჩვენ დიდი სიამოვნებით ნებისმიერ დროს ჩვენ ადრე შეგვითავაზებია, ეხლაც მზათა ვართ, ეს არის ის შემთხვევა, როდესაც კარგი საბაბია, თუკი ჩანდაცამის დროს გაუჩნდა, ცალმხარეს გაუჩნდა სურვილი, რომ გაამკაცროს რეგულაცია, ჩვენ მზათა ვართ დავსხდეთ და ვილაპარაკოთ არა მარტო იმაზე, რატო გაჩნდა ეს იდეა რეგულაციის, არამედ გრძელვადიან პერსპექტივაში, საერთოდ როგორი ჯანდაცვის სისტემა გვინდა. გვინდა ეს ყველაფერი იყოს ნათვისხესავით ერთ სახელმწიფოზე ჩამოკიდებული ეს ყველაფერი, თუ გვინდა ეს იყოს უფრო ეფექტიანი და უფრო ეფექტიანი არის კერძო აქტივობა და კერძო კომპანიების ჩართულობა. ჩვენი ხედვა სწორედ ესეთია და ეს ასოციაციაც ამ კომპანიების გაერთიანებაა და მიგვაჩნია, რომ სწორედ ესეთი ტიპის ურთიერთობა უფრო სწორი და ჯანსაღი იქნება არა მარტო ამ ინდუსტრიაში, ზოგადად ეკონომიკაში. თავრობის ინფორმაციით წელს პირველი კვარტლის მონაცემებით სახელმწიფო ქონების პრივატიზაციის შედეგად მიღებულმა შემოსავალმა გასული წლის შესაბამისი პერიოდის ფაქტობრივ მონაცემებს მინიმუმ 3-ჯერ გადააჭერბა. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ არსებული გამოწვევების ფონზე 2020 წლის პირველ კვარტალში პრივატიზაციის შედეგები მისასალმებელია. ამის მიუხედავად მინისტრის განცხადებით გლობალური პანდემიის გამო საქართველოს ეკონომიკის სულ მცირე 4%-იანი შემცირებაა საინვესტიციო პროცესებზე სავარაუდოდ მომავალში ასახული, რომლის ნაწილიც არის სახელმწიფო ქონების პრივატიზებაც. პოლიტიკა პრივატიზაციასთან მიმართებაში, სახელმწიფო ქონებასთან მიმართებაში არის იგივე, რომ ჩვენ მაქსიმალურად ყველგან, სადაც საქმე არ ეხება რაღაც სტრატეგიულ ობიექტს, რომელიც მიზანშეწონილია, რომ დარჩეს სახელმწიფო საკუთრებაში, ყველგან უნდა ვეცადოთ, რომ ეს ობიექტები კერძო ინვესტორებს ჩაბარდეს და მოხმარდეს ეკონომიკას, მოხმარდეს ახალ სამუშაო ადგილების შექმნას. ნუ ხო ბუნებრივია, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, რომ მთლიანად ეკონომიკა შემცირდება 4%-ით სულ მცირე, ამან არ შეიძლება თავისი ასახვა არ პოვოს საინვესტიციო პროცესებზე და ინვესტიციების ნაწილი არის სახელმწიფო ქონების პრივატიზება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ოპტიმისტური პროგნოზი შესრულდეს, მაგრამ რეალისტური პროგნოზი, რომელიც ბიუჯეტში ასახულია, არის ის, რომ მცირდება ეკონომიკა, მცირდება ეკონომიკური აქტივობა. რუსთავიდან თბილისის კერძო სპორტის სასახლის მიმართულებით მგზავრთა გადაყვანა დროებით შეჩერებულია. დასაქმებული მძღოლები კომპანია ინტერტრანსისგან დაწესებული ყოველდღიური გადასახადის 55 ლარიდან 40 ლარამდე შემცირებას მოითხოვენ და ამბობენ, რომ მგზავრთა ნაკადის შემცირების გამო თანხას ვერ იხდიან. კომპანია ინტერტრანსის ხელმძღვანელობას და შესაბამის მარშრუტზე დასაქმებულ მიკროავტობუსების მძღოლებს შორის დღიური გადასახდელი თანხის თაობაზე პირველადი შეთანხმება შედგა და 85 ლარიდან ის ყოველდღურად 55 ლარამდე შემცირდა. თუმცა კომპანიაში დასაქმებული მძღოლების განცხადებით, მათ ამ თანხის შემცირება კიდევ მოითხოვეს, რაზეც ხელმძღვანელობისაგან უარი და სამუშაო პროცესის შეჩერების მითითება მიიღეს. კომპანია ინტერტრანსში ამბობენ, რომ ზაფხულის პერიოდში მგზავრთა სიმცირის გამო მძღოლები ისედაც შემცირებულ გადასახადს იხდიან. კომპანიის ინფორმაციით 2 დღის წინ მათსა და მძღოლებს შორის იყო შეთანხმება, თუმცა მოგვიანებით მათგან ამ თანხის გადახდაზეც მიიღეს უარი და კომპანიამ რამდენჯერმე სიტყვიერად გააფრთხილა მძღოლები. დაწესებული გადასახადი გადაიხადათ, თუმცა უშედეგოდ. შესაბამისად გადაწყვეტილება მიღებულია და ამ ხაზზე მომუშავე რამდენიმე მიკროავტობუსის გაჩერება გადაწყდა. არც ერთი მძღოლი არ არის გათავისუფლებული სამსახურიდან, რაც შეეხება მგზავრებს, მათ გადაადგილებასთან
დაკავშირებით პრობლემები არ შეექმნებათ, რადგან სხვა მარშრუტებზე მიკროავტობუსების რაოდენობა გაზრდილია, განმარტავენ კომპანიაში. საქართველოს დაცული ტერიტორიები იხსნება. ვიზიტორები დაცულ ტერიტორიებზე სტუმრობას უკვე 15 ივნისიდან შეძლებენ, თუმცა გარკვეული რეკომენდაციების გათვალისწინებით. მათ შორის აუცილებელია სოციალური დისტანცია და პირბადების გამოყენება. დახურულ სივრცეებსა და მღვიმეებში ვიზიტორთა ცენტრში დაშვებულია მხოლოდ 5 ვიზიტორი და რეკომენდებულია თანხის გადახდა მხოლოდ უკონტაქტო გზით. საქართველოში მობილურებზე მავნე პროგრამების შეტევები გახშირდა. კასპერსკის ლაბორატორიის მონაცემებით 2020 წლის იანვარ-მარტში შეტევა განიცადა მომხმარებელთა 1,57%-მა სომხეთში ეს მაჩვენებელი 1,33% იყო, აზერბაიჯანში 2,68%. 2019 წლის პირველ კვარტალში მობილურები მომხმარებლების 1,52% გახდა მსხვერპლი მავნე პროგრამებისა. საქართველოში სომხეთის შემთხვევაში 2,16% იყო, აზერბაიჯანში 3,12%. პირველ კვარტალში მომხმარებლის მობილურ მოწყობილობაზე მონაცემთა ქურდობაც გამოვლინდა, მათ შორის იყო მომხმარებელთა თვალყურის დევნება, მავნებლობის ჩვენების და რეკლამირებისათვის განკუთვნილი იყო ჯამში 1,152,662 პროგრამის სამონტაჟო პაკეტი. ერთი წლით ადრე ეს მაჩვენებელი 905,174 შეადგენდა. ERP სისტემის პროვაიდერი კომპანია OneSoft-ის მიერ სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში გათვალისწინებული დაფინანსების პროექტის პირველი ეტაპისათვის 5 კომპანია შეირჩა, რომლებმაც თანამედროვე პროგრამის გამოყენება მენეჯერული და ბუღალტრული აღრიცხვისთვის დაიწყეს. დაფინანსებული ორგანიზაციების საქმიანობა მოიცავს როგორც წარმოების და ვაჭრობის მიმართულებას, ასევე საკონსულტაციო სფეროსაც. შერჩეულ კომპანიებს გადაეცათ პროგრამული ლიცენზიები, ასევე გაიარეს სისტემის შემსწავლელი სრული ტრენინგ კურსი და OneSoft-ის სოციალური პასუხისმგებლობის პროექტი არასრულებს თავის ფუნქციას, კვლავ აქტუალური რჩება შეთავაზება და მასში ჩართვა შეუძლია საქართველოს ტერიტორიაზე რეგისტრირებულ ნებისმიერ კომპანიას, რომელსაც სურს მიიღოს დაფინანსება პროგრამული უზრუნველყოფისათვის. დამატებითი ინფორმაციისათვის კი თავის მხრივ OneSoft-ის Facebook გვერდზე შესაძლებელი არის რეგისტრაციის გავლა და მეტი ინფორმაციის მიღება. Impact Hub თბილისი, საქართველოს ბანკი და UNDP საერთაშორისო სტუდენტურ პროგრამას Social Impact Awards აგრძელებენ. არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით პროგრამა ონლაინ რეჟიმზე გადადის და მთელი საქართველოს მასშტაბით ფართოვდება. ონლაინ ვორქშოპების სერია უკვე დაწყებულია, როდის დასრულდება და რამდენი გამარჯვებული ეყოლება წლევანდელ პროგრამას, ამას უკვე სიუჟეტში ვნახავთ. Impact Hub თბილისი საქართველოს ბანკის და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით საერთაშორისო სტუდენტურ პროგრამას Social Impact Awards აგრძელებს. წელს პროგრამა ონლაინ რეჟიმში მიმდინარეობს და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებს მოიცავს. ონლაინ ვორქშოპების სერია უკვე მიმდინარეობს, რომლის დასრულების შემდეგაც ფინალისტი გუნდები ორთვიან ინკუბაციას გაივლიან ინდივიდუალური მენტორების დახმარებით გამართავენ ბიზნეს მოდელს, შეადგენენ ბიზნეს გეგმებს და ჟიურის წინაშე წარსდგებიან. პროგრამის ბოლო ეტაპზე გამოვლენილი გამარჯვებული გუნდები კი ბიზნეს იდეების განსახორციელებლად ფინანსურ მხარდაჭერას მიიღებენ და Social Impact Award-ის საერთაშორისო სამიძე გაემგზავრებიან. პანდემიიდან გამომდინარე მოგვიწია და გადავეწყეთ სრულად ონლაინ რეჟიმზე, რამაც დიდი შესაძლებლობები მოგვცა რეალურად, იმიტომ რომ მოვიცავით ბევრად უფრო მეტი სტუდენტი და რეგიონი ონლაინ პირობებში, გავედით 6 რეგიონში. ეხლა ვამთავრებთ უკვე ვორქშოპების სერიას და საკმაოდ დიდი რიცხვი არის მონაწილეები. ვორქშოპების დასრულებიდან უკვე ჟიურის წევრები შეერჩევენ 6 ფინალისტ გუნდს საუკეთესო იდეებით და მერე უკვე გავაგრძელებთ ამ 6 ფინალისტ გუნდთან აქტიურ მუშაობას და ინკუბაციას. Social Impact Award სოციალური მეწარმეობის მიმართულებით ყველაზე მასშტაბური ახალგაზრდული პროგრამაა, რომელიც 25 ქვეყანაში ხორციელდება და სოციალური მეწარმეობის დარგში სტუდენტების განათლებაზეა ორიენტირებული. პროგრამა ახალგაზრდებს საკუთარი ბიზნეს იდეების განსახორციელებლად 10 თვეას საგანმანათლებლო კურსს თავაზობს. პროგრამის განმავლობაში სტუდენტები იდეის გენერირებიდან ბიზნეს გეგმის შედგენამდე მთელ პროცესს გადიან, რაც მათ სოციალური ბიზნესის წამოწყების რეალურ შესაძლებლობას აძლევს. პროგრამა უკვე მეოთხე წელია საქართველოს ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება. სადაც ამბობენ, რომ ბანკისთვის სოციალური მეწარმეობის ხელშეწყობა და განვითარება, ასევე იმ ახალგაზრდების მხარდაჭერა, რომლებსაც აქვთ უნარი შეცვალონ რეალობა უკეთესობისკენ უმნიშვნელოვანესია. საქართველოს ბანკისთვის, როგორც ერთ-ერთი მსხვილი კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის მქონე ორგანიზაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნეს სექტორის მხარდაჭერა. ამ პროექტს იმიტომ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ვფიქრობ ახალგაზრდებისთვის და ზოგადად ბიზნესის განვითარებისთვის, რომ ეს არის ასე ვთქვათ მომავლის ბიზნეს
ბიზნეს მოდელი. და დღეს კიდევ უფრო აქტუალური ხდება მსოფლიოში ისეთი ბიზნესების კეთება, რომელსაც აქვს სოციალური პრობლემა საწყისად. Social Impact Award-ი როგორც ასწავლის, თქვათ, თავიანთი იდეების პროექტად გადაქცევას, ასევე თქვათ, ბოლომდე მივყვებით ჩვენ პროექტის შემუშავება, ინკუბაციის პერიოდის შემდეგ უკვე თქვათ, მუდმივ კონტაქტზე ვართ ამ ბიზნესებთან, მათ განვითარებას ვადევნებთ თვალს და ხელს უწყობთ, რომ რაღაცა სხვადასხვა ტიპის თქვათ, იგივე დაფინანსებები მოიპოვონ. Impact Hub თბილისმა პროგრამა Social Impact Award-ის განხორციელების ლიცენზია 2017 წელს მიიღო. ამ ხნის განმავლობაში პროგრამაში საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან 500-ზე მეტი სტუდენტი ჩაერთო. მათგან ინკუბაცია 60-მდე ახალგაზრდამ გაიარა და 9 გამარჯვებული გუნდი გამოვლინდა. ყველა პროექტი აქტუალურ სოციალურ პრობლემას ეხმაურება და მათი გადაჭრის ინოვაციურ გზებს გვთავაზობს. Social Impact Award-ი არის ძალიან კარგი საშუალება იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა რომ შექმნას რაღაც საკუთარი, აქვს იდეა და ეძებს გზებს რომ განახორციელოს ეს თავისი პროექტი. ჩვენ შემთხვევაში, როდესაც მოვედით და ჩავერთვით ამ გუნდის წევრებში, მქონდა მხოლოდ იდეა, გვინდოდა რომ ამისთვის ასე ვთქვათ, ხორცი შეგვესხა და გავსულიყავით ბაზარზე, დავიწყეთ საკმაოდ აქტიური მუშაობა, ტარდებოდა საკმაოდ ბევრი ვორქშოპები, საინტერესო, შეხვდით ბევრ ასე ვთქვათ, საინტერესო ადამიანებს, რომელიც შემდეგ ბევრ ასე ვთქვათ, ბევრი მართლები შეგიძლია რომ გამოგადგეს ეს ადამიანები, თუნდაც იგივე შენს პროექტში და მოგვეცა იმის საშუალება, რომ დაგვეხოცა ჩვენი იდეა, ასე ვთქვათ, გვენახა მის მინუსებიც, გამოგვესწორებინა და შეგვექმნა პროტოტიპი, რომელიც საბოლოოდ გავიტანეთ მარკეტზე და დღესდღეობით საკმაოდ კარგად და აქტიურად მუშაობს. პროექტი მეორე წელია გაეროს განვითარების პროგრამის, შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოსა და ავსტრიის განვითარების თანამშრომლობის მხარდაჭერით ხორციელდება. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მდგომარეობა ბოლო წლებში განსაკუთრებით დამცინდა. დაკვირვებული თვალი მარტივად შენიშნავდა, რომ ძალიან ბევრი მისო გაკოტრდა და უბრალოდ ბაზრიდან გავიდნენ კიდეც. რაც ძირითადად ეროვნული ბანკის რეგულაციებმა გამოიწვია, თუმცა აქამდე არ იყო შესაძლებლობა, რომ დარგის სრულყოფილი რეიტინგი გვეჩვენებინა, ცალკეულ შემთხვევებში კი გიყვებოდით. Forbes-ის დახმარებით შეგვიძლია ახლა კონკრეტული რეიტინგი გაგაცნოთ. Forbes Banker-ის ახალ ნომერში ეს რეიტინგიც არის წარმოდგენილი, რომელიც შოთა ტყეშელაშვილმა მოამზადა Grant Thornton-თან ერთად. მის სატელევიზიო ვერსიას კი უკვე ლევან თაღიაშვილი წარმოგვიდგენს ლევან დილამშვიდობისა და გისმენთ. დილამშვიდობის ანა მესალმებით ჩვენს მაყურებელს. ალბათ სამართლიანად შეიძლება ითქვას, რომ 2019 წელი საქართველოში მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის ერთ-ერთი ყველაზე რთული და ძირეული ცვლილებების მომტანი იყო. საფინანსო სექტორის რეგულაციები და პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემის ამოქმედება ამის მთავარი მიზეზი გახდა. ონლაინ შესხების სეგმენტი თითქმის ნულამდე შემცირდა, მრავალი მოთამაშე კი უბრალოდ გაკოტრდა და ბაზარი დატოვა. ჯამში 2019 წელს 19 მისოს ლიკვიდაცია დაიწყო, 2020 წლის მაისში კი სექტორი 43 მოთამაშითაა წარმოდგენილი. წმინდა მოგება ამის ნათელი მაგალითია. 2016 წელი ნამდვილად მისოების წელი იყო აქტივებშიც და წმინდა მოგებაშიც ყველაზე მსხვილი მაჩვენებლები ამ წელს ფიქსირდება, თუმცა მოგება 2017 წელს უკვე სერიოზულად მცირდება, თითქმის 3.5-ჯერ. 2019 წელს კი ეს რიცხვი მინიმალურია და ჯამურმა მოგებამ მხოლოდ 112,000 ლარი შეადგინა, რაც არც მეტი არც ნაკლები 278-ჯერ შემცირების ტოლფასია. ზარალის ძირითადი მიზეზი ცალკეულ მიკროსაფინანსოებში არსებული მრავალმილიონიანი დანაკარგები გახდა. სექტორის წმინდა მოგება პიკურ მაჩვენებელზე სწორედ 2016 წელს გავიდა და ის 151.8 მილიონ ლარს შეადგენდა. ტენდენცია აქტივებში გამეორდა, თუმცა წმინდა მოგების მსგავსად სრულად არ გამქრალა და 35%-ით არის შემცირებული ყველაზე მომგებიან წელთან შედარებით. 2019 წლის მეოთხე კვარტალში ამ რიცხვმა 1.37 მილიარდი ლარი შეადგინა, ეს კი 2018 წელთან შედარებით 5.5%-ით ნაკლებია. 2019 წლის მდგომარეობით მისოების ბაზრის ლიდერი, როგორც აქტივების ზომის, ისე წმინდა მოგების თვალსაზრისით რიკო ექსპრესი იყო. რიკოს მიერ დაფიქსირებული მოგებიანობის მაჩვენებელი არა მხოლოდ მისოებთან მიმართებით, არამედ არაერთ კომერციულ ბანკთან შედარებითაც დიდი ზომისაა და 38 მილიონ ლარს შეადგენს. აქტივებისა და გაცემული სესხების მოცულობითაც რიკო ექსპრესი და კიდევ რამდენიმე მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბაზარზე მოქმედ შედარებით მცირე ზომის ბანკებს ნამდვილად აღემატებიან. აქტივების მოცულობის თვალსაზრისით მეორე კრისტალია, მის მიერ 2019 წელს დაფიქსირებული წმინდა მოგების მაჩვენებელი კი 5.19 მილიონი ლარია. დანარჩენი სიაკი ასე გამოიყურება: სვის კაპიტალი, მიკრობიზნეს კაპიტალი, ლაზიკა, smart finance და ასე შემდეგ. რაც შეეხება წაგებას
წაგებაზე გასულ კომპანიებს ესენია ლიდერ კრედიტი, ქართული კრედიტი, ევროკრედიტი, გირო, for finance, ლენდაფი და ცენტრალი. ასეთი ამ ბაზრის ბოლო მიმოხილვა, რომელიც სების რეგულაციამ ალბათ ყველაზე მეტად დააზარალა. მადლობა ლევანს, მას არ ვემშვიდობებით. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ჩართვა მოგვიმზადა და უკვე სტუმრის შემდეგ შემოგვიერთდება. ახლა კი ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ აწარმოებს საქართველოს გუნდის წარმომადგენელთან ერთად. ეკონომიკის სამინისტროს სააგენტო აწარმოებს საქართველოში ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალის გაცნობის მიზნით ლოკაციების სკაუტების მოწვევას გეგმავს. ლოკაციების სკაუტები, ანუ ლოკაციების კონსულტანტები არიან სხვადასხვა საკონსულტაციო კომპანიების მიერ დაქირავებული პირები, რომლებიც საკუთარ კლიენტებს უცხოეთში ინვესტირებისათვის ანალიტიკურ სერვისებს თავაზობენ. როდის და როგორ მოხდება ამ იდეის განხორციელება დეტალებში თორნიკე ზირექიშვილი სააგენტოს აწარმოებს საქართველოში დირექტორის მოადგილე გაგვარკვევს, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. თორნიკე, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა იმის, რომ ხარ ჩვენთან ერთად. ყველა საკითხის განხილვა გვიწევს პანდემიურ რეალობაში და კითხვა როდის, ამიტომ არის განსაკუთრებით საინტერესო. მოდი ჯერ დავიწყოთ იმის ახსნა, რას ნიშნავენ ლოკაციის სკაუტები, რა ტიპის ბიზნესებისთვის შეიძლება იყოს საქართველოში ამ ფორმით ინფორმაციის მოძიება და შემდეგ წარდგენა თავიანთ ქვეყნებში და ჩვენთვის რამდენად საინტერესო ან შედეგიანი შეიძლება აღმოჩნდეს თქვენი გათვლებით. ძალიან სწორად იყო აღნიშნული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჯგუფი, რომელსაც ჩვენ დავიწყეთ კომუნიკაცია, ესენი არიან კომპანიები, რომლებსაც წლების განმავლობაში აქვთ ურთიერთობები აწყობილი მულტინაციონალურ კომპანიებთან და დიდი ნდობა არის ჩამოყალიბებული ამ საკონსულტაციო კომპანიებსა და მათ კლიენტებს შორის და რეალურად ბევრ შემთხვევაში ისინი მათ აქვთ იმის დამოუკიდებლობაც კი, რომ კომპანიისათვის მიიღონ ეს გადაწყვეტილება, რომ ამა თუ იმ ადგილას გააკეთონ მათი საინვესტიციო დანახარჯები. რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ესეთი მასშტაბით ამ კომპანიებთან ურთიერთობა დავიწყეთ ამ ეტაპზე, როცა ჩვენ დავაპრიორიტეტეთ ეს აქტივობა აწარმოებს საქართველოში ახალი სტრატეგიის ფარგლებში. შესაბამისად, უკვე დავიწყეთ კომუნიკაცია ამ ორგანიზაციებთან და ველოდებით, რომ სექტემბერში ჩვენ უკვე მივიღეთ თანხმობები, რა თქმა უნდა, თუ ყველა შესაბამისი სამოგზაურო შეზღუდვა იქნება მოხსნილი, რომ ეს კომპანიები ჩამოვიდნენ. ჩვენ დაახლოებით 40-მდე ესეთ კომპანიასთან გვაქვს დღესდღეობით ურთიერთობა და უკვე დავიწყეთ პირდაპირ საკონფერენციო ჩართვები მათთანაც, რომ მათ უკვე გავაცნოთ საქართველოს რაღაცა დონეზე და უკვე გქონდა ესეთი ჩართვა იგივე IBM-ის საკონსულტაციო მიმართულებასთან, რომელიც სხვა კომპანიებსაც ურჩევს საინვესტიციო ლოკაციებს და სხვა კომპანიებთან, რომელსაც აქვთ 50-60 წლიანი გამოცდილება მსგავსი კონსულტაციის გაწევის. აი, როდესაც ჩვენ თქვა გადაიღე საქართველოს ვისაუბროთ და ლოკაციების შერჩევაზე, აქ სხვა სპეციფიკა, როცა თვალით უნდა ნახონ, სად და რა სივრცეში უნდა იმუშაონ, მაგრამ როდესაც IBM-ს ვახსენებთ, ამ შემთხვევაში რეალურად საგადასახადო სისტემა, საკანონმდებლო თქვა ჩარჩო, რომელიც ქვეყანაში მოქმედებს, ის რეიტინგები, რომელიც საქართველოსთან დაკავშირებით არსებობს, რაღაც წარმოდგენას ამა თუ იმ კომპანიას უკვე უქმნის ადმინის. რა სჭირდება აქ დასახვედრებლად მათ იმისთვის, რომ ეს გადაწყვეტილება გარდამტეხ მომენტამდე მივიდეს და რეალურად საბოლოო გადაწყვეტილება მიიღონ. სიმართლე გითხრათ, უკვე ჩართვებიდან გამოვლინდა ის, რომ ამ ადამიანებმა შესაბამისად მცირე ინფორმაცია აქვს საქართველოს შესახებ, რაც არის ჩვენთვის გარკვეულწილად კარგი აღმოჩენა და კარგი მიგნება, რომ ჩვენ უკვე დავიწყეთ მათთან მუშაობა ამ დონეზე. შეთავაზება საკმაოდ კონკურენტული აღმოჩნდა მათთვისაც და უკვე ინტერესი გამოიწვია. განსაკუთრებით ისინი უსვამენ ხაზს ორ მიმართულებას. პირველი ეს არის წარმოება და განსაკუთრებით ამ კრიზისთან გამოწვეული ახლო მდებარე ლოკაციების გაყიდვების ბაზრებთან ესეთი ადგილი რო გახდეს საქართველოს და მეორე ეს არის ბიზნეს პროცესების აუთსორსინგის მიმართულება, რომელიც მათ ძალიან აინტერესებს საქართველოსთან მიმართებაში. უკვე ამ ჩართვების შედეგად გამოვლინდა, რომ საქართველოს შეუძლია და აქვს კონკურენტული უპირატესობები და ერთის მხრივ მათი მხრიდანაც იყო გაკვირვება, რომ როგორ ვერ მივაგენით საქართველოს ამ პერიოდის განმავლობაში და რამდენად მნიშვნელოვანია ხა ჩვენი საერთო მუშაობა, რომ მოხდეს ჩვენი მხრიდან მათთვის სწორი ინფორმაცია და აკურატულად ამის მიწოდება და ნდობის შექმნა, რომ საქართველოს მართლა არის ესეთი კარგი დანიშნულების ადგილი, როგორც ჩვენ წარვადგენთ და მეუცხოთ მათთვის ეს გადაცემა უკვე კლიენტისათვის, რომ კლიენტმა მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება. გვჭირდება რამე მოსამზადებელი სამუშაოება იმისათვის, რომ სხვადასხვა სექტორების წარმომადგენლებს იქნება ეს მაღალი ტექნოლოგიები თუ სხვა ნებისმიერი ტიპის საწარმოები, რომ მათაც განსხვავებული სპეციფიკა აქვთ, ადგილზე დავახვედროთ, თქვა ტური იქნება, შეხვედრები იქნება, ოფიციალური თქვა კონფერენციები თუ სხვა დანარჩენი, იმისთვის რომ სრულყოფილი ინფორმაცია მიიღონ და შესაბამისად გადაწყვეტილებისათვის გქონდეთ ყველაფერი ხელთ. ჩვენ უკვე რამდენიმე თვეა მუშაობთ სწორედ ამ ესეთი განრიგის შედგენაზე. ჩვენ არ ვართ იმაზე დამოკიდებული, რომ მხოლოდ ჩვენ ვადგენთ ამ განრიგს, ამედ პირდაპირ კომუნიკაციაში შევდივართ მათთან, რომ რისი ნახვა არის მათთვის პრიორიტეტული, იმიტომ რომ როგორც ეს მათ ბევრად დიდი გამოცდილება აქვთ, როგორც ვთქვით 50-60 წლიანი გამოცდილება აქვთ ამის კეთების და კონკრეტულად ვეკითხებთ, რომ რა არის თქვენთვის საინტერესო, რომ ნახოთ გარდა იმისა, რის წარდგენას ჩვენ გვინდა უბრალოდ თქვენთვის. რა თქმა უნდა, სწორად იყო აღნიშნული, რომ საგასახო რეჟიმთან დაკავშირებული პროცესები, იგივე ბიზნეს რეგისტრაციასთან დაკავშირებით სექტორ
სექტორში როგორი მდგომარეობა, ყველაფერი ეს მათთვის არის პრიორიტეტული საკითხები, რომ განვიხილოთ. თუმცა ის პირველადი წარდგენა, რაც ჩვენ მათთან გავაკეთეთ, უკვე იმდენად დამაიმედებელია და მათი მხრიდან იმდენად პოზიტიური მესიჯები მოდის იმაზე, რასაც ხედავ, რომ ჩვენთვისაც შესაბამისად ძალიან კომფორტულია მათთან ურთიერთობა საქართველოს პოტენციალის წარდგენა. თიზების როლი ამ საუბარში როგორი არის და რო გავშალოთ, თქვათ, რეგიონების მასშტაბით. აი, რა მიმართულებით არის თქვენთვის საინტერესო? ერთი არის, თქვათ, მათი მოთხოვნების შესაბამისად როგორ და სად შეგვიძლია, თქვათ, შეთავაზებები გავაკეთოთ, მაგრამ თქვენ სტრატეგიაში სად შეიძლება რომ მიმართულება იყოს მიცემული, რომ აი შეთავაზებაში უფრო ბიძგი იქეთკენ იყოს, აი რას აკეთებთ არჩევანს? თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებთან ჩვენ უკვე გასულ კვირას ჰქონდა ძალიან კარგი შეხვედრა, უკვე დავგეგმეთ კონკრეტული ნაბიჯები, რომ ერთად ვიმუშაოთ არა მხოლოდ location advisor-ების თვალსაზრისით, არამედ სხვა მიზნობრივ ჯგუფებთან და წარუდგინოთ ერთმანეთის აქტივობები თუ რა გვაქვს დაგეგმილი და რეალურად დავახმაროთ კომუნიკაციაში. რა თქმა უნდა, თავისუფალ ინდუსტრიულ ზონები თავაზობენ თავის კონკრეტულ უპირატესობებს, რომელიც მნიშვნელოვანი ინვესტორისთვის განსაკუთრებით იმ სფეროებში, როგორც არის წარმოება, რომელიც ექსპორტზე არის ორიენტირებული. და ჩვენ უკვე გვაქვს საერთო წარმატების ისტორიები, როცა არის იმ სექტორებზე, რომელსაც ჩვენ ვაპრიორიტეტებთ, უკვე არის საუბრები და მოლაპარაკები თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებთან, რომ დაიწყოს იქ ეს პროექტები. ამიტომაც ჩვენი საერთო მუშაობა რეალურად განსაზღვრავს იმას, რომ ქვეყნის წარმატების მომტანი ბევრ საინვესტო პროექტში შეიძლება იყოს სწორედ თავისუფალი ინდუსტრიული ზონის არსებობა. თორემ დღეს შეგვიძლია დავასახელოთ ან სფეროები, ან კომპანიები, რომლებიც თუ ყველაფერი კარგად იქნება, სექტემბერში საქართველოში ჩამოვლენ და ამ მიმართულებით თქვენ კიდევ უფრო აქტიური მუშაობა გექნება დღის წესრიგში გასასრულებლად. დღეს უკვე გვაქვს 10-მდე უკვე თანხმობა ამ კომპანიებისგან, რომელთაც ველოდებით ჩამოსვლას, მათ შორის არის ეგრეთ წოდებული Big 4-ის წარმომადგენლები, რომლებიც არიან კონკრეტული ოფისები, ეს არ არის უბრალოდ მათი ზოგადი წარმომადგენლები, არამედ არის ერთი კონკრეტული ოფისი, რომელიც სექტორულად არის სპეციფიური მიმართულების, როგორც თქვით, არის ერთი წარმოების მმართველობა, რომელიც მათთვის არის ძალიან საინტერესო და აქ შეიძლება შედიოდეს ელექტრონაწილების წარმოება, კომპიუტერული ნაწილების წარმოება და სხვა შესაბამისი სექტორები და ასევე არის ბიზნეს პროცესების აუთსორსინგის მმართველობა, რომელიც ასევე გამოიკვეთა, რადგანაც ჩვენ როგორც ქვეყანას გვაქვს ძალიან კარგი მაგალითები და ძალიან კარგი წარმატების ისტორიები აქვს, ისინი ხედავენ იმ გამოცდილებას, იმ ენების ცოდნას და თქვათ იმ კულტურულ ერთიანობასაც ჩვენ ევროპასთან გვაქვს, რომელიც ქმნის კონკურენტულ უპირატესობებს ამ სექტორისათვის, რომ ჩვენ განვითარდეს და კიდევ უფრო მეტად ავითვისოთ ეს. იმედი მაქვს, რომ ყველაფერი იქნება ეპიდემიოლოგიურადაც მათ შორის, ისე რომ სექტემბერში ეს გეგმა აუცილებლად განხორციელდება და რა თქმა უნდა, ამაც დაემატება დარჩენილ 30-ით, რომელიც მონიშნული არის, სულ 40 კომპანია იყო მეგონი ნახსენები და აქედან 50% მაინც თუ საქართველოში გადაწყობს ოფერების დაწყებას, მაშინ განსაკუთრებით აღსანიშნავი ფაქტი იქნება, მაგრამ არც ნაკლებ პროცენტზე ვიქნებით ახლა. წარმატებას გისურვებთ. მადლობა იმის რომ იყავით ჩვენთან ერთად. თონიკე ზირექიშვილი სააგენტო საწარმოო საქართველოში დირექტორის მოადგილეს მასპინძლობდით საქმიანი დილას ეთერში. როგორც დაგპირდით კვლავ ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს. სტარტაპებზე ვისაუბრებთ. ჩვენთან ჯერჯერობით მაინც მცირე ზომის კომპანიებთან ასოცირდება სტარტაპი და მცირე რაოდენობის თანამშრომელთან. თუმცა ზოგიერთ სტარტაპს ამერიკაში იმდენი თანამშრომელი ყავს, რამდენიც საქართველოში უმსხვილეს დამსაქმებლებს. ასე რომ საინტერესოა გადავხედოთ რა გავლენა იქონია პანდემიამ თითოეულ მათგანზე და რაც თავარია საკადრო პოლიტიკაზე. ლევანი გვიერთდება, რომელსაც ეს მასალა მოამზადა. ლევან გისმენთ. ანა, პანდემიამ აბსოლუტურად ყველა სექტორზე დამაზიანებლად იმოქმედა და არანაკლები იყო ტექ სტარტაპები, რომლებიც საერთო ქვაბში მოხვდნენ და მიუხედავად იმისა, რომ მათი მომსახურება ძირითადად ტექნოლოგიებზე და დისტანციურ სერვისებზე იყო აგებული, მაინც მოუწია თანამშრომლების გათავისუფლება. მარტის შუა რიცხვებიდან უამრავი სტარტაპი, მათ შორის იუნიკორნებსაც მოუწია თანამშრომლების გაშვება. ჩვენი დღევანდელი მასალა ვიზუალ კაპიტალისტის ინფორმაციაზეა დაყრდნობილი და იმ 30 ყველაზე ცნობადი სტარტაპის გარშემო აგებული, რომლებიც ამერიკაში მოღვაწეობენ. თითოეულმა მათგანმა მინიმუმ 250 ადამიანი გაუშვა COVID-19-ის გამო. ალბათ არა გასაკვირი, რომ ყველაზე მეტად ჭარბობენ მოგზაურობასთან და გადაადგილებასთან დაკავშირებული ორგანიზაციები. ყველაზე მეტად ვიზუალ კაპიტალისტის ინფორმაციით Uber-ი დაზარალდა, რომელმაც 45 ოფისი დაკეტა და 6700 თანამშრომელი გაუშვა სამსახურიდან, რაც მთელი სტაფის 25% შეადგენს. სტარტაპის CEO დარა ხოსროვ შაჰი, როგორც ჩანს, გაგებით მოეკიდა ამ ამბავს და საკუთარ $1 მილიონ ხელფასზე უარი თქვა, რათა მუდმივად ახსოვდეს მიყენებული ზარალი, თუმცა 2018 წელს მან 45 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო თავის ბონუსებიანად. შესაბამისად, პასუხისგებლობას პირველი ლიდერები უნდა იღებდნენ და Uber-ის აღმასრულებელი დირექტორიც სამაგალითო აღმოჩნდა ნამდვილად. ოთახების ჯავშნები მსოფლიოს მასშტაბით 40%-ით შემცირებული და პირველი ვინ თუ არა Airbnb დაზარალდა ამით. BMG-ს გუნდს და კონკრეტულად მარიამ ადამიანს თემაზე უამრავი სიუჟეტი თუ ჩარტა აქვს გაკეთებული და ბუნებრივია ეს ყველაფერი მის თანამშრომლებზეც აისახა. Airbnb-მ ჯამში 1900 თანამშრომელი გაუშვა სამსახურიდან, რაც ასევე სტაფის მეოთხედია.
2021 წლამდე ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ეგრეთ წოდებული GG economy, ანუ top 150 აპლიკაციის შემოსავლები 30%-ით დაეცემა. ამერიკაში დაფუძნებული სტარტაპების სია, რომლებმაც თანამშრომლების დიდი ნაწილი გაუშვეს, ასე გამოიყურება Lyft-ი, Uber-ის მსგავსი აპლიკაცია, ასევე Bird-ი, რომლის სკუტერებსაც და მის აპლიკაციას უკვე ძალიან ბევრი იყენებს საქართველოში. შეიძლება არც კი იცოდა ჩვენმა მოყურებელმა, რომ ეს სწორედ კალიფორნიაში დაფუძნებული კომპანია, რომელმაც თანამშრომლების 30% გაუშვა. მაყურებლისთვის ასევე ცნობილი იქნება TripAdvisor-ი, Yelp-ი და ასე შემდეგ, თუმცა COVID-თან ბრძოლას მხოლოდ დამარცხებულები არ ყავს და უნდა გაგაცნოთ კომპანიები, რომლებიც პირიქით ახალ ვაკანსიებს აცხადებენ. ერთ-ერთი ასეთი Coursera, ონლაინ სწავლების პლატფორმა, რომელმაც 60 თანამშრომელი დაიმატა მაისში, წლის ბოლომდე კი 250 ადამიანის აყვანას გეგმავს, რადგან ჯამში ლოკდაუნის პერიოდში 10 მილიონზე მეტი ახალი მომხმარებელი მიიზიდა. ასევე Canva, გრაფიკული დიზაინის სწავლების unicorn სტარტაპი, რომელმაც 100 ვაკანსია გამოაცხადა, აღნიშნა და არც ღირს Facebook-ისა და Amazon-ის ვაკანსიები, რომლებმაც საგრძნობლად გაზარდეს დატვირთვა და ტრაფიკის ისტორიულ მაქსიმუმზე არიან. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის, საინტერესო ამბების გაზიარებისათვის. რამდენიმე წუთში უნდა დაგებრუნდეთ ჩვენ რეკლამის შემდეგ. ნინი ლონგურაშვილი შემოგვიერთება სტუმართან და დავით ვაშაძე, ეროვნული კინოცენტრის კინოკომისიონერი სტუმრობს. პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების გათვალისწინებით ქვეყანაში ამ დრომდე არ მუშაობენ მუზეუმები, არ ფუნქციონირებს კინო და არ ტარდება კონცერტები, რომელთა ბილეთების შეძენასაც პანდემიამდე სხვადასხვა ონლაინ პლატფორმების საშუალებით შეძლებდით. თუ ზარალი კინოთეატრების შემთხვევაში დიდია, არანაკლები პრობლემის წინაშე არიან ისინი, რომლებიც ამ დაწესებულებების ბილეთებს ონლაინ ყიდიდნენ. ანუკა ჯოხაძე ესტუმრა ინდუსტრიაში მომუშავე კომპანიებს და ვნახოთ, რას ამბობენ ისინი, რა გამოწვევების და პრობლემების წინაშე დგანან. აიგრძალა მგზავრობა, აიგრძალა კინო, აიგრძალა თეატრი, აიგრძალა ფესტივალი, აიგრძალა ფრენა, აიგრძალა მატარებელი. ანუ ეს იყო ის 6 მიმართულება, რომელთაც ძალიან კარგი პოზიციები გვეჭირა არა მარტო ქართულ ბაზარზე, პირიქით უზბეკეთშიც დავიწყეთ ამ მიმართულებების განვითარება და ფაქტურად ორივეგან მოგვიწია გაჩერება. ჩვენი ფულით დაუყვნეთ მომხმარებელს ბილეთში გადახდილი თანხის საფასური. მთლიან ჩვენი ფული არ გვეყო, მოგვიწია სესხის აღება, ეხლაც მეორე ტრანშზე მიდის მუშაობა, რომ სესხი დავიმატოთ იმისთვის, რომ მომხმარებელზე არ აისახოს უარყოფითად აი ამ ყველაფერმა. არაფერი სხვა ისე არ გვჭირდება დღეს, როგორც ნაღდი ფული, რომ უბრალოდ ყველა მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ მომხმარებლის და პლუს არ გავაგრძელოთ, არ შევაჩეროთ განვითარება, თანამშრომლებისთვის ხელფასების ხდა და ასე შემდეგ. ამიტომ დაგვჭირდა ჩვენ სესხის აღება, არ ვიცი რამდენად სწორი იქნება თანხის თქმა, მაგრამ საკმაოდ სოლიდური და ბევრნულიანი ციფრია. ივლისი-აგვისტო იქნება ესეთი რა, ბათუმის ღონისძიებები უფრო და
მცირე მასშტაბის, მაგრამ ბევრი წვრილი და შემდეგ უკვე ანუ თუ სექტემბერში კარგი სურათი იქნა და ცუდად არ შემოbrunდა, ვარაუდობ რომ სექტემბერში ჩატარდება ჯაზ ფესტივალი, შეიძლება მცირე მასშტაბიანი თბილისი Open Air-ი, ან არ ვიცი ხა მე ორგანიზატორების კონფერენციაში არ მინდა ჩავერიო, მაგრამ თუ დადებითი ტენდენცია იქნება, ესე ვთქვათ, კალენდარში ჩაწიკწიკებულია რაღაც თარიღები, რომელიც თუ ყველაფერი კარგად იქნა, არ შეიცვლება და საკმაოდ ისეთი აქტიური შემოდგომა გვექნება. და რაც შეეხება ნიშნულებს 2019 წელი დაბრუნდება 2021 წელს. ეს არის პირდაპირ ყველა არა მარტო ჩვენი დაშვება, არამედ საერთაშორისო ბაზრებზეც კომპონენტებსაც ვესაუბრებით და მათაც ყველას ეს მოლოდინია. მოკლედ ეს 2020 წელი უნდა დავივიწყოთ რა. მოგვიწია თანამშრომლების გაშვება დროებით უხელფასო შეებულებებში შეიძლება ესე ითქვას, პირველი რაც ჰქონდა ბიუჯეტი და საკუთარი სახსრები რაღაცა დონეზე უნაზღაურებით, მაგრამ ეხლა ხო არ ვიცი ეს რამდენი ხანი გაგრძელდება. გუშინ მაგალითად გაუშვით რკინიგზის გაყიდვები, თუმცა აქაც ძალიან პატარა არის გაყიდვების რაოდენობა, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. დიდი იმედი არ აქვს ჩვენ რომ წლის ბოლომდე რამე იქნება ესეთი დადებითი ამ მიმართულებით. გარდა იმისა, რომ შემოსავალი აბსოლუტურად 100% შეჩერებულია, ამას ემატება ჩვენი ოფისის ქირა და ასე შემდეგ სახელმწიფო ბიუჯეტი და კიდე სხვა უამრავი ვალდებულებები, რაც გაგვაჩნია. ჩვენ შევავსეთ რამდენიმე ესეთი კვლევა ონლაინ მოვიდა, ერთ-ერთი იყო სავაჭრო პალატიდან დეტალური თუ როგორ იყო რამხელა ზარალი განვიცადეთ და რა გვჭირდება, თუმცა ჯერჯერობით ამას ეფექტი არ მოყოლია. მინიმალური რაც გვინდა ახლა ჩვენ ამ ეტაპზე რომ შევინარჩუნოთ არსებული სტაფი და არსებული სისტემა. ეს არ არის დიდი თანხა, უბრალოდ რაღაცა რომ გამოიყოს რაღაცა დონორის მიერ ესეთი ტიპის დაფინანსება, მე მგონი კარგი იქნება, რომ წლის ბოლომდე გაძლოს თვითონ ინდუსტრიამ. მომავალი წლის ზაფხულამდე არ ამგონია, რომ საერთოდ რამე აქტივობას ჰქონდეს ადგილი. დღეს გამოცხადდა კინოთეატრების პროტოკოლი ხალხის დასწრების და განკარგვის ადგილზე სიტუაციის, თუმცა არ ვიცი ეს რამდენად კარგად და სწორად იმუშავებს, მე მგონია რომ დასწრება იქნება ძალიან დაბალი. 100% თუ ვიყავი დატვირთული შარშან, ეხლა ვართ 0. არაფერი არ იყიდება, საერთოდ გაჩერებულია სისტემა. ანუ წლიური ბრუნვა არის რამდენიმე მილიონი და ეხლა გუშინ იყო ლარი და 50. ჩვენი საქმიანობა იგეგმება ძალიან დიდი ხნით ადრე და გარკვეულ ეტაპებს მოიცავს. და იქიდან გამომდინარე, რომ დღესაც ითქვას დაუშვათ, რომ ოქტომბერში გავიხსნებით, ეს ჩვენზე არანაირ გასაგავლენას არ იმოქმედებს, იქიდან გამომდინარე, რომ უკვე ამ ყველაფრის დაგეგმა და მოთხოვნა შეუძლებელია. ჩვენი დღის წესრიგი არის გადარჩენის რეჟიმზე გადასვლა, იქიდან გამომდინარე, რომ ვერ ვიხდით ვერც ხელფასებს, ვერაფერს და ასე ვთქვათ, დაკონსერვებასაც ვერ ვახდეთ კომპანიის, იმიტომ რომ სხვა ხარჯებთან არის დაკავშირებული. მომავალი კი ძალიან ბუდოვანია და აქედან გამომდინარე წინასწარი პროგნოზების გაკეთება ძალიან გვიჭირს. ჩვენთვის ძალიან დიდი კითხვის ნიშანია, როდესაც სახელმწიფო ტრაბახობს იმით, რომ გააჩერა ბევრი პროექტები და ეს ჩააბრუნა ბიუჯეტში, მაგრამ იმას ალბათ ვერ ითვალისწინებს, რომ ამ დიდ პროექტებზე მიბმული იყო ძალიან ბევრი ადამიანი, ასევე ჩვენი სფერო. არანაირი ნაბიჯი არ გადაუდგა სახელმწიფოს დახმარებისთვის და არც როგორც ვფიქრობ, როგორც ვიცით, არც აპირებს. ერთადერთი რაც გააკეთეს არის ის, რომ ჩვენივე ფული დაგვიბრუნეს უკან, ანუ დეგებს გულისხმობ, რომელიც მრავალწლიან ტყვეობაში ჰქონდათ ბიუჯეტში. ფინანსურ სტრუქტურებთან შუამავლობა, საგადასახადო რეფორმები და ფულზე წდომა, ასე ვთქვათ, რომ მოვახდინოთ მინიმუმ ჩვენი სტაფის შენარჩუნება და კომპანიამ 2021 წლამდე მიაღწიოს ისე, რომ უკან ბევრი ნაბიჯი არ გადადგა. მინდა შევადარო ეს კორონავირუსი 2008 წლის ომს, იმიტომ რომ ზუსტად მაშინ ანალოგიური შეფერხება იყო ჩვენ სფეროში და 3 წელი დაგვჭირდა აზე მოსასვლელად და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამჯერად 3 წელი აღარ დაგვჭირდება. ლოს-ანჯელესის ოლქის ხელისუფლებამ ჰოლივუდის კინოსტუდიებს გადაღებების დაწყების უფლება მისცა. ეს აწერა The Hollywood Reporter-მა, მათი ინფორმაციით, კორონავირუსის პანდემიის გამო შეწყვეტილი გადაღებები უკვე განახლდა. ოლქის ჯანდაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელის განცხადებით, გაიხსნება ასევე ზოოპარკები, აკვარიუმები და კემპინგები. ნინი ლონგურაშვილი გვერდება სტუდიაში სტუმართან ერთად და ვისაუბრებთ კინოგადაღებებზე. დავით ვაშაძე, ეროვნული კინოცენტრის კინოკომისიონერი სტუმრობს საქმიანი დილა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. კინოკომისიონერი
ბანერს დაცო ხო რო გადავალთ უკვე სასაუბროთ აგვიხსნის უკეთ თუმცა იქამდე მოდი სანამ გადავალთ სასაუბროთ თუ როგორ გეგმავს საქართველოს კინოწარმოებას და რა შეზღუდვები წესდება კინო გადაღებებისას ჰოლივუდზე ვთქვათ კიდევ 1-2 სიტყვით ჰოლივუდის ყველაზე დიდმა კომპანიებმა პანდემიის შედეგად ფილმების გადაღებები შეწყვიტეს და უკვე დანაკარგებსაც კი ითვლიან თუმცა გადადებული ეს პრემიერების გამო მათი ზარალი უფრო და უფრო იზრდება აღნიშნული ჰოლივუდ რიპორტერმა ამერიკული კინოინდუსტრიის ზარალი ოპერატიულად დაითვალა და განაცხადა რომ თუ სიტუაცია არ გამოსწორდება და დასტაბილურდება სტუდიები 20 მილიარდ ამერიკულ დოლარს იზარალებენ სტუდიებმა მარტი-აპრილის მონაცემებით 7 მილიარდი უკვე დაკარგეს. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ არსებობენ რეჟისორები, რომლებიც თვითიზოლაციაშიც კარგად გრძნობენ, თავს და არ კარგავენ პროფესიას, ვერ ჩერდებიან, ესე რომ ვთქვათ, მაგალითად ასეთი არის მარტინ სკორსეზე, ამერიკელმა რეჟისორმა სტუდიისათვის BBC თვითიზოლაციის შესახებ მოკლე მეტრაჟიანი ფილმიც კი გადაიღო. მაგათ ასეთი ამბები არის ჰოლივუდში და ვნახოთ, როგორ გაუმჯობესდება მათი ეკონომიკური მდგომარეობა, თუმცა იქამდე დავით ვაშაძესთან დაპირებულ სასაუბრო თემაზე გადავალთ. უკვე საქართველოში დაუბრუნდეთ ჰოლივუდიდან, თუმცა ცხადია ჰოლივუდზე ვისაუბრებთ გამომდინარე იქიდან რომ საკმაოდ ჯაჭვი გვაქვს უკვე ჰოლივუდთან საქართველოს კინოინდუსტრიას. რა მდგომარეობა არის დღეს, აი პანდემიის შედეგად, რა ვითარებაში არის და თუ შეგვიძლია დათო ციფრებზე საუბარი. დიახ, ჩვენ დაახლოებით ეს იყო ალბათ აპრილის ბოლო, როდესაც უკვე დავიწყეთ შეფასება თუ რა გავლენა იქონია კინოინდუსტრიაზე, კონკრეტულად პანდემიამ. დავთვალეთ დაახლოებით 12-მდე პროექტი, რომელიც გაჩერდა. ეს იყო სხვადასხვა ეტაპზე მყოფი პროექტი. ნაწილი ამ პროექტებისა უკვე გადასაღებად უნდა გასულიყო, ზოგი მოსამზადებელ ეტაპზე იყო, ასევე დაგეგმილი იყო ძალიან საინტერესო ლოკაციების ტური უცხოელებისთვის, ეს ძირითადად ამერიკელები უნდა ჩამოსულიყვნენ და დაეთვალებინათ უკვე კონკრეტული ლოკაციები გადასაღებად. ეს მხოლოდ თბილისის ობარ თუ საქართველოს? საქართველოს მასშტაბით ესენი გაჩერდა, მაგრამ თუმცა უნდა ითქვას, რომ სავარაუდოდ დაპაუზდა, იმიტომ რომ ინტერესი საქართველოს მიმართ კიდევ უფრო გაიზარდა, მას შემდეგ რაც პოზიტიური ინფორმაცია COVID-19-ის ციფრებთან დაკავშირებით ბევრგან გახდა ცნობილი. ეს ჩვენმა პროდიუსერებმა და ჩვენმა გუნდმა უსაფრთხო ქვეყნის სტატუსი კინოინდუსტრიაზეც უსაფრთხო ქვეყნის სტატუსი და შესაბამისად დიდი იმედი გვაქვს, რომ 1 ივლისს თქვათ, გაიხსნება ქვეყანა უცხოელი ვიზიტორებისთვის. არ ვიცი, რამდენი ტურისტი ჩამოვა, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბევრი ტურისტი ჩამოვა, თუმცა გარანტირებულად შემიძლია გითხრათ, რომ არის ჰოლანდიურ-ბელგიური პროექტი, რომელიც აი პირველივე დღესვე აპირებს ჩამოსვლას საქართველოში, როგორც კი შეძლებს და როგორც კი წესები იქნება ცნობილი და დაახლოებით მილიონიანი ევროიანი ბიუჯეტია და აპირებენ უკვე საქართველოში გადაღებას. დათო, უნდა ვახსენოთ აქვე აუცილებლად cash rebate პროგრამა ამ პროგრამაში აღნიშნულ პროგრამაში ფორსაჟის გადაღებები უკვე მოხდა და ეს 25% რაც ამ პროგრამით არის გათვალისწინებული მათ გადაერიცხათ. გამომდინარე ეკონომიკური ზარალიდან რაც პანდემიამ გამოიწვია სოფლიო მასშტაბით და ასევე საქართველოსაც შეეხო, ხო ცხადია. რა ხდება ამ მიმართულებით? ხო, ჩვენ ამას ვხედავთ, რომ ზოგადად პანდემიები პირიქით რაღაც შესაძლებლობას გაძლევს, რომ უფრო მეტი გამოიყენო, ბევრი ქვეყანა უფრო მეტად გააქტიურდა ეხლა და ვთქვათ ძირითადად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ხდება ძალიან ბევრი უცხოური ამერიკული წარმოების გადმოტანა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს ამ მხრივ აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. ჩვენ შევადარეთ, ვთქვათ, გასულ წელს შეჯამება გავაკეთეთ და 2016 წელს კინო და აუდიოვიზუალური ინდუსტრია, ვთქვათ, სარეკლამოსაც თუ დავამატებთ, იყო ბრუნვა დაახლოებით 25 მილიონი ლარი და გასულ წელს იყო უკვე 100 მილიონი ლარი. შესაბამისად ჩვენ უკვე ვიცით, რომ დაახლოებით 20-21 წლებში უკვე ძალიან დიდი ინტერესის მქონე 50 მილიონი დოლარიანი ფილმების გადაღება იგეგმება საქართველოში. მაგრამ ეს რა თქმა უნდა შეუძლებელი იქნება თუ პროგრამა გადაიღეს საქართველოში არ იმუშავებს. ეხლა მიმდინარეობს მუშაობა ამ პროგრამის განახლებაზე და ძალიან დიდი იმედი გვაქვს. ინდუსტრია ძალიან აქტიურად არის ჩართული და ჩვენს ძალიან თანამშრომლობთ ამ მიმართულებით. იყო საუბრი
ვისაუბრები ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთანაც, რომ გარკვეული ახალი პირობებით მოხდეს ამ პროგრამის განახლება და უკვე ხელახლა გაშვება ფუნქციონირებაში. თუ აქამდე პროგრამის ბიუჯეტზე ნული თანხაა ესე ანუ საკითხი არის იმაში, რომ წინასწარ სახელმწიფოს უწევს რაღაც გარკვეული თანხა გადადოს, რომ კინოში იქნება დასაბრუნებელი. თუმცა ეკონომიკურად, რა თქმა უნდა, ეს შემოსული ფულიდან აბრუნებს უკან. შესაბამისად, ჩვენ დაახლოებით შევთანხმდით რაღაც პერიოდზე, თუ აქამდე 3 თვეში ბრუნდებოდა ეს თანხა, შესაძლებელია 7 თვეზე აიწიოს ან 8 თვეზე და თქვათ წელს შემოსული ფული უკვე ბიუჯეტში აისახება და მომავალ წელს დაუბრუნებს თქვათ კინომწარმოებლებს უკან. გარდა ამისა, ჩვენ მივხვდით, რომ ხანდახან რაღაცას საუბრობ და გონია, რომ ეს ყოველთვის გასაგებია, ამიტომ გადავწყვიტეთ სხვადასხვა დონორს ვესაუბრებით, რომ რაღაც ესეთი საინფორმაციო კამპანია გავაკეთოთ კინოს გავლენა, თქვათ, სხვადასხვა სფეროებზე. თქვათ, კინოს გავლენა ტურიზმზე. ანუ რეალური ციფრები და მონაცემებია, რომ აი მილიარდი ხო არის მსოფლიო ტურიზმი, თქვათ, იყო, პანდემიას არ ვთვლით, რა თქმა უნდა. 5-დან 1 ტურისტი გადაწყვეტილებას იღებდა ამა თუ იმ ქვეყანაში წავიდეს კინოდან გამომდინარე რა. ანუ კინოტურიზმის წვლილი არის ძალიან დიდი. ასევე სხვადასხვა მიმართულებით იგივე სოფლის მეურნეობასთან რა კავშირშია კინო, ეკონომიკასთან, დასაქმებასთან რა კავშირშია. აი მაგალითად, გასულ წელს დაახლოებით 40,000 კაცი იყო დასაქმებული ეგრეთ წოდებულ ექსტრაზე, რაც ნიშნავს, რომ დღეში სადღაც 25-30 დოლარი ჰქონდათ ხელფასი, რომ კადრებში, თქვათ, გამოჩენილიყვნენ თავის კვებით და ყველაფრით. შესაბამისად, ესეც გვინდა, რომ საზოგადოებამ კინო აღიქვას არა მხოლოდ, თქვათ, კულტურა და ხელოვნება, არამედ ინდუსტრია, რომელიც ძალიან დიდ ეკონომიკურ შემოსავალს ქმნის და მით უმეტეს პანდემიაში, როდესაც სწრაფი უცხოური ინვესტიციები გვჭირდება ჩვენ, კინო ნამდვილად არის ის სფერო, რომელიც აი ძალიან დიდ ეფექტს მოახდენს ქვეყანაზე. კი, ცხადია. თუმცა, სანამ ეფექტს მოახდენს, მოდი ვთქვათ, თუ გაქვთ აი ესე თუ ისე ინფორმაცია, როგორ მოხდება, თუნდაც აი ივლისიდან როცა აღდგება ტურისტული ეს მიმოსვლა, ხო? როგორ მოხდება კინო გადაღებები? გამომდინარე იქნება თითქმის ყველა სექტორში არის შეზღუდვები დაწესებული, კინოინდუსტრიაში რა შეზღუდვებია? ამ კუთხითაც, ანუ ყოველთვის ხაზს უზვავ, რომ ჩვენი სექტორი ძალიან აქტიურია და უკვე აპრილის შუა რიცხვებში ჩვენმა სექტორმა, თქვათ, დადო დოკუმენტი უცხოურ გამოცდილებაზე, აი როგორ შეიძლება უკვე გადასაღები მოედნების გახსნა. თქვათ, საოფისე სამუშაო მოხდება იმ ჩარჩოებში, რაზეც თქვათ, როგორც ოფისზე მუშაობს, მაგრამ აქ ჩვენ გადასაღებ მოედანზე გვაქვს საუბარი, თუმცა ესეც რაღაცნაირად კავშირშია იგივე თქვათ სამშენებლო რეგულაციებთან. შესაბამისად, აქ ჩართული არის განათლებისა და კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო, ამიტომ სავარაუდოდ ძალიან მოკლე პერიოდში უკვე ის რეგულაციები იქნება, რაც გადასაღებ მოედანზე იმუშავებს. სარეკლამო მიმართულებას რაც შეეხება, პანდემიის პერიოდშიც კი რამოდენიმე რეკლამის გადაღება მოხერხდა. ამიტომ მე არ ვფიქრობ, რომ აქ რამე დიდი სირთულე იქნება. მოკლედ, რაც მთავარია, შეჩერებული არ არის გადაღებები, ეს არის მხოლოდ დაპაუზებული და გადაიღეს საქართველოში, ხომ მდგომარეობა ასე თუ ისე დასტაბილურდება. დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე დასტაბილურდება და რა ვიცი, ეკონომიკურ ბენეფიტს ძალიან მე მახსოვს აპირებდა საქართველო და ცხადია თქვენ იყავით ჩართული ინდური სერიალი, ხო? თუ არ ვცდები, სერიალის გადაღებები იყო დაგეგმილი, ხო? ეს დაპაუზებულია თუ როგორ არის მარტის თვეში რაც იყო, დიახ, არა, მათ არ შეუცვლიათ ადგილი, ანუ ჩვენზე უკეთესი, ვთქვათ, ეპიდემიოლოგიური სიტუაციით ქვეყანა თითქმის არ არის რეგიონში. შესაბამისად, ეს გადაიწია დროში და გაგრძელდება. უბრალოდ აი კონკრეტულად ეს გადაიღეს საქართველოში პროექტი უნდა მუშაობდეს აუცილებლად, რომ აი ეს ინტერესი რაც არის გაგრძელდეს. რაც წამახალისებელია არა მარტო ჰოლივუდისთვის, სხვა დანარჩენი კინოსტუდიებისთვისაც. ჩრდილოეთ არა სამხრეთ კორეიდანაც კი რაღაც სხვადასხვა სერიალები და ჩრდილოეთ
ჩრდილოეთ კორეიდან ჩვენთან გადაიღებენ. იქ ფესტივალზე ეპატიჟებიან ჩრდილოეთ კორეაში ქართულ ფილმებს სხვათა შორის და ამიტომ. კი ბატონო, მადლობა. დავით ვაშაძე იყო საქმიანი დილის სტუმარი, ეროვნული კინოცენტრის კინოკომისიონერი და მოდი სანამ დავემშვიდობებით კინოკომისიონერს. ეს ცოტა რთული ტერმინია, თუმცა უცხოელებისთვის გასაგებია. film commissioner არის ადამიანი, რომელიც სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის, ვთქვათ, ეხმარება კინოს გადაღების კულტურას. შესაძლოა საკმაოდ გრძელია და ხო, ამიტომ როგორც უცხოური ტერმინია, ანუ იგივე ამერიკელებისთვის პირდაპირ გასაგებია, ვინ არის ეს ადამიანი და რაში შეიძლება დაეხმაროს ის მათ. მადლობა, დავით ვაშაძე იყო, როგორც აღნიშნეთ, გადაცემის სტუმარი. საინტერესო თემა გქონდა სასაუბროდ და იმედია დაბრუნდება cash rebate პროგრამა გადაიღეს საქართველოში. მადლობა ნინი, რა თქმა უნდა, განვახლებთ ინფორმაციას და ამასაც მივადევნებთ თვალს ბიუჯეტით ჩავიხედებით, იყო თუ არა ამასთან დაკავშირებით ცვლილებები უკვე ასახული კორექტირებულ ნაწილში. ამაზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს, ოღონდ საქმიანი დილას ეთერს ახლა ნელნე კვანჭილაშვილი უერთდება. საქმიანი დილას ანალიტიკით რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით, რეკლამის შემდეგ დაგველოდეთ. Retail Group ჯორჯიაში შემავალი მაღაზიების გაყიდვები პირველიდან 10 ივნისის პერიოდში შარშანდელ ანალოგიურ 10 დღესთან შედარებით 16%-ით მეტი იყო, განუცხადა BMG-ის კომპანიის დირექტორმა რეზო მაღალაშვილმა. Zaras, Massimo Dutti's, Bershkas და სხვა ბრენდების მაღაზიებში გაყიდვების განსაკუთრებული ზრდა პირველიდან 5 ივნისის პერიოდში მაღაზიების გახსნიდან პირველ 5 დღეში დაფიქსირდა, ხოლო 5-დან 10 ივნისს კლება იყო. რეზო მაღალაშვილი ასევე ამბობს, რომ 10 ივნისიდან ყველა მაღაზიაში ისევ გაიხსნა გასახდელი და იქ საათში ერთხელ დეზინფექცია ტარდება. უნივერსალური სამედიცინო ცენტრის ყოფილი ონკოლოგიური კლინიკის თანამშრომლები რამდენიმე თვიანი სახელფასო დავალიანების ანაზღაურების მიღებას ითხოვენ. მედიკოსების და თანამშრომლების ნაწილმა გუშინ აქცია გამართა, სადაც ითქვა, რომ 6 თვის ანაზღაურება არ აუგიათ. მედიკოსები საავადმყოფოს დირექტორის გადადგომასაც ითხოვენ. რაჭული ლორი და გურჯაანის ატამი გეოგრაფიულ აღნიშვნად დარეგისტრირდება. ინფორმაციას საფპატენტი ავრცელებს. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული დაძმობილების ეგრეთ წოდებული twinning-ის პროექტის ფარგლებში აღნიშნული ორი პროდუქტის სპეციფიკაციები დაამუშავეს პროექტში ჩართულმა ექსპერტებმა ადგილობრივ მწარმოებლებთან თანამშრომლობით. twinning-ის პროექტის საქართველოში გეოგრაფიული აღნიშვნების დაცვისა და კონტროლის ეფექტური სისტემის დანერგვა მეორე წელია მიმდინარეობს და მიზნად ისახავს საქართველოში გეოგრაფიული აღნიშვნებისა და ადგილწარმოშობის დასახელებების სისტემის განვითარების ხელშეწყობას და ევროკავშირში არსებული გეოგრაფიული აღნიშვნების დაცვის სისტემასთან ჰარმონიზებას.
თქვენ უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას, მე ამ რუბრიკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები აწლიან მინიმუმამდე შემცირდა. 2020 წლის პირველ კვარტალში COVID-19 კრიზისის ფონზე საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სახით მხოლოდ 165 მილიონი დოლარი შემოვიდა. ეს ბოლო 10 წლის განმავლობაში კვარტალური ინვესტიციების მინიმალური მაჩვენებელია. 2019 წელთან შედარებით კი 41.7%-ით ნაკლებია. Როგორ ახსნა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ასეთი ვარდნა ხელისუფლებამ? შეგვიძლია მოვისმინოთ ის კომენტარები, რაც კვირის მანძილზე გააკეთეს ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ და ფინანსთა მინისტრმა ვანო მაჭავარიანმა. მათთან სატელევიზიო სივრცეში პირისპირ ვრცელი საუბრის საშუალება სამწუხაროდ ისევ არ გვაქვს, თუმცა ჩვენ პროფესიონალი ჟურნალისტების საბედნიეროდ საჯარო შეხვედრებზეც ახერხებენ კითხვების დასმას. მოვისმინოთ მთავრობის პასუხი კითხვაზე, რით უნდა ახსნათ 2020 წლის პირველ კვარტალში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების თითქმის 42%-ით შემცირება. ორად მივუდგეთ ამ საკითხის გაანალიზებას და წლევანდელი წელი და ის სტატისტიკა, რაც წლევანდელი წლის პირველი კვარტალი ან პირველ 4 თვეს ასახავს, ეს არ არის ჩვეულებრივი სტატისტიკა. მთელ სოფლიოში ხდება გლობალური ეკონომიკის შემცირება, ვარდნა, რა თქმა უნდა, ეს აისახება ინვესტორების განწყობაზე ზოგადად, არა საქართველოს მიმართ, არამედ ზოგადად ინვესტიციების მიმართ, როდესაც გაურკვევლობა არის სოფლიო ბაზრებზე, ინვესტიციის შესახებ და ახალი პროექტების შესახებ გადაწყვეტილების მიღება ასევე უფრო რთული ხდება. აქედან გამომდინარე ის კლება, რაც ეხლა გვაქვს ინვესტიციებში, ეს არის არსებითად მაინც პანდემიის გამოძახილი. მე მგონი კითხვა არ არის სამართლიანად დასმული. მარტივი მიზეზის გამო. ჯერ ესეთი ეს პანდემია დაწყებული იყო უფრო ადრე მთელ სოფლიოში და ზოგადად სენტიმენტები მთელი მათ არა წინა წლებზე უნდა დამისვათ. რადგან კითხეთ იმაზე გიპასუხეთ ერთი წუთით. ზოგადად უკვე დაწყებული იყო. თქვენ თუ გონიათ რომ მონოდენები არსებობდა საქართველოში და სხვაგან არ იცოდნენ რა ხდება, ძალიან ცდები. ზოგადად ის რომ პირველი კვარტალი ინვესტიციების კუთხით, ზოგადად ეკონომიკური აქტივობის კუთხით იქნებოდა დაბალი, მე მგონი აქ არანაირი ეჭვს არ იწვევს. მე თუ მკითხავთ COVID-19 ამ ქვეყანაში იმაზე მეტი ძალა ენიჭება, ვიდრე მას რეალურად აქვს მთავრობის წევრებს რომ მოусმინოთ პრაქტიკულად ყველაფერი, რაც ეკონომიკას პრობლემას უქმნის, ამ ყველაფრის მიზეზი ცალსახად არის პანდემია, მაგრამ ამაზე მცირე პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა მხოლოდ 2009 წლის პირველ კვარტალში იყო და ის 114.9 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენდა. საქართველოს ამ პერიოდისთვის გადატანილი ჰქონდა ომი რუსეთთან და გლობალური ფინანსური კრიზისით შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ამ პერიოდში შედიოდა სიმწიფის ფაზაში ისეთ ქვეყანაზე გავლენის მოხდენის თვალსაზრისით, როგორც საქართველოს. სრულად სამართლიანი იქნება ალბათ იმის თქმა, რომ ქვეყანა ამ პერიოდში გადიოდა ორმაგ შოკს. აქვე არავინ უარყოფს, რომ პატარა ღია ეკონომიკისთვის გაჩერებული გლობალური ეკონომიკა არის ძალიან დიდი დარტყმა ნამდვილად, მაგრამ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ბოლო წლების დინამიკას თუ გავიხსენებთ და კარგად შევხედავთ, სუნთლად ისეც არ გამოდის, რომ დღეს მაინც და მაინც პანდემიამ ჩამოაქცია ეს რიცხვები. ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ყველაზე დიდი ოდენობით $1.960 მილიონი ამერიკული დოლარი შემოვიდა 2017 წელს. საქართველოს უმსხვილესი ინვესტორი ქვეყანა აზერბაიჯანი იყო 462 მილიონი დოლარით, რაც ჩაჰდენიზის მილსადენის მეორე ფაზის მშენებლობას უკავშირდებოდა, თუმცა ამ საინვესტიციო პროექტის მშენებლობის დასრულების შემდეგ ქვეყანაში ინვესტიციების მოცულობა შემცირდა, მნიშვნელოვანი ახალი ინვესტორი კი არ გამოჩენილა. 2018 წელს ინვესტიციები 35.9%-ით შემცირდა და მან $1.260 მილიონი დოლარი შეადგინა. 2019 წელს კი ინვესტიციები 0.2%-ით გაიზარდა. შარშან საქართველოში ახალი ინვესტორის სახით ირლანდია გამოჩნდა, რაც აჭარაბეთის ირლანდიურ კომპანია ფლუტერსზე გაყიდვას უკავშირდებოდა. შესაბამისად, გასულ წელს ირლანდიიდან ინვესტიციის სახით თითქმის 133 მილიონი დოლარი შემოვიდა. რომ არა ეს ერთი მსხვილი გარიგება, გასაგებია რა ტრენდიც იქნებოდა შენარჩუნებული. ამიტომ პანდემიისთვის ყველაფრის გადაბრალება არ მგონია, რომ ძალიან სამართლიანი იყოს. კიდევ ერთი ჯიუტი ტენდენცია, რომელიც ასევე იმაზე მიუთითებს, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირება ქვეყანაში მხოლოდ პანდემიით არ არის გამოწვეული, ეს ენერგეტიკის სექტორში, ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ სექტორში ამ ტიპის ინვესტიციების კლების ტენდენცია. ამ სექტორში დღეს ასეთი სურათია, შემომავალი საინვესტიციო ნაკადების ნაცვლად გამავალი საინვესტიციო ნაკადები იყო და ქვეყნიდან ინვესტორებმა 26 მილიონი დოლარი გაიტანეს. ცალკე თემა
თავად ამ ინვესტიციების სტრუქტურას, რასაც ინვესტორებიც დიდ ყურადღებას აქცევენ ეკონომიკის სექტორებს შორის 2020 წლის პირველ კვარტალში ყველაზე მეტი თანხა საფინანსო სექტორში ჩაიდო და ის დაახლოებით 95 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენდა, ხოლო ქვეყნების მიხედვით ყველაზე მეტი თანხა დიდი ბრიტანეთიდან შემოვიდა 73 მილიონი დოლარი. საქსტატიდან ჩვენს მიერ გამოთხოვილი ინფორმაცია იმის შესახებ თუ რომელი კომპანიები მოხვდნენ უმსხვილესი ინვესტორების რიგებში აჩვენებს, რომ წელსაც ტოპ 10-ში ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებული ტურიზმის განვითარების ფონდი მოხვდა. უმსხვილესი ინვესტორების რიგებში იმყოფებიან ასევე RMC კოპერი, მაგთიკომი, Silk Road გრუპი და BJO ჯგუფი. ევროპის ბიზნეს ასოციაციის ებას ხელმძღვანელს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სწორედ მსგავსი განაწილება აფიქრებინებს, რომ დღეს ქვეყანაში ეს სტატისტიკური მაჩვენებელი საერთოდ არაფრის მთქმელი არ არის. უკვე წლებია, რაც ეს რიცხვები ფუნდამენტურად პრობლემურია. ინვესტორ ქვეყნებს თუ შევხედავთ, ესენია პანამა, ირლანდია, ლუქსემბურგი, ნიდერლანდები. ეს არ არის იმ ტიპის ინვესტიციები, რომლებიც შემოაქვთ უცხოელ ინვესტორებს, რომლებიც ადგილზე ოპერირებენ ან წარმოებას ამუშავებენ. ეს არის ბენკინგი, BIP-ის ინვესტიციები, პროექტი, რომელიც უკვე დასრულდა. დღეს ჩვენ ხვდებით, რომ საკითხი ის კი არ არის, ვინ უფრო მეტს აბანდებს. პირიქით, უცხოური ინვესტიციების დანაკლის განიცდის ეს ქვეყანა. ინტერვიუს დროს კიდევ ბევრი საინტერესო აქცენტი დაისვა, რასაც ხადია აუცილებლად მოგესმენინებთ დღესვე ანალიტიკაში. აქვე ვახსენოთ, რომ საქართველოს მთავრობა პრივატიზაციის გეგმას 40 მილიონი ლარით ამცირებს. ამის შესახებ ამავე კვირაში 2020 წლის განახლებული ბიუჯეტის პროექტიდან გავიგეთ. დოკუმენტის მიხედვით სახელმწიფო ქონების რეალიზებიდან არაფინანსური აქტივების კლებიდან 2020 წელს მისაღები თანხა 90 მილიონი ლარი იქნება, რაც 2020 წლის ბიუჯეტის პირვანდელ პროექტთან შედარებით 40 მილიონი ლარით ნაკლებია. პრივატიზება ბოლო წლებში ძირითადად 90-100 მილიონი ლარის ფარგლებში იყო. 2019 წლის ბოლოს ეკონომიკის სამინისტრომ პრივატიზების ახალი ტალღა დაანონსა და პროექტი 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნეს დაიწყო. ამის გამო პრივატიზების მოსალოდნელი შემოსავალი 140 მილიონ ლარამდე გაიზარდა. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს Facebook გვერდის მონაცემებით 2020 წლის პირველ კვარტალში 43 მილიონ 600,000 ლარის ქონება გაიყიდა, რაც პირველი კვარტალის გეგმის 134% იყო, თუმცა 2020 წლის პირველი 3 თვის გეგმად სახელმწიფო ბიუჯეტში მითითებული იყო არა 32.5 მილიონი ლარი, არამედ თითქმის 10 მილიონით ნაკლები 23 მილიონი და შესაბამისად კვარტალური გეგმა 192%-ით შესრულებული გამოვიდა. ჯამში 2020 წლის განახლებული ბიუჯეტის პროექტს რომ შევხედოთ, სახელმწიფოს ხარჯები ჯამურად 1.5 მილიარდი ლარით იზრდება და ის რეკორდულ 15 მილიარდ 900 მილიონ ლარს მიაღწევს. ნაერთი ბიუჯეტის სახელფასო ფონდი კი 57 მილიონი ლარით შემცირდება და ის მილიარდ 840 მილიონი ლარით განისაზღვრება. მთავრობა შიდა და საგარეო ვალების აღებას ისტორიულ მნიშვნელობამდე ზრდის შედეგად მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით სახელმწიფო ვალის მიმართება 55%-ს მიაღწევს. აქედან შიდა ვალის მოცულობა იზრდება 650 მილიონი ლარით, ხოლო საბიუჯეტო დახმარების სახით მისაღები კრედიტების მოცულობა 4 მილიარდ 470 მილიონი ლარით იზრდება. ბიუჯეტის კანონპროექტი დაგეგმილია 4%-იან ეკონომიკურ ვარდნაზე, თუმცა ადრე EBRD თქვა, რომ საქართველოს ეკონომიკა შეიძლება 5.5%-ით შემცირდეს, ხოლო სულ ახლახან მსოფლიო ბანკმა თქვა, რომ საქართველოს ეკონომიკა შეიძლება 4.8%-მდე შემცირდეს. ერთადერთი, ვინც ამ დრომდე საქართველოს ეკონომიკის 4%-იან შემცირებას პროგნოზირებს, საერთაშორისო სავალუტო ფონდია. როგორც უკვე გითხარით, ყველაზე ახალი პროგნოზი ამ კვირაში მსოფლიო ბანკმა წარმოადგინა. მსოფლიო ბანკის გლობალური ეკონომიკური პერსპექტივების განახლებული შეფასების მიხედვით 2020 წელს საქართველოს ეკონომიკა 4.8%-ით შემცირდება, ხოლო მთლიანად სამხრეთ კავკასიის რეგიონის შემცირება 3.1%-ი იქნება. ეკონომიკური ზრდა სამხრეთ კავკასიაში მიმდინარე წლის ბოლოსთვის -3.1%-მდე დაიკლებს, რადგან რეგიონი COVID-19 პანდემიის გამო ზრდის შემაკავებელი პროცესების და შესაბამისად დაბალი სასაქონლო ფასებით გამოწვეული სირთულეების წინაშე დგას, თუმცა პროგნოზის მიხედვით ეს მაჩვენებელი 3%-ს მიაღწევს 2021 წელს, რადგან COVID-19 პანდემიასთან დაკავშირებული შოკების გავლენა შესუსტდება და ტურიზმის აღდგენა დაიწყება სომხეთსა და საქართველოში. მომხმარებლებისა და ბიზნესის ნდობის ზრდის პარალელურად ეკონომიკური საქმიანობა აზერბაიჯანში 2021 წელს გამტკიცდება ნავთობზე ფასების სტაბილიზაციასთან.
ერთად ტურისტების მთლიანი რაოდენობა ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში დაეცა აღნიშნულის გავლენა რეგიონის ქვეყნებს შორის ყველაზე მაღალი იქნება ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა საქართველოს, სადაც ტურიზმზე მთლიანი შიდა პროდუქტის მნიშვნელოვანი წილი მოდის. ანგარიშის თანახმად საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური შემცირება 2020 წელს სავარაუდოდ 4.8% იქნება, ხოლო 2021 წლისთვის ზრდის საპროგნოზო მაჩვენებელი მიაღწევს 4%. ანგარიში ასევე მიუთითებს საქართველოს მიერ დაანონსებულ ფისკალურ ღონისძიებებზე, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 3%-ის ეკვივალენტური იქნება მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში, რაც მოიცავს დამატებით ხარჯებს ჯანდაცვაზე, ტურიზმის სფეროს მხარდაჭერას, დეგეგეს დაბრუნების დაჩქარებას და ზრდას, მორატორიუმს, დაბალი შემოსავლის მქონე პირთა გადასახადებზე, ღარიბი მოსახლეობისთვის კომერციული ხარჯების სუბსიდირებას და უმუშევრობის შემწეობას. ეს არის ნათქვამი მსოფლიო ბანკის განახლებულ შეფასებაში. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ინვესტიციები და მათ შორის პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, რომლებიც ტექნოლოგიების და ცოდნის ტრანსფერითაც ხასიათდება, მათ შორის დღეს ქვეყანას სასიცოცხლოდ სჭირდება. საინტერესო აქცენტი აქ ცხადია ანაკლიის სპორტია, რადგან ეს პროექტი ყველა შეფასებით უნდა ყოფილიყო ქვეყანაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მთავარი მიზიდულობის ცენტრი. ეკონომიკის სამინისტრომ სიპ ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტოს ახალი დებულება დაამტკიცა. დოკუმენტს ხელს მინისტრი ნათია თურნავა აწერს. ამ სააგენტოს პირველი დებულება 2017 წელს დამტკიცდა, როცა მთავრობა ანაკლიაში პორტის აშენებას ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან ერთად გეგმავდა. მას შემდეგ, რაც მთავრობამ ამ ინვესტორთან ხელშეკრულების გაწყვეტიდან 5 თვე გავიდა და ამჯერად ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტოს ახალი დებულება და მიზნები ეკონომიკის სამინისტრომ წარმოადგინა. ახალ დებულებაში ძველისგან განსხვავებით ანაკლიის განვითარების კონსორციუმზე საუბარი უკვე აღარ არის. სხვა ცვლილებებთან ერთად ახალი დებულების მიხედვით ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტო ეკონომიკის სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირია და არა ინფრასტრუქტურის სამინისტრო. შესაბამისად, სააგენტოს ხელმძღვანელს ამჯერად ეკონომიკის მინისტრი ნიშნავს. ამასთან განახლებული დებულებით სააგენტოს დირექტორს 2 მოადგილის ყოლა შეეძლება. როდის აპირებს მთავრობა ახალი ინვესტორის შესარჩევი პროცედურების დაწყებას და რა ეტაპზე ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან ურთიერთობები, ამას ცხადია ვიკვლევთ. რამდენიმე დღის წინ ნათია თურნავამ განაცხადა, რომ ანაკლიის პორტის აშენების მიზნით ახალი ტენდერი სავარაუდოდ 2021 წლის გაზაფხულზე გამოცხადდება. წინა კვირას ამ თემაზე კითხვა დავუსვით USAID-ის მისიის ხელმძღვანელ საქართველოში პიტერ ბიბლერს, რომელმაც თქვა, რომ გრძელვადიანი ინვესტიციების მოძიებისთვის საქართველოს კიდევ ბევრი რეფორმა აქვს განსახორციელებელი და ბოლომდე მისაყვანი. იმისთვის რომ ქვეყანაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები შემოვიდეს, იმისთვის რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა გაიზარდოს, რაც ჩვენ ყველას გვინდა და ვიცით, რომ ქართულ ხალხსაც უნდა ეს, რადგან ეს გაზრდილ ეკონომიკური პოტენციალს ნიშნავს, აუცილებელია რამდენიმე პირობა იყოს დაცული. პირველი, სადაც უნდა აბანდებდნენ საკუთარ ფულს ინვესტორები, დარწმუნებულები უნდა იყვნენ, რომ მათი ინვესტიცია დაცულია. დარწმუნებულები უნდა იყვნენ, რომ არსებობს პერსპექტივა, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ მათი ბიზნესი გაიზრდება და ისინი აქედან მოგებას ნახავენ. და ვფიქრობ, ეს სრულიად ლოგიკურია ნებისმიერ შემთხვევაში, იქნება ეს ამერიკა თუ საქართველო. მეორე, ინვესტორები უნდა დარწმუნდნენ, რომ თუ რაიმე ტიპის სამართლებრივი პრობლემა წამოიჭრება, ან სამართლებრივი დავა გახდება საჭირო, ქვეყანაში არსებობს სასამართლო სისტემა, რომელიც ძლიერია, რომელიც პატივს სცემს საკუთრების უფლებას და კანონის უზენაესობას. ეს არის ის, რასაც ზოგადად ინვესტორები განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევენ. ამის გამო შეერთებული შტატები, USAID-ის და ასევე სხვა სამთავრობო სტრუქტურების მეშვეობით ცდილობს საეხმარო საქართველოს გააძლიეროს სასამართლო სისტემა იმისთვის, რომ სისტემა იყოს სამართლიანი და გამართული, რომ მას უფრო და უფრო მეტად ენდნონ არა მხოლოდ ინვესტორები, კომპანიები, არამედ თავად ქართველი ხალხი. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის პოზიცია დღეს შეცვლილია და თუ ადრე საარბიტრაჟო დავა კონსორციუმსა და მთავრობას შორის გარდაუვალი რეალობა ჩანდა, დღეს ლევან ახვლედიანი ამბობს, რომ ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტით რამდენიმე წამყვანი ინვესტორი არის დაინტერესებული, რომლებმაც შესაძლოა ანაკლიის პორტის პროექტს არბიტრაჟიც ააცილონ, კონსორციუმის აქციონერების ინტერესებიც დააკმაყოფილონ და პროექტიც განხორციელდეს, რადგან მისი სიტყვებით რომ თქვათ, ყველაზე მოკლე გზა ამ პროექტის განსახორციელებლად მოგწონს თუ არ მოგწონს გადის ანაკლიის განვითარების კონსორციუმზე. ეს უთხრა ლევან ახვლედიანმა BMG-ს რამდენიმე დღის წინ, რაც გულისხმობს ის უფრო დეტალურად ამას ახლა მასთან დავაზუსტებთ. მოგესალმებით ლევან და დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობა. პირველ რიგში მართლა მაინტერესებს, რას გულისხმობთ, როდესაც ამბობთ, რომ ამ პროექტის განხორციელების ყველაზე მოკლე გზა გადის ანაკლიის განვითარების კონსორციუმზე.
მივესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში რატომ და იმიტომ რომ ანაკლის პროექტის არბიტრაჟში გადატანა მე ეს არაერთხელ მithქვამს, ძალიან დააზიანებს ამ პროექტს. პრაქტიკულად თუ ვიტყვით გააჩერებს სულ ბოლომდე, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია რომ ასეთი მაღალ ასე ვთქვათ მნიშვნელობის პროექტი როცა გადადის არბიტრაჟში, რომელიმე საერთაშორისო ინვესტორი, მაღალი რეპუტაციის მქონე ინვესტორი დაინტერესდეს ამ პროექტში. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ჩვენ როგორც კონსორციუმი ვთვლით, რომ ყველაზე სწორი გზა არის რომ არბიტრაჟი იქნეს აცილებული თავიდან და ეს არის ერთადერთი გზა ამისი არის რომ გარკვეული ინტერესები, რომლებიც 75 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა ჩვენი აქციონერების მიერ, ეს ინტერესები თუ არ იქნა თქო დაკმაყოფილებული, მაშინ ვერანაირად ვერ ავწდებით არბიტრაჟს და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ხო, დღეს ნამდვილად არის ინტერესი ინვესტორებისგან, უბრალოდ რა თქმა უნდა ძალიან რთულ ვითარებაში ხდება მათთან ეს გარკვეული საუბრების ჩატარება და ბევრი გამოცდა ელის კიდე მათ ასე ვთქვათ დაინტერესებას ამ კონკრეტული პროექტით და საქართველოსით ზოგადად. ანუ დღეს ახლა კოვიდის მიერ გამოწვეული ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე, ჩვენ ყველა მე მგონი შევთანხმდებით იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის საერთაშორისო ინვესტიციების მოზიდვა, საგარეო ინვესტიციების მოზიდვა საქართველოსთვის, ხო, მაგრამ რას ვთავაზობთ დღეს საქართველოს რა აქვს პლატფორმა ხომ უნდა კონდეს რაღაცა, რასაც თავაზობს ვთქვათ მულტინაციონალურ ინვესტორებს ან კომპანიებს, რომლებიც ვთქვათ ეხა არიან რელოკაციის პროცესში, ხო, კოვიდის მიერ გამოწვეულ რელოკაციის პროცესში. დღეს ესეთი პლატფორმა ჩვენ არ გაგვაჩნია. და ანაკლია ზუსტად ის პლატფორმა არის და უნდა იყოს, რომელმაც შეუძლია შესთავაზოს ძალიან საინტერესო, მათ შორის სასამართლოს კუთხით, მათ შორის ინვესტიციების განხორციელების კუთხით, წარმოების კუთხით. ჩვენ ეს არაერთხელ გვითხოვს და კიდევ ერთხელ ვთვლით, რომ საქართველოს ძალიან სჭირდება ესეთი პროექტი, ძალიან სჭირდება თავისუფალი ეკონომიკური ზონა განსაკუთრებით ამ პროექტით. კი ბატონო, ამაზე მართლა არაერთხელ გვისაუბრია და მგონია რომ უკვე ვღლით ზოგჯერ მაყურებელს, როდესაც ვსაუბრობთ ამ პოტენციალზე და მე არაფერი გარშემო არ ხდება, ხო? დღეს აი ამ პირობებში უფრო სიახლეებისკენ წავიყვანოთ ჩვენი საუბარი, როგორ ფიქრობთ, რა ტიპის ინვესტორი დაინტერესდება ანაკლის სპორტ ზუსტად იმ პირობების გათვალისწინებით, პანდემიის გათვალისწინებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? საუბარი იყო, რომ აი ჩინეთი შეიძლება და დაინტერესებულიყო, მაგალითად, ხო, ჩინური ინვესტიციების შემოსულიყო აქ, ხო? აი რა ხდება, აი რა ტიპის ვინ შეიძლება დაინტერესდეს დღეს აი ამ პროექტით? იცით რა არის, ჩვენ ვისთანაც გვაქვს ეს საწყისი ლაპარაკი, ეს არის დასავლელი ინვესტორი. მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელოვანი ის არის, რომ კიდევ ერთხელ უნდა გავაანალიზოთ მთავრობის პოზიციაც ამ შემთხვევაში, ხო? რომ აი თუნდაც ის ფაქტი, რომ ხალბატონმა თურნავამ თქვა, რომ იქითაც წელს იქნება ტენდერი, ესეც ხო ზუსტად მიანიშნებს იმას, რომ ეს პროექტი მთავრობისთვის პრიორიტეტად აღარ არის. და ჩვენ კიდევ ერთხელ ვცდილობთ ჩვენი მხრივ, რომ ავირიდოთ თავი არბიტრაჟს და იმიტომ ველაპარაკებით ინვესტორებს, რომ თვლით, რომ რეალურად შეიძლება მართლა ვთქვათ, ჩვენი აქციონერების პრობლემა იდგეს ან ასე შემდეგ, ან ზოგადად ეს პროექტი მთავრობას უნდადეს სხვა ახალ ინვესტორთან ერთად, ხო? მაგრამ თუ არბიტრაჟში გადაიზარდა ეს პროექტი, ძალიან გაუჭირდება მთავრობას, რაიმე თუ იქითა წელს იქნება ეს ტენდერი, თუ ამ წელს ძალიან გაუჭირდება ამ ტენდერის წარმატებით ჩატარება. ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ ჩვენი მხრივ ვეძებთ გამოსავალს, რომ არბიტრაჟს თავი ავარიდოთ და შემოვიყვანოთ ისეთი ინვესტორის, რომელიც მთავრობასაც თქვათ დააკმაყოფილებს და მთავრობის ინტერესებს და ასევე არსებული აქციონერების ინტერესებს. ეს მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აი ეს მოკლე გზა, რომელიც თქვენ ახსენეთ, ზუსტად ეს არის ერთადერთი მოკლე გზა, რომელთაც შეიძლება რომ პროექტის განხორციელდეს და არბიტრაჟსაც თავი იქნას არიდებული, მაგრამ გამოცდა მთავრობის მხრიდან მთავრობასთან მაგ მხრივ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ტესტი და ამას საზოგადოება დაინახავს, იმიტომ რომ როცა მოვა დრო და თუ მოვა დრო და ჩვენ თუ შევძლებთ ამ ინვესტორის დარწმუნება, რომ შემოვიდეს და თქვა თავისი ინტერესი დააფიქსიროს, კიდევ ერთხელ მოუწევს პასუხების გაცემა თუ რატო ავადებს ამ პროექტს, რატო არ უჭერს ამ პროექტს მხარს და წყალში ყრის ამდენ ნამუშევარს, ხო, სულ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, 75 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელებულია, რაც მეტი დრო გავა, ხო, მით უფრო ასე ვთქვათ დაზიანდება ეს ინვესტიცია, განხორციელებული ინვესტიცია. ასევე იაპონელების ინტერესი, რომელიც თვეები და თითქმის წელზე მეტი დაჭირდა მაგათი შემოყვანა თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში, რატომ არ იყენებს მთავრობა ამ უკვე გაკეთებულ სამუშაოს, ხო?
ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვებია, რომელზეც პასუხის გაცემა ყველა შემთხვევაში მოუწევს თავრობას. დღეს შეგიძლიათ გითხრათ, რომ აი რა სტატუსი აქვს ანაკლის განვითარების კონსორციუმს და გაქვთ თუ არა კომუნიკაცია მთავრობასთან და როდესაც ამბობთ, რომ ესე ვთქვათ, შემოიყვანთ ახალ ინვესტორს და დაარწმუნებთ ახალ ინვესტორს, აქ თუ შეგიძლიათ მეტ დეტალის თქმა, ესეც ძალიან საინტერესოა. დღეს მთავრობასთან ჩვენ მარტო იურიდიული კომუნიკაცია გვაქვს, ეხლა ხელში ჯერ არაფერი ხელმოსაკიდია, არ მოგვეჭიროს, უკვე გეტყოდით და უფრო სხვა სტატუსი გვექნებოდა და სხვა თქვა მესიჯებს გეტყოდით, მაგრამ დღეს არ გვიჭიროს ჯერ ესეთი კონკრეტული წინადადება არავისგან, მაგრამ ვცდილობთ რომ ეს წინადადება მოვიპოვოთ. შემდეგი თვე-თვენახევარის მანძილზე თუ ეს ვერ მოხერხდა, რა თქმა უნდა ჩვენ დღეს ერთადერთი სტატუსი გვაქვს, ეს არის რომ ჩვენ ინტერესები მიზანმიმართულად დააზიანა მთავრობამ, ასევე მიზანმიმართულად მე ვფიქრობ რომ არის ცდილობა გაჩერების ამ პროექტის. ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ერთად ვთვლით რომ ეს პროექტი არის ძალიან სტრატეგიული და აქედან გამომდინარე ჯერ კიდევ ვუწევთ რომ ამ პროექტი არ გადავიდეს არბიტრაჟში, თუმცა დაახლოებით შემდეგი 2 თვის მანძილზე თუ ვერაფერი ვერ მოხერხდა, ჩვენ შევძელით ბოლომდე ინვესტორის დაინტერესება და ასევე მთავრობამაც არანაირი კონსტრუქციული ნაბიჯები ამ კუთხით არ გადადგა, რა თქმა უნდა ჩვენ მოგვიწევს უკვე არბიტრაჟში წასვლა და ეს გარდაუვალი იქნება, რაც ძალიან დამაზიანებელი იქნება. კიდევ ერთხელ, არა მარტო ამ პროექტისთვის, არამედ მთელი საინვესტიციო გარემოსთვის, რომელიც ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის რა და კიდევ ერთხელ აი ყველაფერს მაგრამ ანუ ეს ამ პერიოდს დაუშვათ იგივე APM ტერმინალსიც იყენებს განვითარებისთვის ასე შემდეგ ხო ანუ აი ეს ნაწილი რამდენად იქნება იმიტომ რომ თქვენ ყოველთვის ამბობდით რომ თუ ინვესტორმა დაინახა რომ შესაძლებლობა არსებობს ძალიან განვითარებული ერთი პორტის ქვეყანაში ან მით უმეტეს ღრმაწყლოვანი პორტის მაშინ ეს შეიძლება პრობლემა იყოს ინვესტორის ინტერესებისთვის. კი, მაგრამ ჯერ მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ერთი რამე არის გასათვალისწინებელი, რომ თუ ფოთი მართლა განვითარდეს, მე ნაკლებად მჯერა სიმართლე რო გითხრათ, ეს ძალიან მოკლევადიანი პროექტი იქნება, ანუ 5-7 წელიწადში ისევ ახალი პორტი დაჭირდება საქართველოს. სამწუხაროდ ფოთის განვითარება არის ძალიან მოკლევადიანი გამოსავალი ჩვენი ქვეყნისთვის. ანაკლიას თავის მხრივ შეუძლია ძალიან გრძელვადიანი საინვესტიციო ასე თქვა და ეკონომიკური განვითარების როლის თამაში. ამიტომ ვთვლით რომ ინტერესი მაინც იქნება, არ აქვს მნიშვნელობა და კიდევ ერთხელ უნდა დაველოდოთ მოვლენებს. მე ეჭვება რომ კიდევ ერთხელ ასეთ კოვიდის პირობებში და ასევე საარჩევნო წელის პერიოდში განხორციელდეს რაიმე სერიოზული ინვესტიცია ზოგადად საქართველოში, მაგრამ ცდილობა ჩვენი მხრიდან კიდევ ერთხელ ინვესტორის შემოყვანა ანაკლიაში და არბიტრაჟისთვის თავის არიდება იქნება უწყვეტი. სანამ არ დავწმუნდებით რეალურად რომ ამ პროექტს მართლა ხაზია გადასმული მთავრობის მიერ და აქეთ ამ საუკუნის პროექტს და შესაბამისად არბიტრაჟი არის ერთადერთი გამოსავალი. კარგი, დიდი მადლობა. ლევან ახვლედიანი, ანაკლის განვითარების კონსორციუმის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენთან ერთად. ამინდის პროგნოზის და რეკლამის შემდეგ ისევ მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკაზე და საინვესტიციო პოლიტიკაზე გავაგრძელებთ მსჯელობას და ჩვენი სტუმარი იქნება ფინანსისტი ირაკლი ევრაძე. საქმიანი დილის ანალიტიკა, მე ამ ბლოგის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. მთავრობა ფსონს ახალ საინვესტიციო ხედვაზე დებს, რომლის მხოლოდ ზოგადი მონახაზი ვიცით ამ დრომდე და ამ მონახაზის მიხედვით ორი ძირითადი მიმართულება იკვეთება, ესენი ადგილობრივი წარმოების სახალისება და დიდი ინდუსტრიული ჰაბებიდან წარმოების კომპანიების გადმოყვანა საქართველოში. ამ ფარგლებში ამ კვირაში ახალი გავიგეთ ის, რომ ეკონომიკის სამინისტროს პროგრამა აწარმოეს საქართველოში ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალის გაცნობის მიზნით ლოკაციების სკაუტების მოწვევას გეგმავს. ლოკაციების სკაუტები, ანუ ლოკაციების კონსულტანტები არიან სხვადასხვა საკონსულტაციო კომპანიების მიერ დაქირავებული პირები, რომლებიც საკუთარ კლიენტებს უცხოეთში ინვესტირებისთვის ანალიტიკურ სერვისებს სთავაზობენ. ჩვენი სტუმარი არის ფინანსისტი ირაკლი ერაძე და მასთან გავაგრძელებთ საუბარს მთავრობის აი ამ ახალ საინვესტიციო ხედვაზე, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ზოგადი მონახაზი გვაქვს ჯერჯერობით ამ ხედვის. გამარჯობა ბატონო ირაკლი.
რა გაიგეთ ახალი, ესე ვთქვათ, აი იმ ყველა ინფორმაციის ფონზე, ერთი ეს არის სკაუტები, რომლებიც ვახსენე, მეორე არის რომ პოსტკრიზისულ გეგმაზე მუშაობენ კემბრიჯელი ინვესტორები, რომელთა ბიოგრაფიები ნამდვილად შთამბეჭდავი არის და ხედვის აი ზოგადი მონახაზი, რაც ვიცით, წარმოება და ესე ვთქვათ რელოკაცია ამ ინვესტიციებს. მოგესალმები ელენე, ესე ვთქვათ, პატარ-პატარა ამ გამოსულ ინფორმაციებს ტელევიზიიდან გაჟღერებული, შეხვედრებზე გაჟღერებული და ამ შემდეგ ზოგადი ანალიზი საერთო მთლიან ჯამში რო ვიღებ და უყურებ, მე ვხედავ ესეთ რაღაცას, რომ სახელმწიფო უფრო მეტად და მეტად აგრესიულად იწყებს თითქოს ბაზარზე შემოსვლას. ეს ჩანს მისი გადაწყვეტილებებიდან, შესაბამისი ბიუჯეტიდან, აი კემბრიჯელი მეცნიერების დაქირავებიდან გამომდინარე, გასაგებია მათ საკმაოდ საინტერესო და კარგი ბიოგრაფია აქვს, ესე ვთქვათ, ამეცადინები ხალხია ესე რომ ვთქვათ, მაგრამ მე ვხედავ აი იმას ზუსტად, რომ სახელმწიფო თითქოს თავის თავზე იღებს ბაზარზე მონოპოლიას დარგების მიხედვით, სექტორების მიხედვით, ამის გარდა კიდევ რაც აი ჩემთვის თვალშისაცემია არის ის, რომ სახელმწიფო ცდილობს, რომ ხელოვნურად მოახდინოს რაღაც მოთხოვნის გაჩენა კონკრეტულ სექტორებში და სეგმენტებში. აი ეს არის ჩემი ზოგადი მაგალითად შემიძლია მოვიყვანო აი საკმაოდ კარგი მაგალითი გამოდგება ეს ამშენებლო ბიზნესთან დაკავშირებით მაგალითად ხო როდესაც ბაზარი ითხოვს რა ბაზრის კანონებია ეს რომ ესეთი კრიზისულ პერიოდში მსგავს ესე ვთქვათ ციკლურ სეგმენტებზე ხდება ფასების ვარდნა და სახელმწიფო ამ შემთხვევაში ცდილობს რომ შეინარჩუნოს ფასები მაღლა მოთხოვნის ახალისების მოთხოვნის მხრიდან ანუ არამიწოდების მხრიდან აი მაგალითად შემიძლია კიდე მოვიყვანო აი ახლა ბიუჯეტის პროექტიდან ჩანს რომ მეღვინეობა მევენახეობის განვითარებაში კიდევ დამატებით რაღაც რესურსი ისხმება. აქეთ კი გასაგებია თქვა ტურისტულ სექტორს საკმაოდ დიდი დარტყმა მიადგა, მაგრამ აი ესეც შერჩევით აღებული და მით უმეტეს აი დაგეგმარების კუთხით ეხა ფაქტიც გამოჩნდა ხო რომ იმდენად რთული არ ამის დაგეგმარება, ავიღეთ რაღაც ბიუჯეტი დავგეგმეთ, რამოდენიმე სახელმწიფოს თქვა ვაპირებდით ტურისტების მოზიდვას და უცებ რაღაც ზოგიერთმა სახელმწიფომ თქვა უარი განაცხადა, ანუ ესეთ სიტუაციაში რაიმე კონკრეტული გეგმების და ესე ძიმე ნაბიჯებით სახელმწიფო შემოსვლა კონკრეტულ სეგმენტებში და ბაზარზე ზოგადად ჩემი აზრით არ არის სწორი, მით უმეტეს როცა ესეთი წილას არ გამოუცლობის სიტუაცია. ბიუჯეტი არის დაგეგმილი 4%-იან ეკონომიკურ შემცირებაზე. ანუ ეს რეალისტური ნიშნულია თქვენი აზრით, აი ყველა იმ გაურკვევლობის გათვალისწინებით ცხადია, კვლევით ორგანიზაციებსაც რომ უყურებთ ხოლმე იმდენი სხვადასხვანაირ სცენარს განიხილავენ, იმიტომ რომ ნამდვილად ძნელია თქვა რა შეიძლება მოხდეს. ეკონომიკის განვითარების ესე ვთქვათ ვარდნის ანუ ზრდის პროგნოზირება მეტნაკლებად შესაძლებელია ხოლმე სტაბილურ გარემოში და მე ზოგადად არ მიმაჩნია აი აზრს მოკლებული მიმაჩნია ზოგადად თუ გინდეს CMF-ის იყოს თუ გინდეს სახელმწიფოს იყოს რომ ზოგი იძახის ახლა ვთქვათ 4.5-იანი ვარდნა გვექნება გამოვიღაც ანალიტიკოსი იტყვის 10%-იანი ვარდნა გვექნება ხე Excel-ში რაღაც ციფრები შეყრა და იქ სტარტის დაჭერა აი ესეთ არაპროგნოზირებად გარემოში ძნელია რამის თქმა ვარდნა რო იქნება ეს თავისთავად ცხადია მაგრამ გასაგებია ბიუჯეტიც ითხოვს რომ რაღაც პარამეტრებზე უნდა დაიგეგმოს შესაბამისად, ხო? მაგრამ აი ზუსტად ამას ვამბობ, რომ როდესაც ესეთი არაპროგნოზირებადი გარემოა, აი ესეთ შემთხვევაში ესეთი რაღაც უფრო მეტი თქვათ რეაგირების საშუალება უნდა დაუტოვო ამ შემთხვევაში ბაზარს და არა სახელმწიფომა იყოს თავის თავზე. მაქსიმუმი რაც შეიძლება ჩემი ხედვით გაკეთდეს ყველაზე კარგი იქნებოდა არა ესე სექტორულად და სეგმენტურად რაღაც თანხების ჩასხმა, არამედ ყოფილიყო ერთი მთლიანი, აი ეს რაც არის დაზღვევის, დაკრედიტების დაზღვევის სახელმწიფოს მხრიდან რაღაც ესე ვთქვათ მოდელი შექმნილი, რომლის უკანაც იდგებოდა არა ბიუჯეტი ვთქვათ, არამედ ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის სექტორებს, რომელსაც ზარალი მიადგა, თვითონ ეს სექტორები, თვითონ ეს ბიზნესები ხედავენ ყველაზე კარგად მომავალს, ხო? ასეთ შემთხვევაში მათი ბანკებთან ურთიერთობა, ანუ ბანკი უფრო მეტად, უფრო კარგად აფასებს მათ რისკებს, ანუ ერთად დამჯდარი ბიზნესი. რეალურად რა მოდელიც აქვს საფინანსო, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს, ხო, პრაქტიკულად. ისინი ამ გზით გვეხმარებიან ჩვენ ზუსტად, ანუ
გამტარი მათთვის არის ბიუჯეტის მთავარი ერთადერთი ჩემი აზრით რაც უნდა იყოს, აი მართლა აი შიმშილის პირას რომ აღმოჩნდნენ ადამიანები, აი მათი პირდაპირი დახმარება და მაქსიმალური დახმარება, თორე ხა ბიზნესი აი ეს ანტიკრიზისული გეგმა და ესე ვთქვათ, მე ითქვა პრემიერმა თქვა, რომ სინამდვილეში ეს არის სოციალური დახმარების გეგმა, მე პოსტკრიზისული გეგმა, რომელზეც ახლა კემბრიჯელ პროფესორებთან ერთად მუშაობენ. აი ეს რამდენად ლოგიკასთან ახლო არის ასე გაყოფა ამ პანდემიის გავლენის? ხო, აი დაახლოებით ამას გულისხმობ ელენე ზუსტად, რომ სახელმწიფოს ბიუჯეტის სახსრები, ანუ ფისკალური პოლიტიკა მიმართული უნდა იყოს ზუსტად მხოლოდ სოციალური მიმართულებით, ესეთი აი დიდი კრიზისების დროს. დანარჩენი ეს უნდა მივადოთ ბაზარს, ეროვნულ ბანკს, ანუ იმიტომ რომ რისკებს ყველაზე მეტად ისინი აფასებენ სწორად და დადებითად, გესმით? ხა სახელმწიფოს მხრიდან გასაგებია ჩაურევლობა არ გამოვა ასეთ ვარიანტში არ გამოვა, ხო? იმიტომ რომ ადამიანები შეიძლება ისეთი გაჭირვებები შიმშილის პირას აღმოჩნდნენ ძალიან ბევრი დაკარგეს სამსახურები და აი ზუსტად ეს არის ზოგჯერ სოციალურს ვიძახით, ხო? ამ ზოგჯერ პოსტკრიზისულს, აი ვერც გაიგებთ ბიუჯეტს ჩახედავთ და ნახავთ, რომ 450 მილიონია სოციალური დახმარებისკენ მიმართული, აი იმ სეგმენტში აი 200 ლარიან დახმარებებს გულისხმობ, ანუ ყველაზე მეტად ვინც დაზარალდნენ იმ ხალხის მიმართ და იმაზე ორჯერ სამჯერ მეტი ბიზნესების. აი კამრების შემოჭერის ნაწილში რა არის თქვენი შეფასება, ხო? 600 მილიონი, ნუ იმ გათვალისწინებით, რომ ვინც არც არის ჩახედული, ესე ვთქვათ, ამ ბიუჯეტის ხარჯებში, ისიც მიხვდება, რომ რაღაც ხარჯები უბრალოდ განულდა, ხო? იმიტომ რომ პანდემია, იმიტომ რომ ჩაკეტილია საზღვრები და ასე შემდეგ. აი ეს 600 მილიონის, ესე ვთქვათ, დაზოგვა, როგორ ფიქრობთ, რამდენად რელევანტური თუ ადეკვატური? 600 მილიონის დაზოგვიდან საერთოდ დაზოგვა ყოველთვის კარგია, როდესაც ამას სახელმწიფო აკეთებს. ხა ამ 600 მილიონის დაზოგვა მაგალითად ჩემთვის ის აჩვენა პირადად ჩემთვის, რომ ესე იგი შეიძლებოდა ამის მანამდე დაზოგვაც, მეტის დაზოგვაც შეიძლებოდა, ხო? მაგრამ რაც არ მომწონს ამ შემთხვევაში ამ დაზოგვის თუ გავყოფთ, ხო, იქ ნახევარი მიდის ინფრასტრუქტურულ, ანუ კაპიტალურ ხარჯებს ამცირებს. აი ეს მე არ მიმაჩნია სწორად. შეამცირო კაპიტალური ხარჯები, აი ეს ინფრასტრუქტურული მსხვილი პირობებშიც ამბობთ? კი, ამ პირობებში მე ჩემი აზრით მიმაჩნია, რომ ერთადერთი, ვთქვათ, ესე მაქსიმალურად მძიმე ჩარევა სახელმწიფოს მხრიდან, როდესაც არის მაქსიმალურად თავი უნდა შეიკავოს ხოლმე ინფრასტრუქტურების პროექტების ბიუჯეტის სეკვესტრისგან. უნდა შეამციროს უფრო მიმდინარე ხარჯები ხოლმე, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურული პროექტები თვითონ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგანაც ყოველთვის და ზოგადად ეკონომისტებისგან ფასდება ამით, რომ რომელიც არის ხოლმე ზოგჯერ აი ბოლო იმედის რაღაც ფულის შეშვების ეკონომიკაში, მით უმეტეს ესეთი კრიზისულ პერიოდში. ხა 600 მილიონიდან 300 მილიონი კაპიტალურ ხარჯებს აკლდება. კი, აი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ამ შემცირებულ მაჩვენებელთან დაკავშირებითაც ხო 41.7%-ით არის პირველ კვარტალში შემცირებული, არავინ არ უარყოფს, რომ აქ ცხადია პანდემიის გავლენაც არის, უბრალოდ არა იმხელა, რამ ხელასაც შეიძლება გვეუბნებოდნენ, ხო? მაგრამ თვითონ პირდაპირ აი რაზეც ევროპის ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელმა გაამახვილა ჩვენთან ინტერვიუში ყურადღება. ეს რეალურად პირდაპირ უცხოური ინვესტიციებია, რეალური კონკრეტული უცხოური ბიზნესებია, რომლებიც ამ ქვეყნით ინტერესდებიან და აქ ბიზნესს აკეთებენ, იმიტომ რომ სტრუქტურაც იმას აჩვენებს, რომ რიგ შემთხვევებში მთლიანად სისტემურად დამოკიდებული არის ერთ დიდ გარიგებაზე, ხო, ეს მაჩვენებელი, ხო? ხშირად არის, რომ დაუშვათ ქართველები საქმიანობენ, მაგრამ ირიცხება როგორც აი ამასთან დაკავშირებით რა გაქვთ, როგორ შეიძლება რომ ეს გასწორდეს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის მათ შორის უცხოური ინვესტიციების, თუნდაც ტექნოლოგიების ტრანსფერის თვალსაზრისით, თუნდაც ცოდნის ტრანსფერის თვალსაზრისით, რაღაც კორპორაციული კულტურის ტრანსფერის თვალსაზრისით ბოლო-ბოლო, ხო, რაღაც თანამედროვე კულტურის შემოჭრას მართალ ელენე როცა ამბობ რომ დივერსიფიკაცია აკლია ამ მიმართულებით რა თქმა უნდა ბაზარს, მაგრამ მოდი ესე შევხედოთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ქვეყანაში შემოსვლა დივერსიფიცირებულად შემოსვლა, ესე ვთქვათ, სხვადასხვა კომპანიების სხვადასხვა სეგმენტებში. ეს დამოკიდებულია პირველ რიგში გარემოზე, ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ თქვათ საქართველოში არსებული რომელიმე ფონდი, რომელიცაც აქვს უცხოეთში, თქვათ, თანხები და იზრდებს ამ შემთხვევაში ტურიზმის განვითარების ფონდზე, სადაც მოგონი 20 მილიონი მათი წილი იყო ამ შემთხვევაში, ხო? ძალიან კარგია. დაჯობია მაგას, 11 ფულს დახარჯავენ, მაგრამ
ისინი სხვანაირად აფასებენ თავიანთი ინვესტირების, იმიტომ რომ ისინი უფრო ესე ვთქვათ ფამილიარ არიან ამ გარემოსთვის. უცხოური ინვესტორი სხვა თვალით უყურებს და სხვა თვალით აფასებს. მას პირველ რიგში პოლიტიკური რისკი ქვეყნის სავალუტო რისკი, რა თქმა უნდა, ქვეყნის რისკი. ხო, ანუ რამოდენიმე ისეთ რისკს ამატებს ერთმანეთთან, ხო, რასაც ვთქვათ, აი ეს ამ შემთხვევაში კონკრეტულად ვამბობ, ეს ტურიზმის განვითარების ფონდი უფრო ნაკლებად დაამატებდა. შესაბამისად, იმ უცხოური ინვესტორისთვის აქ დახარჯული 100 ლარზე თუ არ აიღოს, სიტყვაზე ვამბობ, უკან უგუგება თუ არ ექნა 20-30 ლარი, ხო, იმ შემთხვევაში ის არ შემოვა და თუმცა ეგეც არის მიმართულება უკვე გადაწყვეტილების მიღებისთვის, საით უნდა იმუშაოს, რომ რეალურად მაგალითები უნდა იყოს. დამისახებელს ერთი კონკრეტული დიდი ინვესტიცია გჭირდება იმისთვის, რომ თქვათ, რომ ეს რეალურად განხორციელდეს. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი ერაძე, ფინანსისტი იყო ჩვენთან ერთად. ჩვენ უკვე შევხვდებით ერთმანეთს ანალიტიკაში. დღესვე საქმიანი დილა დასრულებულია დროებით.